მორიგი პარასკევი King David-დან. წინა საახალწლო განწყობას მაყურებელთან და სტუმრებთან ერთად ვიზიარებთ. პარასკევის გადაცემის გმირები კი ირმა ხეცურიანი, მსოფლიო ჩემპიონი ეტლით ფარიკაობაში და ნინო მასურაშვილი, TBC ბანკის გენერალური დირექტორის მოადგილე არიან. ეს ქალების ნარატივია. ლანცა ლახიძესთან ერთად. მოგების გადასახადის რეფორმა ანაკლიის სპორტის პროექტი. გამოწვევა საპენსიო რეფორმა, კაპიტალის ბაზრის განვითარება, თავისუფალი ვაჭრობა და ქართული წარმოების დაცვა დემპინგისგან. პრემიერ-მინისტრის გიორგი კვირიკაშვილის ეკონომიკური გზავნილები დეპუტატებს და საქართველოს მოსახლეობას. რა იცვლება კომერციული ბანკებისთვის? სების პრეზიდენტის ბრძანებით კომერციული ბანკების კაპიტალის ადეკვატურობის მოთხოვნებთან დაკავშირებულ სამართლებრივ აქტებში ცვლილებები შევიდა. თემის დეტალები საქმის კურსში. იყავით მთავარი ეკონომიკური და ბიზნეს მოვლენების საქმის კურსში. ხვდებით ზუსტად 3-ზე. TV პირველზე. ბიზნეს მედია საქართველო. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის სპონსორია მწვანე ქალაქი ლისზე. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა. გადაცემის სპონსორია ხალიქ ბანკი. გაზახური ხალიქ ჯგუფის წევრი. პარლამენტმა მთავრობის განახლებული შემადგენლობა 6 საათის წინ დაამტკიცა. მთავრობის სამთავრობო პროგრამას თავისუფლება, კეთილდღეობა და სწრაფი განვითარება და შემდეგ კეთილდღეობა 2018 და 2020 წლებზე 103 ხმით დაუჭირეს მხარი. არსებობს 17 პარლამენტარიც, რომელიც ამ მთავრობას უარყოფითი შეფასება მისცა და მის წინააღმდეგ გამოთქვა მოსაზრებები. განახლებული მთავრობა იქნება 13 სამინისტროთი და 1 სახელმწიფო მინისტრის აპარატით წარმოდგენილი. გიორგი კვირიკაშვილის მთავრობა განახლებული შემადგენლობით და ერთგვარად რესტრუქტურიზებული სამინისტროების რაოდენობით იწყებს საქმიანობას. მე მოგესალმებით პირველმშვიდობის დღეს 22 დეკემბერია. დილატევე პირველზე დღესაც საქმიანია და სანამ საახალწლო უქმეები დაიწყება, კიდევ ბევრი საინტერესო ამბავი გვერდის წინ. ასევე ჯერ კიდევ 2017-ისგან და იმედი მაქვს, რომ მომავალი კვირის განმავლობაში ჩვენთვის საინტერესო რესპონდენტები
ბოლო პერიოდია ჩვენი გემოვნება ემთხვევა ერთმანეთს ჩვენთვის საინტერესო რესპონდენტები თქვენთვისაც საინტერესონი არიან კიდევ შეაჯამებენ 2017 წელს და ისაუბრებენ იმ გამოწვევებზე რომელიც მომავალი წლისთვის გვაქვს ჩვენ ყველას ერთად ამ ქვეყნის მართლა უკეთესი და უფრო სწრაფი განვითარებისთვის და კეთილდღეობისთვის. Forbes-ის გარეშე ბიზნესის მთავარი ამბები წარმოუდგენელია. იდეაში არ ჩვენ ვაპირებთ რაიმე დავაკლოთ. 2017 წელს მსოფლიოს 10 მდიდარი ადამიანის ქონება არც მეტი არც ნაკლები 204 მილიარდით გაიზარდა. 2017 წელი მილიარდერებისთვის სუპერწარმატებული აღმოჩნდა. გასულ წელს 10 ყველაზე მდიდარი ადამიანის მქონება მხოლოდ 74 მილიარდი დოლარით არის გაზრდილი. იმდენად წლის მთავარ გამარჯვებულად მაინც ამაზონის ჯეფ ბეზოსი სახელდება. 1 იანვრიდან 14 დეკემბრამდე პერიოდში ამაზონის დამფუძნებლის ქონება 33 მილიარდი დოლარით არის გაზრდილი. ამჯერად ბეზოსის ქონება 98 მილიარდ 600 მილიონი დოლარის ფარგლებში ტრიალებს. ყოველდღიურად გადავარ დაუღალავად გისურვოთ აი ამ ფარგლებში ტრიალოს თქვენმა ქონებამ და მიმდინარე შემოსავლებმაც. არანაკლებ წარმატებულია 2017 წელი უკაცრავად ჩინური კომპანია Evergrande გრუპის დამფუძნებლისთვის ვაკაიანის ქონება წლიურად 27 მილიარდ 400 მილიონი დოლარით არის გაზრდილი და ამჯერად 36 მილიარდ 500 მილიონი დოლარია მისი კომპანიის შემოსავლები კი წლიურად 115%-ს აჭარბებს. ერთ წელიწადში 23 მილიარდი დოლარით გაიზარდა, ამაზეც მოგახსენეთ საფრანგეთის უმდიდრესი ადამიანის ბერნარ არნოს ქონება, ამჯერად მისი ქონება არის 63 მილიონ 900 მილიონის ფარგლებში. ფრანგული კონგლომერატი აქ ლუის ვიტონის გარდა უამრავ სხვა ბრენდზეა საუბარი, როგორც არის ჯიმენში, კრისტიან დიორი და კიდევ უამრავი სხვა. რეალურად ამ ოჯახის მფლობელობაშია კიდევ 70 ბრენდი და 3900-მდე მაღაზია. მოკლედ ბერნარ არნოს ქონებაც ნაკლებად ტოვებს მიზეზს, რომ არ იზრდებოდეს და არ იზრდებოდეს საკმაოდ სწრაფი პროგრესიით. 23 მილიარდი გამდიდრდა მარკ ცუკერბერგი, Facebook-ის დამფუძნებლის ქონება Forbes-მა 72 მილიარდად შეაფასა. ცუკერბერგი ამჯერად სოციალური ქსელის წიდის 17%-ის მფლობელია. ჩინელი მილიარდერის კომპანია Tencent Holdings-ის დამფუძნებლის ქონება არის გაზრდილი 21 მილიარდ 800 მილიონი. მახუატენგი საკმაოდ საინტერესო ჯგუფის და ინვესტორების წარმომადგენელია, იგი 44 მილიარდ 300 მილიონს ფლობს. უატენგის ქონების ზრდა თქვენთვის კარგად ცნობილი სატელეკომუნიკაციო კომპანია Tencent-ის აქციების ფასის არნახულმა ზრდამ გამოიწვია. Tencent-ი 1998 წელს ჯერ მოგიყევით, მაგრამ ეს ხშირად გამიმეორო, რომ უატენგმა თავის თანაკლასელებთან ერთად დააარსა 1998 წელს. და ჰოლდინგი IPO-ზე კი გავიდა სულ რაღაც 13 წლის წინ IPO-ზე 2007 და 2014 წლებში ბიზნესმენი დაიმა მსოფლიოს ყველაზე გავლენიან პირებს შორის დაასახელა. ესე 18 მილიარდით არის გამდიდრებული მუკეშ ამბანი, ის ამჯერად 51 მილიარდის პატრონია. უკაცრავად 51 მილიარდ 100 მილიონის ინდური კომპანია Reliance Industries დამსახურებაა ეს ყველაფერი. 15 მილიარდ 300 მილიონი დოლარით არის გამდიდრებული კარლოს სლიმი, მასაც იცნობთ, მექსიკის უმდიდრესი ადამიანის ქონება ამჯერად 65 მილიარდ 100 მილიონია. პლანეტის ყველაზე მდიდარი ადამიანის ტიტულის მფლობელი ის ბოლოს 2011 წელს იყო. 14 მილიარდ 800 მილიონით გამდიდრდა მეშველა როგორც იქნა ქალბატონებსაც მივედექი აზიის ყველაზე მდიდარი ქალბატონი Yangwanis ქონება ამჯერად 22 მილიარდ 800 მილიონია. მისი ქონება მიმდინარე წელს თითქმის 3-ჯერ გაიზარდა, რის დამსახურებაც ჩინეთის უძრავი ქონების ბაზრის გააქტიურება და ფასის ზრდა იყო. უძრავ ქონებაზე იუანი ჩინური უძრავი ქონების კომპანიის Country Garden Holdings-ის 75%-ის მფლობელი.
წელი სუპერ წარმატებული აღმოჩნდა ორაკლის დამფუძნებლებისთვისაც ლარი ელისონი არუჩივის მატებას 13 მილიარდ 300 მილიონით გაიზარდა და ის ამჯერად 61 მილიარდის მფლობელია ორაკლი 1977 წელს დაარსდა. წლის ყველაზე წარმატებული ადამიანების ათეულს ფრანსუა პინოს ოჯახის ხურავს წელიწადში 12.5 მილიარდი დოლარის ნამატით ჯერ სამწუხაროდ ვერც ათეულში და ვერც მის მიღმა საერთაშორისო Forbes-ის სიაში ქართული კომპანიები ვერ მოხვდნენ, მაგრამ Forbes ჯორჯიამ ჩეულები მაინც დაასახელა და მათ შორის ჩვენმა მაყურებელმაც იცის Forbes სტარტაპის წლევანდელი ნომინანტი გუშინ პარლამენტარებისგან დობის გამოცხადების მოლოდინში მყოფი გიორგი კვირიკაშვილის გამოსვლისას მისი საუბრის ობიექტიც გახდა და ადრესატიც სტარტაპ საქართველოსა და ახალგაზრდა მეწარმეობის ახალისების საუბრისას მან განაცხადა, რომ ერთ-ერთ სტარტაპ კომპანიამ, რომელმაც საქართველოში მიიღო პირველადი დაფინანსება, მან შეძლო არგენტინის საფრთხო ბირჟაზე $9 მილიონი მოზიდვა. ძალიან კარგად არის ამ კომპანიის საქმე, ის ჩვენი ეკონომიკის ნამდვილად ძალიან დიდი პოტენციალი დაფარულია ჯერჯერობით, რომლის ამოქმედებამაც შეიძლება მნიშვნელოვანი დინამიკა მოიტანოს ქვეყანაში, განაცხადა პრემიერ-მინისტრმა. კომპანია, რომელზეც გიორგი კვირიკაშვილი საუბრობდა, სწორედ ვაიფიშერია. მისი მთავარი დამფუძნებელი დავით ხოსროშვილი გუშინ ჰქონდა მოკლე საუბარი, მაგრამ საკუთარი ბიზნესის გაფართოებისთვის ახლა პრიბალტიკაში, თორშტები ვილნიუსში საქმიანობს, გეგმები სამომავლოდ სუპერსტამბეჟდავია და მე კიდევ ერთხელ წარმატებას უსურვებ მას და მის მეგობრებს, პარტნიორებს, ხოსროშვილს დარწმუნებული ვარ, სავიზო შეზღუდვებთან პრობლემები არ ექნებოდა, მაგრამ აი სხვა მხრივ საქართველოს მოქალაქეების დისციპლინირებულობა მნიშვნელოვან ყურადღებას იმსახურებს. სხვათა შორის ევროკავშირში შესვლაზე უარის თქმის მაჩვენებელმა მინდა გითხრათ 39% დაიკლო. ევროკომისიამ უვიზო მიმოსვლის ფუნქციონირების შესახებ დასავლეთ ბალკანეთისა და აღმოსავლეთის პარტნიორობის ქვეყნებთან მიმართებით ახალი ანგარიში გამოაქვეყნა და სწორედ ამ ანგარიშის თანახმად ზემოაღნიშნული ქვეყნების მიერ სავიზო რეჟიმის ლიბერალიზაციის მოთხოვნების შესრულება გრძელდება, თუმცა მაინც დგას ახლა რამდენიმე სფეროში კონკრეტული მოქმედებების საჭიროება, რათა უზრუნველყოფილ იქნას მათი ხანგრძლივადიანი და მდგრადი განხორციელება. ევროკავშირი აღნიშნავს, რომ მეტი მუშაობა საჭირო კორუფციისა და ორგანიზებული დანაშაულის წინააღმდეგ საბრძოლველად, რაც შეეხება კორუფციას და ფულის გათეთრების წინააღმდეგ ბრძოლას და მის აღკვეთას, ანგარიში ვკითხულობთ, რომ განსაკუთრებით მოლდოვას ესაჭიროება მყისიანი მოქმედება, რათა უზრუნველყოს სავიზო რეჟიმის ლიბერალიზაციის ნიშნულთა ხანგრძლივადიანი განხორციელება და აქამდე გატარებული რეფორმების მდგრადობა. ბოლონდროინდელი მოვლენების გათვალისწინებით უკრაინამაც მყისიარად უნდა იმოქმედოს წინა რეფორმებით დანერგილი ანტიკორუფციული ზომების გასატარებლად და შემდგომი წინსვლის უზრუნველელ საყოფად. ესეთი ამონარიდია გაკეთებული სწორედ ანგარიშიდან. აი რაც შეეხება საქართველოს ანგარიში ვკითხულობთ, რომ საქართველოს მოქალაქეების მხრიდან ევროკავშირის ქვეყნებში უკანონო დარჩენის მაჩვენებელი 2015 წელთან შედარებით 2016 წელს 3%-ით შემცირდა და გასულ წელს მსგავსი 5240 შემთხვევა დაფიქსირდა, ამასთან გასულ წელს 39%-ით შემცირდა ევროკავშირში შესვლაზე უარის თქმის შემთხვევები და ჯამში მსგავსი მხოლოდ 810 შემთხვევაა დაფიქსირებული. ანგარიში ასევე აღნიშნულია, რომ საქართველოს კვლავ რჩება ევროკავშირის არაწევრ იმ ქვეყნების სიაში, რომლის მოქალაქეებიც ყველაზე ხშირად არიან ჩართულნი დანაშაულებრივ და კრიმინალურ ქმედებებში ევროკავშირის ტერიტორიაზე. განსაკუთრებით გამოყოფილია საფრანგეთი, საბერძნეთი, გერმანია, იტალია და ესპანეთი. ამასთან საქართველოს კვლავ რჩება სატრანზიტო ქვეყნად ევროკავშირში ნარკოტიკების და სხვა უკანონო საქონლის შეტანის კუთხით. მაინდა-მაინც წარმატებული გადასვლა შეიძლება არ იყოს, მაგრამ ვიცი რომ გააპატიოსნებს და დაამშვენებს იმ ნარატივს, რომელთაც ვინაცხებ ანალაპიაშვილისკენ
ანა დილამშვიდობის გამზადებული დღეს დიდიდან წარმატებულ კომპანიებზე თან Forbes-ის რეიტინგის თან მსოფლიო მასშტაბით უკვე ვისაუბრეთ, მაგრამ მე მითხრა რომ ეხა სხვა რეიტინგის შემოგთავაზოთ ზოგადად წარმატებას თან ახლოს ხოლმე წარმატებულობა და ზოგიერთი კომპანიისათვის სულაც არ იყო 2017 თლად კარგი 2017 წელი საცალო ინდუსტრიისთვის ნამდვილად იოლი არ ყოფილა 8000-ზე მეტი მაღაზია დაიხურა და ონლაინ კომერციულ მაღაზიებთან კონკურენციაში ბევრი ბრენდი კონკურენტ უნარო გამოდგა მათი გაყიდვები კი საგრძნობლად არის შემცირებული რის გამოც მაღაზიების ქსელის უმრავლესობა საერთოდ გაკოტრდა ამ შემთხვევაში Business Insider-ის რეიტინგი უნდა შემოგთავაზოთ რომელმაც 18 კომპანია გამოქვეყნა რომელთა გაკოტრება ყველაზე თვალში საცემი აღმოჩნდა საცალო გაყიდვების ბაზარზე ერთ-ერთი იყო Charming Charlie ის ოპერირებს აქსესუარების გაყიდვის მიმართულებით და გაკოტრების შესახებ მან 11 დეკემბერს გააკეთა განცხადება ელოდება სასამართლო გადაწყვეტილებას ამ დროისათვის რასაც 100 მაღაზიის დახურვა მოჰყვება შეერთებულ შტატებში Styles for Less ეს არის კომპანია რომელიც ასევე 11 ნოემბერს გაკოტრდა და რომლის დროსაც 55 მაღაზია ამ კომპანიის უკვე დახურული იყო Toys R Us სათამაშოების გაყიდვების ბიზნესში მოღვაწე კომპანია რომელიც შეიძლება ბევრმა იცოდეთ კიდეც მისი გაკოტრების შესახებ რიცხვები სექტემბერში გამოქვეყნდა გაკოტრების მიზეზი კი კონკურენცია გახდა რომელსაც კომპანია Target-ს და Walmart-ს ვერ უწევდა კონკურენციის ნაწილში განსაკუთრებით კი ონლაინ კომერციის მიმართულებით ეს თანამედროვე ტექნოლოგიების ნაწილი და მსხვერპლი გახდა RLS-ი ქალთა ფეხსაცმლის მაღაზიაა რომელიც ასევე სექტემბრის შუა რიცხვებში გაკოტრდა ვიტამინ World-ი გაკოტრებულად მან თავი ასევე შემოდგომის დასაწყისში გამოაცხადა სხვათა შორის ის ოპერირებდა საკვები დანამატების და ვიტამინების საცალო ბაზარზე Parfumania კომპანიამ გაკოტრების შესახებ განცხადება გააკეთა აგვისტოს ბოლოსკენ უფრო ადრე სხვათა შორის ვიდრე წინა ჩამოთვლილებმა ბავშვთა ტანსაცმლის საცალო ქსელი გიმბორიც გაკოტრებული არის მან 1291 მაღაზიიდან 350 მაღაზია დახურა იმისათვის რომ თავი აერიდებინა ამ შედეგისათვის მაგრამ როგორც ჩანს მაინც ვერ მოახერხა ალფრედ ანჯელო ბრიდალი ეს არის საქორწინო კაბების ქსელი რომელმაც ასევე გაკოტრების შესახებ უცებ გააკეთა განცხადება და მოულოდნელად დატოვა უამრავი მომხმარებელი საქორწინო კაბების გარეშე რომელთაც სხვათა შორის უკვე გაკეთებული ჰქონდათ შეკვეთები The Religion ჯინსების საცალო ქსელია რომელმაც ივლისში გააკეთა განცხადება რომ შესაბამისად წყვეტდა ფუნქციონირებას 21 ტანსაცმლის ქსელია ის მაისში აცხადებდა რომ გაკოტრდა და აპრილში ჯერ კიდევ 400 მაღაზია დახურა იმისათვის რომ მასაც ეს ფატალური შედეგი თავიდან აერიდებინა მაგრამ როგორც ჩანს ვერ გადარჩა Payless-ი გაკოტრების შესახებ მათ აპრილში განაცხადეს შტატებსა და პუერტო-რიკოში 400 მაღაზია დახურეს ჯამში რადიოში კი კომპანიამ თავი გაკოტრებულად 2015 წელს გამოაცხადა ამჯერად კი მისი დედა კომპანია გაკოტრდა ვის მფლობელობაშიც იყო გადასული ეს მაღაზია Gender Mountain-ი კომპანიამ თავი გაკოტრებულად მარტში გამოაცხადა და Goldman-ი იყო კომპანია რომელიც 22 შტატში 100-მდე წარმომადგენლობით იყო და მათაც მარტში განაცხადეს H.A. Gregg-ი რამდენიმე წლიანი რთული ფინანსური მდგომარეობის შემდეგ 2017-ში ელექტრონიკის მაღაზიათა ქსელმა მარტში გამოაცხადა რომ ისინი წყვეტდნენ ფუნქციონირებას BCBG მათაც მარტში შეწყვიტეს ფუნქციონირება და მაღაზიები არ დახურეს თუმცა რესტრუქტურიზაცია დაისახეს მიზნად. Wetsil-ი კომპანია მთელი ძალებით ცდილობდა რომ არ გაკოტრებულიყო, თუმცა თებერვალში გაკოტრების შესახებ მაინც მოუწიათ რომ გაეკეთებინათ განცხადება და კიდევ ერთი Limited-ი ქალთა თანსაცმლის ქსელი, რომელმაც ცოტა ხნით ადრე ვიდრე გაკოტრდებოდნენ 250 მაღაზია დახურა, მაგრამ მაინც ვერ გადარჩნენ. მოკლედ ძირითად მაღაზიები, რომლებიც ახლა ჩამოთვალე, შტატებში არიან წარმოდგენილები, თუმცა მათ მსოფლიო ბაზარზე არანაკლები წარმომადგენლობა ჰქონდათ, მაგრამ აღმოჩნდა რომ 2017-ში და ხშირ შემთხვევაში, უმეტეს შემთხვევაში კონკურენციას ვერ უწევდნენ ონლაინ გაყიდვებს და შეწყვეტეს ფუნქციონირება. ჩვენ წინ ვართ იმ კუთხით, რომ საჯარო რეესტრის ოფიციალურ ვებგვერდს ან უმამონაწილის ბლოკჩეინში ძებნის ფუნქცია დაემატა. მე არ ვიცი ხა ამითი რამდენად დაემატება ინტელექტი ჩვენი ზოგიერთი პარლამენტარის ნარატივს, რომელიც
ძალიან გამჭვირვალე ინფორმაციას თუ ვის ეკუთვნის იგივე კომპანია ბითფიური, როგორ ფუნქციონირებს კლდანის ეკონომიკური ზონა, ეს ძალიან მარტივად არის მოსაძებნი, მაგრამ მაშინ ვიდრე ბითფიურის რეალურ დამფუძნებლებს ვერძებნიან და ამას ისევ როგორც ძალიან ბევრს სხვა რეალური პრეტენზიების მიღმა აწერენ ისეთ ბიზნესმენებს როგორც ივანიშვილია, მე უბრალოდ არ ვიცი რა უნდა რა პასუხი უნდა გავცე თან პარლამენტარებზეა საუბარი პარლამენტარებზე უბრალოდ კარგად ნახეთ რეალურად ის ინფორმაცია რომელიც ხელის გულზე დევს არის ყველაზე გამჭვირვალე კომპანიები და შემდეგ იმჯელეთ რა ხდება კლდანის ეკონომიკურ ზონაში თუ კომპანია ბითფიურის ირგვლივ რომ ასეთ მომავალში ჩვენი მხრიდან რაიმე ტიპის კრიტიკას, იმიტომ რომ სიბრიყვით არასდროს არ გიპასუხებთ იმითი, რაც გეკუთვნით. და ამასაც ღირსეულად მიიღებთ მერწმუნეთ. ეს იქნება პირდაპირ ეთერში აქ საუბარი თუ ნებისმიერი სხვა რეჟიმით. მოკლედ, ამ მონაწერის ნამდვილობას ბლოკჩეინის გლობალურ ქსელში გადამოწმებას მომხმარებელი დღეიდან საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტოს ოფიციალური ვებგვერდიდანვე შეძლებს ძალიან მაგარი ამბავია უძრავი ქონების რეესტრის ელექტრონული მომსახურებას დაემატა სპეციალური ფანჯარა ძიება ბლოკჩეინში, რომლის საშუალებითაც მომზადებული დოკუმენტის უტყუარობის შემოწმება არის შესაძლებელი. მომხმარებელმა დოკუმენტის ჰეშ-კოდი სპეციალურ საძიებო ველში უნდა ჩაწეროს, აირჩიოს ძებნა ბლოკჩეინში ღილაკი და შემდეგ უკვე დაელოდოს ძიების შედეგებს. ცხადია თუ ის რეგისტრირებულია ბლოკჩეინში. სხვა შორის საჯარო რეესტრის ცნობით ამ მონაწერის უტყუარობას ბიტკოინის ბლოკჩეინსა და საჯარო რეესტრის ვებგვერდებზე არსებული უნიკალური კოდების იდენტურობა მოწმობს გარდა საჯარო რეესტრის ვებგვერდისა ბლოკჩეინის ქსელში უძრავი ქონების ამ მონაწერის ნამდვილობის გადამოწმება ცხადია მოქალაქეებს ასევე სპეციალურ სხვა ვებგვერდებზე შეუძლიათ იგივე blockchain.info, blocktrail.com, btc.com და სხვა ხიბლი ბლოკჩეინ სისტემისა სწორედ ამაშია საჯარო რეესტრის ეროვნულ სააგენტოდან უძრავ ქონებაზე მომზადებული ამ მონაწერის შესახებ ინფორმაცია ბლოკჩეინის სისტემაში წელს 2017 წლის 20 თებერვლიდან ავტომატურად იგზავნება ბლოკჩეინი მონაცემთა დეცენტრალიზებული ბაზაა მასში არსებული ჩანაწერები მთელ სოფლიოში 10,000-ობით კომპიუტერში და დატა ცენტრებში ინახება ბლოკჩეინი ნებისმიერი ტრანზაქციის დაცულობას, გამჭვირვალობას და ხელმისაწვდომას უზრუნველყოფს, მასში მოხვედრილი მონაცემების წაშლა, შეცვლა, გადაწერა თუ უკანონო მანიპულირება უბრალოდ შეუძლებელია და საქართველოს მე მიხარია რომ ერთ-ერთი პირველი ქვეყანაა და ჩვენ BMG ვართ ამ პროექტის ნაწილი, რომელმაც უძრავი ქონების რეგისტრაციის ბლოკჩეინის ტექნოლოგიურ მიღწევას არათუ იყენებს, არამედ ეს უმაღლეს საკანონმდებლო და აღმასრულებელ დონეზე აქვს აყვანილი. შესაბამისად, მეტი ტექნოლოგიები და მეტი სიახლეები საქართველოს საიმისოდ რომ კიდევ ერთხელ და სრულიად განსხვავებულად წავდგეთ საკმაოდ რთული გამოწვევების მქონე 2018 წელს მთელ სოფლიოში და ამისთვის სწორედ ახალი ტექნოლოგიები იქნება აუცილებელი. ეს თუ არა ახალი ტექნოლოგიები, ბლოკჩეინიზაცია ერთადერთი თემა, რომელთაც ჩვენ შემოვიფარგლებით შემდეგი 2 საათნახევრის განმავლობაში საქმე ინდილაში. ცხადია არა. მოდი ამიტომ დავტკბეთ საქმე ინდილის ვიდეო ანონსით. 22 დეკემბერს დილას საქმიანად ბიზნესმენია საქართველოს გუნდის წევრებთან ერთად იწყებენ საბაბუაძე, IDFI-ს ანტიკორუფციული მიმართულების ხელმძღვანელი, ვასო ურუშაძე, ჰაბჯორჯიას აღმასრულებელი დირექტორი და ექსპერტი საავიაციო ტრანსპორტის საკითხებში იასე ზაუტაშვილი. ივაჭყონია საქართველოს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის პრეზიდენტი, ივანე გოგლიძე, კულას დამფუძნებელი, ფიკა ქარდავას, პროფეტი ჯორჯიაჯის დამფუძნებლის და მმართველის სტუმარი, თიალო მინაძე, თბილისი გარდენსის მარკეტინგის დირექტორი იქნება. Თილა უნდა იყოს საქმიანი და რა თქმა უნდა TV პირველზე. ზიულის პარკის რეაბილიტაციისთვის 9 მილიონიანი ტენდერი გამოცხადდა. შეერთებული შტატების კონგრესმა საგადასახადო რეფორმის შესახებ კანონი დაამტკიცა, რომელიც მოგებაზე კორპორატიული გადასახადის 35-დან 21%-მდე შემცირებასაც ითვალისწინებს. 2016 წელს სადაზღვევო კომპანიების მიერ
გაუმუშავებელმა პრემიამ, ცხადია ბრუტოზეა საუბარი, 369.9 მილიონი ლარი შეადგინა. და წელს რა ხდება? ბიზნეს სახლის მშენებლობაზე ტენდერი ახლიდან გამოცხადდება, შესაბამისი განკარგულება მთავრობამ გამოსცა, უკვე ინფორმაციას სახელმწიფო ქონების ეროვნული სააგენტო ავრცელებს და მათი ინფორმაციით ახალ ტენდერს მუნიციპალური განვითარების ფონდი გამოაცხადებს. ანა, შენ გეცოდინება რა გახდა ამ ტენდერის შეჩერების მიზეზი? ცდილობა ძალიან დიდი იყო BMG-სგან, რომ ამ კითხვაზე პასუხი ყოფილიყო, მაგრამ კონკრეტული განმარტების მოსმენა შეუძლებელი აღმოჩნდა განცხადებაში, რომელიც გავრცელდა, მხოლოდ ის არის განმარტებული, რომ ბიზნეს სახლის მშენებლობასთან დაკავშირებულ ელექტრონულ ტენდერს დაუყოვნებლივ გამოაცხადებს საქართველოს რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტროს სისტემაში შემავალი უწყება მუნიციპალური განვითარების ფონდი. ასევე მთავრობის გადაწყვეტილებით მომსახურების ბიუროს დაევალა ბიზნეს სახლის მშენებლობასთან დაკავშირებული გამოცხადებული ტენდერის შეწყვეტა. რის შემდეგაც განხორციელდა შესაბამისი კომუნიკაცია და ტენდერში მონაწილეობით დაინტერესებულ კომპანიებთან მოხდა ამ ინფორმაციის მიწოდება. 71 მილიონიანი ტენდერი ნოემბრის ბოლოს გამოცხადდა, შედეგები უკვე ცნობილი უნდა იყოს, თუმცა როგორც ჩანს, ახლა შემსრულებელი შეიცვალა და ყველაფერი ახრიდან დაიწყება. ნახოთ, ვინ შეასრულებს, რა შეიცვლება, როგორი პირობებით იქნება წარმოდგენილი ახალი ტენდერი და შესაბამისად ალბათ დასკვნების გამოტანა მოგვიწევს მხოლოდ რა გახდა ამ ყველაფრის მიზეზი. კიდევ ბევრი საინტერესო ტენდერია სხვათაშორის გამოცხადებული და ბევრი საინტერესო შედეგი, რომელთა შესახებაც ბიზნეს სიახლეებში აუცილებლად მოგიყვებით რამდენიმე წამში ვართ ეთერში. ზიურის პარკის რეაბილიტაციისათვის 9 მილიონიანი ტენდერი გამოცხადდა. ტენდერში გამარჯვებულმა დეტალური დიზაინის მომზადება და სამშენებლო სამუშაოების ჩატარება უნდა უზრუნველყოს, რისთვისაც 540 დღე ექნება. ტენდერში წინადადებების წარდგენის ვადა 1 თებერვალს მთავრდება. პროექტის მთავარი მიზანია სტიქის შედეგად დაზიანებული ტერიტორიის რეაბილიტაცია და გამწვანება. მოხდება ასევე დაზიანებული დეტალების გამოცვლა, ბილიკების რეაბილიტაცია, ახალი ბილიკების და ველობილიკების მოწყობა. სივრცეების შექმნას ბავშვთა და მოზარდთათვის მყუდრო დასასვენებელი ადგილების მოწყობას ასევე ითვალისწინებს ვალდებულება. ბავშვთა ქალაქი და დასასვენებელი პარკი შეგახსენებთ, რომ 82 წელს ნოდარ დუმბაძის ინიციატივით არის გახსნილი და მას რეაბილიტაცია რამდენჯერმე ჩაუტარდა ამ დრომდე. 2016 წელს სადაზღვევო კომპანიების მიერ გამომუშავებულმა პრემიამ 369 მილიონი ლარი შეადგინა. სტატისტიკის ეროვნულმა სამსახურმა გაავრცელა კონკრეტული რიცხვები და მათივე ინფორმაციით ამ პრემიიდან 43.6% სამედიცინო დაზღვევაზე მოდიოდა. 18.7% კი ქონების დაზღვევაზე, 15.2% სახმელეთო სატრანსპორტო საშუალებათა დაზღვევის წილია, 7% სიცოცხლის დაზღვევა, ხოლო დანარჩენი, ანუ 15.9% კი უბედური შემთხვევის და სხვა სახის დაზღვევაზე ნაწილდება. საქსტატის ინფორმაციითვე გასულ წელს სადაზღვევო კომპანიების მიერ დამდგარი სადაზღვევო ზარალი 212.9 მილიონი ლარით განისაზღვრა, რომლის დაახლოებით 61% ასევე სამედიცინო დაზღვევაზე მოდიოდა, 14.9 სახმელეთო სატრანსპორტო საშუალებათა დაზღვევაზე, თითქმის 10% 9.7% ქონების დაზღვევაზე, 2.8% სიცოცხლის დაზღვევაზე და დანარჩენი, ანუ 11.8% უბედური შემთხვევის და სხვა სახის დაზღვევებზე ნაწილდებოდა. პოლიმერული ფხვნილით მოპირკეთებული ხის მასალა, რომელიც აქტიურად გამოიყენება თანამედროვე ინტერიერის დიზაინში. სწორედ ამ საქმიანობით არის დაკავებული კომპანია სამიებ დიზაინი, რომელიც სტარტაპ საქართველოს გამარჯვებულია. კომპანიის საქმიანობის დეტალები და სამომავლო გეგმები ვნახოთ სიუჟეტში. პოლიმერული ფხვნილებით სხვადასხვა მასალების მოპირკეთება. ეს ის საქმიანობაა, რომლითაც კომპანია სამიებ დიზაინია დაკავებული. იდეა ჯერ კიდევ 2013 წელს გაჩნდა, როცა ქართულ ბაზარზე აღნიშნული მომსახურების დეფიციტი იყო. Რო წარმოედგინოთ, თავდაპირველი მასალა არის ესეთი და პოლიმერიზაციის მომინანქრების პროცესის შემდეგ ვღებულობთ აი ამგვარ მასალას, ამ შემთხვევაში ლურჯი ფერი არის. აქ აღსანიშნავი რაც არის, სხვადასხვა სტრუქტურა ვღებულობთ. ამ შემთხვევაში არის ეს გლუვის ზედაპირი, შეიძლება იყოს მატ ზედაპირი და სხვადასხვა სტრუქტურირებული ან სხვადასხვა ფერის.
სამიევ დიზაინის პროექტი სტარტაპ საქართველოს გამარჯვებული გახდა. ითაც მოიპოვა დაფინანსება და თავისივე იდეას კონკრეტული პროექტის სახე მისცა. მარტივი და იაფი. ეს ის მახასიათებლებია, რითაც იდეის ავტორი თავის პროექტს ახასიათებს. როგორც კი აღმოჩნდით უკვე იმის წინაშე რომ გჭირდებოდა რა თქმა უნდა დაფინანსება, იმიტომ რომ ჩვენ თვითონ ვერ გავწდებოდით ამ ხელა რესურსებს. რესურსების ძიების პროცესში ნახეთ რომ უკვე არსებობდა სტარტაპ საქართველოს პროგრამა. ძალიან პოზიტიური გამოხმაურებები ჰქონდა, იმიტომ რომ ჩვენი ნაცნობები და მეგობრები იღებდნენ მონაწილეობას, გავეცანით რა თქმა უნდა სოციალური ქსელებით, ინტერნეტით. ნახეთ რომ განაცხადის შეტანა შეიძლებოდა, შევიტანეთ განაცხადი, მოვემზადეთ ამისთვის. სხვადასხვა ამანა ძალიან კარგი სტიმული მოგცა, იმიტომ რომ ერთია რომ შენ გჯერა შენი საქმის და მეორეა როცა უკვე სხვასაც ჯერა შენი. პოლიმერული ფხვნილებით ხის მასალის მოპირკეთების სატესტო პროცესი თანმიმდევრულად სხვადასხვა პატარა დეტალებისგან შედგება. საბოლოო პროცესის შემდგომ იქმნება მომინანქრებული ზედაპირისგან სხვადასხვა ავეჯი, რომელიც დღეს თანამედროვე ინტერიერის დიზაინის ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულებაა. პროცესი ორი სიტყვით რო აგიხსნათ, ესე შეგვიძლია წარმოვიდგინოთ, რომ ეს არის ელექტროსტატიკური დამკვევი მოწყობილობა, რომელთაც ვქმნით ღრუბელს, ასე ვთქვათ, ის რითაც იფარება მე სუბსტრატი თვითონ და შესაბამისად ღებულობთ მე იმ ზედაპირს ხის მასალის ამ შემთხვევაში, რომელიც გვინდა რომ შემდეგ პოლიმერიზაციის პროცესი განვახორციელოთ ღუმელში. დაპროგრამირების პროცესი არის საჭირო, რომელსაც ეს ჩვენი მოწყობილობა ახორციელებს და მეთოდიკა არის, ზუსტად ამაში ისიც პროცესით ჩვენ წამოვიწყეთ და გავაკეთეთ. ეს არის გემას ხელსაწყო, რომელიც წარმომადგენლობიც ვართ ჩვენ საქართველოში. კომპანია ამ ეტაპზე სატესტო რეჟიმში მუშაობს, თუმცა სამიევ დიზაინი თავის პირველ საჩვენებელ პროდუქტს ქართულ ბაზარს უკვე 2018 წლის იანვარში შესთავაზებს. Ბეშინ ჰუალინგში წარმატებული და ბიზნეს და სახელმწიფო პროექტების დაჯილდოების ცერემონია შედგა, სადაც სახელმწიფო სტრუქტურები, ბიზნესი და მედიის წარმომადგენლები დაჯილდოვდნენ საქართველოს ეკონომიკის განვითარებაში შეტანილი წვლილისთვის. ბიზნეს მედია ჯორჯიამ სპეციალური ჯილდო მიიღო. კიდევ რა ხდებოდა დაჯილდოებაზე, ნახოთ სიუჟეტი. 21 დეკემბერს ჰოტელენ პრეფერენს უოლინგში გამართული ბიზნეს დაჯილდოება ის იშვიათი გამონაკლისი იყო, რომელსაც გამარჯვებული არ ჰყოლია. თითოეულმა კერძო თუ საჯარო სტრუქტურის წარმომადგენელმა საკუთარი ექსკლუზიური ჯილდო მიიღო ქართული ბიზნესისა და ეკონომიკის განვითარებაში შეტანილი წვლილისთვის. ღონისძიებაზე დიდი მოცულობით იყო წარმოდგენილი სახელმწიფო სტრუქტურები, რომლებიც კერძო ბიზნესთან აქტიურად თანამშრომლობს ტურიზმისა თუ სხვა დარგობრივი ეკონომიკის განვითარებაში. ზოგადად მნიშვნელოვანია ბიზნეს და მედიის თანამშრომლობა და კონკრეტულად დაჯილდოებების და აღიარებების პროგრამები, რომელიც საქართველოში საკმაოდ ხშირად ტარდება, მნიშვნელოვანია სექტორის სახალისებლად, ეს სტიმულირებას უკეთებს როგორც მედიას, ასევე ბიზნესს ამ შემთხვევაში და ეს თანამშრომლობა ზოგადად საქართველოს განვითარებისთვის გადადგმული ნაბიჯია. ბიზნეს მედია ჯორჯია შეაქვს ძალიან მნიშვნელოვანი როლი საქართველოში ბიზნესის განვითარების საკითხებში. მეყარული ვარ, რომ ჩვენ ძალიან აქტიურად თანამშრომლობთ, მინდა წარმატება ვისურვოთ და ასევე გამოვთქვა იმედი, რომ 2018 წელს გავაგრძელებ ძალიან კარგ და წარმატებულ თანამშრომლობას. ორგანიზატორებისა და მონაწილეების თქმით, მსგავსი ფორუმები ხელს უწყობს ბიზნესის დაახლოებას და სამომავლო გეგმების ინსპირაციის ერთ-ერთი მთავარი წყაროა. დღევანდელ ფორუმს ქვია ბიზნეს გავერნმენტ კონტაქტი. ფორუმის მიზანი არის სახელმწიფო რეიტინგული წარმატებული პროექტების პოპულარიზაცია და ბიზნესის მადლიერების აქცია იმ წარმატებული ბიზნეს გარემოსთვის და ბიზნეს კლიმატისთვის, რომელიც სახელმწიფომ შექმნა ბიზნესის განვითარებისთვის. არიან ნომინანტები ტელევიზიები, ჩვენი ყოველთვის საპატიო ნომინანტთა სიაში არის ბიზნეს მედია ჯორჯია, რომელიც არის ბიზნესის სახელმწიფო პროექტების და ზოგადად ჩვენი ქვეყნის პოპულარიზაციას უწყობს ძალიან აქტიურ როლს და ბატონ გიორგი ისაკაძეს პირადად დიდი მადლობა იმ დიდი გაწეული სამუშაოსთვის, რომელსაც თქვენი კომპანია ეწევა ყოველ დღე. ზოგადად ბიზნეს ფორუმების ჩატარება ქვეყანაში ძალიან მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ ხდება ორგანიზაციების მიერ, ესე ვთქვათ, თავისი საქმიანობის გაცნობა ერთმანეთისთვის, ხდება კონტაქტების გაცვლა, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის შემდგომი ურთიერთობებისთვის. ჩვენი საკონსულტაციო ჯგუფი, დავით კენჭაძის საკონსულტაციო ჯგუფი, არის ერთ-ერთი უმსხვილესი კომპანია ამ სფეროში, დღევანდელ საქართველოში და ჩვენ ვეხმარებით
ძალიან მარტივად რო თქვა კომპანიებს მათი მოგების გაზრდაში და ამას ვაკეთებ ჩვენი ძალიან ბევრი სხვადასხვა სერვისის საშუალებით. ბიზნეს მედია ჯორჯიამ კი სპეციალური ჯილდო მიიღო როგორც ყველაზე რეიტინგული და კომპეტენტური ბიზნეს გადაცემების ავტორმა. დიდი ალბათობით ბიზნეს მედია კონტაქტის დაჯილდოება მომავალ წელსაც აუცილებლად გაიმართება. თუმცა ზუსტად რა ფორმატი იქნება მისთვის შერჩეული ჯერჯერობით უცნობია. ქართული ბრენდის დღის ერთ-ერთი გამარჯვებული კი რესტორანი თაშრია, ნომინაცია, რომელშიც მათ გაიმარჯვეს ნდობას და ხარისხზე ამახვილებს ყურადღებას მეგრული სამზარეულოთი და უდიდესი ნდობით ცნობილი რესტორანი მეორე გახდა ამ ჯილდოს მფლობელი. ისწლიდან სვამბერი ხდება და კმაყოფილი სტუმრების რაოდენობაც ავტომატურად იზრდება. ბრენდი, რომელიც გასულ წელს ახალი ქართული ბრენდის ნომინაციაში დაჯილდოვდა, წელს უკვე ნდობა რეპუტაციის მაღალ მოთხოვნებს და სტანდარტებს აკმაყოფილებს. წელს გამართული ქართული ბრენდის დაჯილდოვება განსაკუთრებული რესტორან თაშრისთვის იყო. ჯილდო, რომელიც რესტორანმა მიიღო მის ნდობასა და ხარისხს კიდევ უფრო ზევით წევს. ნომინაცია, რომელსაც წინა წლებში თაშრე ჯერდებოდა, საუკეთესო დამწყები რესტორნის სტატუსი იყო. 2017 წელი გამარჯვებით დახურეს. უკვე 2 წელია ზედიზედ იმარჯვებს თაშრე და რა თქმა უნდა მივესალმებით ამ გამარჯვებას. ეს არის ჩვენი გუნდის დამსახურება, იმ პროფესიონალი გუნდის, რომელიც თაშრეში მუშაობს დღიდან დაარსების რესტორნის და ეს გამარჯვება ეძღვნება ყველა გურმანს, ხარისხის განსაკუთრებულ მოყვარულებს. ეს ქართული ბრენდის მორიგიზეიმია, ყოველ წელიწადს იმართება, რა თქმა უნდა, ეს საღამო, რომელზეც ჯილდოვდებიან გამორჩეული კომპანიები და რა თქმა უნდა, გამორჩეული პიროვნებები. მე უბრალოდ მოყვარული ვარ, რომ დღეს ისე როგორც ჩარშა, ჯილდოვდება ერთ-ერთი რესტორანი თაშრე, სადაც ჩვენ ძალიან ხშირად ვიმყოფებით, ეს არის შემოქმედებით საღამოები თუ იუბილეები და ყველა კმაყოფილები ვართ და ეს კმაყოფილება გადაიზარდა იმაში, რომ ორჯერ ზედიზედ მაგათ საბუდაშვილის თაშრე იქნება გამარჯვებულთა შორის. ქართული ბრენდის დღე 2017 მე-15-ით ჩატარდა. პროექტის მიზანია ხელი შეუწყოს ქართული ბრენდების პოპულარიზაციას. წლევანდელ ცერემონიაზე 40-ზე მეტი კომპანია, რესტორანი, რამდენიმე პროექტი და გამორჩეული პიროვნება იყო წარმოდგენილი. სახელმწიფოებზე ჯილდოების განწყობიდან ვინაცვლებთ სხვა თემებზე. ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესმა საგადასახადო რეფორმის შესახებ კანონი დაამტკიცა, რომელიც მოგებაზე კორპორატიული გადასახადის 35-დან 21%-მდე შემცირებას ითვალისწინებს. შტატების წარმომადგენელთა პალატამ ეს კანონი 19 დეკემბერს მიიღო, რის შემდეგაც ის უკვე სენატს გადაეგზავნა. კონგრესის მიერ მიღებული საგადასახადო რეფორმა კი ყველაზე მსხვილია ბოლო 30 წლის განმავლობაში. მეწარმეებისათვის გადახდის შემცირება უბადოა. კანონი ასევე ითვალისწინებს გადასახადის ტვირთის შემცირებას ფიზიკური პირებისთვისაც, თუმცა ეს შემცირება მოქმედი იქნება 2025 წლამდე. დოკუმენტს ხელი შტატების პრეზიდენტმა უნდა მოაწეროს. Today is a very sad day. საგამომცემლო სახლმა Penks მედიამ ჟურნალ Rolling Stones-ის გამომცემლობა Warner Media საკონტროლო პაკეტი შეიძინა. Wall Street Journal-ი წერს, რომ Warner Media-ს ღირებულება $100 მილიონი და შესაბამისად საკონტროლო პაკეტის ღირებულება $50 მილიონ-ზე ნაკლები არ იქნება. Penks მედიას ხელმძღვანელი Jay Penks-ი ამბობს, რომ Rolling Stones-ის უდიდესი გამოცემაა და დარწმუნებულია, რომ ბრენდის დიდების შენარჩუნებას შეძლებს მიუხედავად ჭორებისა და შელახული რეპუტაციისა. კომპანიის საკონტროლო პაკეტი კი გასაყიდად სექტემბრიდან არის გამოტანილი, შაშან ამ დროს მისი 59% გაიყიდა. ახლა დრო არის, რომ უკვე საქართველოს დაუბრუნდეთ და გავიგოთ რა ხდება სავალუტო ბაზრებზე. ლართან მიმართებით კიდევ გაუფასურდა. ეგრეც მოუხდება 2 ლარი და 52 თეთრი ღირს. ლარის გამყარებას პროგნოზირებდა და პროგნოზირებს ასევე კვლავ გავდენ დაგარტე. საქართველოს ეკონომიკის შესახებ საინვესტიციო კომპანიის განახლებულ შეფასებაში ანალიტიკოსები ლარის ბოლოდროინდელ ვარდნას სეზონურ ფაქტორებს ძირითადად უარყოფით მოლოდინებს უკავშირებენ და აღნიშნავენ, რომ ადგილობრივმა ვალუტამ დოლარის მიმართ დროებით დათმობილი პოზიციის დაბრუნება ეროვნული ბანკის ჩარების გარეშე შეძლო. ციტირებ, ჩვენი გათვლები, როგორც მოკლევადიან, ისე საშუალოვადიან პერიოდში ფუნდამენტური ფაქტორები
რაც ლარის კურსზე მოქმედებს ხელსაყრელია. გალტენტაგარტი ელის რომ საშუალოვადიან პერიოდში ლარი დოლართან მიმართებაში 2.4 ნიშნულამდე გამყარდება. ზემო გაითვალისწინეთ. აღნიშნულია გალტენტაგარტის ანგარიში, ასევე საუბარია საქართველოს ეკონომიკის ზრდის დაჩქარებაზე, აღნიშნულია ექსპორტი, ტურიზმიდან შემოსავალი და ფულადი გზავნილების მნიშვნელოვანი ზრდა, შედეგად რეალური ეკონომიკის ზრდა 10 თვეში ყველას მოგეხსენებათ არის 10.9%. უკაცრავად ნეტა ენა მიყილა რა, გაიხარეთ უშავ წამებულო 4.9%-ია საერთოდ ჯერჯერობით 10 თვეში უშინელი ვაჭრობის შედეგად გამყარდა ევრო და მისი ფასი 3 ლარია. გამყარდა თურქული ლირა 66 თეთრია, ფუნტი შესაძენად კი 3 ლარი და 38 თეთრი დაგჭირდებათ. ესეთი პარასკეული ანალიტიკა მივეცით სავალუტო მიმოხილვისას. იმედია პროგნოზმა ამ ნაწილში ბევრი გაახარა, მაგრამ ვერ გეტყვით, რომ აი სითბოს მოყვარულებისთვის კარგი ამბები მაქვს ამ დეკემბრის მიწურულს. გარემოს დაცვის ეროვნული სააგენტოდანაც რატომ უნდა მქონდეს, მაგრამ მაინც დღეიდან 25 დეკემბრის ჩათვლით შედარებით აცივებას ველოდებით. ქვეყნის მთელ ტერიტორიაზე მოსაოდნელია ნალექი, ზოგან ძლიერი, მთაში და მაღალ მთაში ასევე თოვლის სახით. თბილისს არ ეღირსება ვატყობ. 24 დეკემბრიდან დასავლეთის მიმართულებით ძლიერი ქარი, მაღალმთიან ზონაში ქარბუქი. ზღვაზე 4-5 ბალიანი შტორმი, ეს უფრო მომაჩენს დაინტერესებს ალბათ. უფრო დეტალურად დღეს როგორი ამინდი გველოდება ამას უკვე ანა გვეტყვის თავის დეტალურ პროგნოზში ცხადია ეროვნული სააგენტოს გარემოს ეროვნული სააგენტოს პროგნოზებზე და ინფორმაციებზე დაამოვით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. ამიტი ძირითადად დღეს განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან შემავალი ცივი და ნოტიო ჰაერის მასებისა და სამხრეთიდან მოქმედი თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. უმეტესად ღრუბლიანი ამინდია მოსაოდნელი, თუმცა ზოგიერთ რაიონში იწვიმებს, მაღალმთაში მოთოს, ზოგან ძლიერადაც და იქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარი. სოხუმში 11 გრადუსი იქნება და იწვიმებს, ბათუმში წვიმაა მოსაოდნელი და ქობულეთშიც და ორივე შემთხვევაში 13 გრადუსი იქნება. მაქსიმალური ტემპერატურა ფოთსა და ქუთაისში 11 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა და იწვიმებს, ზუგდიდში წვიმა ანავარაუდები და 10 გრადუსი იქნება, ოზურგეთში 12 და აქაც იწვიმებს, ონში 5 გრადუსი და აქაც წვიმაა მოსაოდნელი, გორში 7 გრადუსი იქნება და რა თქმა უნდა წვიმა ოღონდ ნისლთან ერთად, ცხინვალშიც იწვიმებს და 6 გრადუსი იქნება, მარნეულში 8 გრადუსი მიაღწევს ტემპერატურა, ისევე როგორც რუსთავში და ორივე შემთხვევაში წვიმა დღის განმავლობაში მოსაოდნელი, ახალციხეში თოვლ-ჭყაპი იქნება და 4 გრადუსი. ბორჯომში იწვიმებს და 6 გრადუსი მიაღწევს მაქსიმალური ტემპერატურა, ბაკურიანში მოთოს, ისე როგორც ახალქალაქში და ორივე შემთხვევაში 3 გრადუსი იქნება დღის განმავლობაში მაქსიმუმ. ასევე სტეფანწმიდეში თოვლია, ნავარაუდები და 2 გრადუსი. თელავში 9 გრადუსი მიაღწევს ტემპერატურა, იწვიმებს და ნისლი იქნება დღის განმავლობაში, რაც შეეხება დედაქალაქს, წვიმა, ნისლი და ქარი გველოდება დღევანდელ დღეს და 8 გრადუსი დღის განმავლობაში მაქსიმუმ. მადლობა ანას, ჩვენ გავიდეთ კი რეკლამაზე, წინ საინტერესო თემები გველის, ანონსის ნანახი გაქვთ, ვიყურეთ BMG-ზე, ვიყურეთ YouTube-ზე, My Video-ზე, LinkedIn-ზე, Twitter-ზე, ვიყურეთ. ეს მხოლოდ გამოგადგებათ აქ. დროის კარგვას ადგილი არ აქვს, ყველაზე მეტად ვფრთხილდებით თქვენს დროს და ვსურვებთ თქვენ შემოსავლებზე. მეტი შემოსავლები დღესაც. გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის სპონსორია მწვანე ქალაქი ლისზე. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა.
გადაცემის სპონსორია ხალიქ ბანკი, გაზახური ხალიქ ჯგუფის წევრი. მონტაჟ ჯორჯია ეს არის კომპანია, რომელიც ზრუნავს თქვენს უსაფრთხოებაზე. მონტაჟ ჯორჯია ცენტრალური მართვის სისტემები. მონტაჟ ჯორჯია ჩვენ მართავთ ენერგიას. ბელუ გილოცავთ ახალწელს. დეველოპერული სამშენებლო კომპანია Green Construction წარმოგიდგენთ Mandarin Garden ბათუმი ზღვიდან 800 მეტრში ეკოლოგიურად სუფთა, კომფორტული, ხარისხიანი, საზაფხულო ვერანდით, დახურული ავტოსადგომით, საკუთარი 120 კვადრატული ეზოთი და რაც მთავარია მყუდრო გარემო, მოქმედებს უპროცენტოში და 24 თვიანი განმარტება. დამატებითი ინფორმაციისთვის დაგვიკავშირდით 558 9908 მისამართი ბათუმი გამსახურდიას 28 წილადი 30 პროფესიონალი სამუშაო ხელსაწყოები ინკკო შექმნის სამყარო შენივე ხელით დუბაის თვალუწვდენელი ცათამბჯენები და ლურჯის ზღვა პარიზის, ამსტერდამის, ბერლინის და ბარსელონას თავბრუ დამხვევის სილამაზე. კრუიზი, რომელიც არასდროს დაგავიწყდება და გოას ეგზოტიკური სანაპიროები. 25 წლიანი გამოცდილება, ტუროპერატორი კაპიტან პლუსი. მოგზაურობა იწყება აქ. 2 42 40 40. მარიბროსეს ნომერი 2, სახლი ოპერასთან. ვიშლის ჯიგ თავაზობთ უმაღლესი ხარისხის ევროპული ეტლების ყველაზე დიდ არჩევებს. საუკეთესო ფარ გვესტუმრეთ საწყობს შოურუმში თამარიშვილის 15-აში. დავეპირველის ინტერნეტ პარტნიორია MyVideoG. იხილეთ ყველა ვიდეო MyVideoზე. იხილეთ სოფლიოს საუკეთესო არხები თვეში 10 ლარად. გადმოერთე Global TV, ციფრული მოუწყებლობა საქართველოში. გრანდიოზული საახალწლო დასაჩუქრება ტექნობუმში. შეიძინე ტექნიკა დიდი ფასდაკლებით და მიიღე უამრავი საჩუქარი. ან გახდი ავტომობილის მფლობელი. საჩუქარი ყველას. ტექნობუმი. დაიბედე ბედნიერება და სიხარული. Super TV super აქცია. ახალ წლამდე გახდი Super TV-ს აბონენტი. მიიღე მონტაჟი და შემდეგი 4 თვე 106 არხი სრულიად უფასოდ. 290 10 11. უყურე სუპერ არხებს უფასოდ. Super TV გილოცავთ. გრანდიოზული საახალწლო დასაჩუქრება ტექნობუმში. შეიძინე სარეცხი მანქანები დიდი ფასდაკლებით 529 ლარიდან და მიიღე უამრავი საჩუქარი ან გახდი ავტომობილის მფლობელი. ტექნობუმი. დაიბედე ბედნიერება და სიხარული. საახალწლო აქცია Digital TV-სგან. ახლა უფრო მეტი არხი უცვლელ ფასად. შეხვდი ახალ წელს Digital TV-ს მოუწყებლობით და მიიღე მაღალ რეიტინგული არხები საუკეთესო ფასად. დაგვიკავშირდით 032 205 12 12. ფინალური დასაჩუქრება ტექნობუმში. გაიტანე განვადებით 4G სმარტფონი და მიიღე თანხა 200 ლარი ხელზე. იჩქარე, სანტამ ფულის დარიგება ტექნობუმში დაიწყო. როგორც იცი, ღამის 7 წილი აუცილებელია ბავშვისთვის. როგორც ძინავს პატარას? ძალიან კარგად. პამპერსთან ერთად ჩემშულს მთელი ღამე უშფა თვალად ძინა. ზოგიერთი საფენიდან სითხემ შეიძლება გამოჟონოს. პამპერსი კი შეწოვილ სითხეს არ უშვებს გარეთ. შესაბამისად, პამპერსი უზრუნველყოფს ბავშვის 12 საათიან სანდო სიმშრალეს. ერთი პამპერსი, ერთი უშფოთველი ღამე. ხარისხი მომგებიანია პამპერსთან ერთად. საქართველოს რჩეული ბრენდი. ბერმელი გილოცავთ შობა ახალ წელს და გთავაზობთ აქციას სესხებზე. პირველი თვე უპროცენტოდ. აბა ბავშვებო, რომელი ზღაპარი გინდათ რომ მოგიყვეთ? ნაცარ ქექია გინდათ თუ კომბლე? თბილი ზღაპარი გინდა. წითელ ხუდა? ყველაზე თბილი ზღაპარი გინდა. სანდომი 100%-ით ქართული პროდუქტი. გრანდიოზული საახალწლო აქციები მეგატექნიკაში. შეიძინეთ ზიმფერის გასქურები 299 ლარიდან და მიიღეთ საჩუქრად გამწვავი ზიმფერის ორღუმელიან გასქურებზე.
ბიზნეს მედია საქართველო. King David-ი წარმოგიდგენთ. მორიგი პარასკევი King David-იდან. წინა საახალწლო განწყობას მაყურებელთან და სტუმრებთან ერთად ვიზიარებთ. პარასკევის გადაცემის გმირები კი ირმა ხეცურიანი, მსოფლიო ჩემპიონი ეტლით ფარიკაობაში და ნინო მასურაშვილი, TBC ბანკის გენერალური დირექტორის მოადგილე არიან. ეს ქალების ნარატივია ვანცა ლაღიძესთან ერთად. TV პირველი თანამგზავრზე სატელიტური მაუწყებლობის ყველაზე თანამედროვე DVB-S2 სტანდარტის MPEG 4 ფორმატში თანამგზავრი Azerspay 1 აღმოსავლეთის 46 გრადუსი სიხშირე 11094 MHz პოლარიზაცია ჰორიზონტალური სიმბოლური სიჩქარე 30000 კილობიტი წამში შესწორების კოდი 5მე6 TV პირველი საქართველოში და მსოფლიოში. გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის სპონსორია მწვანე ქალაქი ლისზე. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია Nova. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. Nova. გადაცემის სპონსორია ხალიქ ბანკი. ყაზახური ხალიქ ჯგუფის წევრი. რამდენს ხარჯავთ საქართველოს ბიუროკრატიაში IDF-ი ამ კითხვაზე პასუხი დაინტერესებულთათვის 2011-16 წლების ტენდენციები და არსებული პრაქტიკის შესახებ კვლევა გაასაჭიროა. სანამ კვლევაში თქვენით ჩაიხედოთ, მცირე ექსკურს საქმიანი დილა შემოგთავაზებთ საბაბუაძეს IDF-ის ანტიკორუფციული მიმართულების ხელმძღვანელს მასპინძლობ და მასთან ერთად განვიხილოთ მთავარ ტენდენციებს, რაც ამ წლების განმავლობაში იყო. დილამშვიდობის საბა. დილამშვიდობის. რას გვაჩვენებს კვლევა, როგორი არის ტენდენცია? მოდი ამით დავიწყოთ. კვლევას აქვს რამდენიმე საინტერესო მიგნება. პირველ რიგში ჩვენ გავაანალიზეთ ის ძირითადი კომპონენტები, რომლისგან შედგება ბიუროკრატიული ხარჯები, ეს არის შრომის ანაზღაურება, მათ შორის პრემიები და დანამატები, ეს არის წარმომადგენლობითი და სამივლინებო ხარჯები, ეს არის ავტოპარკზე და საწვავზე გაწეული ხარჯები და ასევე წარმომადგენლობითი ხარჯები და სამივლინებო ხარჯები. ეს ყველაფერი ჯამში გვაძლევს ამ ბიუროკრატიული აპარატის შენახვის საერთო წონას, რომელიც 2011 წლის შემდეგ არის 800 მილიონი ლარით გაზრდილი, თუმცა ბიუჯეტთან მიმართებაში, ბიუჯეტთან მიმართებაში გვაქვს კვლევა ბიუჯეტის წილი, ბიუროკრატიული ხარჯის წილი ბიუჯეტთან მიმართებაში შემცირდა სადღაც 6%-ით დაახლოებით, მაგრამ თლიანობაში ეს გაზრდილი არის 800 მილიონით, რასაც აქვს თავისი მიზეზები და ბუნებრივია, რასაც ჭირდება სისტემატიური მოწესრიგება. ჩვენი პოლიტიკის დოკუმენტის მიზანით ზუსტად ეს არის, რომ ხარვეზების იდენტიფიცირება მოვახდინოთ, რომ შემდეგ სისტემურად პასუხი გავცეთ და
როდესაც ოპტიმიზაციაზე ვსაუბრობთ, გქონდეს ოპტიმიზაციისთვის ასე ვთქვათ, აღჭურვილები ვიყოთ შესაბამისი ინფორმაცია. არის თუ არა შედარება გაკეთებული, როცა ვამბობთ, რომ გარდა ერთისა ბიუჯეტის პროცენტულ წილთან დაკავშირებით, მათ შორის მაგალითად ინფლაციის ნაწილი, ხელფასების ზრდის ნაწილი, რომელიც ვთქვათ, სხვა საშუალო ხელფასის ზრდასთან იყო შედარებული, თუნდაც კერძო სექტორში ან საჯარო სექტორებში, არის თუ არა აი ამ კომპონენტების გათვლებით, იგივე სამეურნეობო ხარჯებში თუ არის კურსის ცვლილება გათვლილი და ასე შემდეგ. რამდენად მოქმედებს ასეთი ფაქტორები მთლიანი მოცულობის ზრდაზე? კურსის ცვლილებასთან მიმართებაში ეს ხარჯები გაანალიზებული არ არის, ეს ხარჯები წარმოდგენილი არის ლარში, თუმცა ჩვენ დასაქმებულთა რაოდენობა გაანალიზებული გვაქვს საერთო შრომის ბაზართან მიმართებაში და ასევე მოცემული გვაქვს ეს დანახარჯები მთლიან შიდა პროდუქტთან მიმართებაში იმისათვის რომ ჩვენ გქონდეს საშუალება რომ გავაანალიზოთ ეს ხარჯები ხუთწლიანი პერიოდია, ხო საბა? ეს არის 2011 და 16 წლების პერიოდი. IDFI რას გამოყოფდა ხაზგასმულად როგორც უარყოფით ტრენდს, თქვენ ნაწილობრივ უკვე შეეხეთ თქვენ შესავალში, თუმცა არის თუ არა გადადგმული რაიმე ნაბიჯები პროგრესისკენ, რომელსაც ასევე თქვენი ორგანიზაცია აფიქსირებს? პროგრესისკენ, რა თქმა უნდა, არის გადადგმული ნაბიჯები და გვაქვს პოზიტიური შემთხვევები. ეს არის იგივე ავტოპარკთან დაკავშირებით რეგულირება. ჩვენ ნახეთ რომ 2014 წელს კონკრეტული ნაბიჯები გადაიდგა იმისათვის რომ მომხდარიყო ოპტიმიზაცია ავტოპარკის და ასე ვთქვათ სამოქმედო გეგმა შემუშავდა მთავრობის დონეზე, თუმცა ამ ავტოპარკის ოპტიმიზაციის გეგმა შემდეგ სისრულეში არ იქნა სამწუხაროდ მოყვანილი, რამაც ასე ვთქვათ საგრძნობი გაუმჯობესება არ მოგვცა, აქ კიდევ არის ხარჯების ოპტიმიზაციის ასე ვთქვათ საშუალება. უარყოფით ტენდენციაც რაც შეეხება ეს არის მე გამოყოფდი აიპებში დასაქმებული ადამიანების რაოდენობის ზრდას ეს არის გაორმაგებული ფაქტიურად 2011 წელთან შედარებით და ეხლა 51000-ზე მეტ დასაქმებულს შეადგენს მთელი ქვეყნის მასშტაბით ეს ძირითადად მოდის საქართველოს მუნიციპალიტეტებზე, იმიტომ რომ ყველაზე მეტი აიპები ჩვენ გვაქვს მუნიციპალიტეტებში, ცენტრალურ დონეზე ფაქტიურად ძალიან მცირე არის აიპების რაოდენობა. ასევე ჩვენ ვაწყდებით ხარვეზებს და გამოწვევებს ხელშეკრულებით დასაქმებულ პირებთან მიმართებაში და ამაზე თქვენი ეთერის საშუალებით ასევე გვისაუბრია ადრეც ხელშეკრულებით დასაქმებული პირების შრომის ანაზღაურება 102 მილიონით არის გაზრდილი 2011 წელთან შედარებით და ახლობით 170 მილიონს შეადგენს 2016 წლის მონაცემებით, ესეც არის პრობლემური, რადგან როდესაც ადამიანის ხელშეკრულებით აყვანა ხდება, როგორც წესი ეს არის ტექნიკური დამხმარე და დროებითი ფუნქციების შესასრულებლად და ჩვენ ვხედავთ, რომ როდესაც თქვათ შტატგარეშეებისთვის მთავრობა გამოსცემს განკარგულებას თითოეულ დაწესებულებასთან მიმართებაში რომ გაიზარდოს შტატგარეშე მოსამსახურეების აყვანის ასე ვთქვათ კვოტა თითოეულ დაწესებულებასთან მიმართებაში შემდეგ ეს ასე რჩება და ასე ვთქვათ მუდმივ ფუნქციას მუდმივ ტენდენციას ასე ვთქვათ ვინარჩუნებთ ამ თვალსაზრისით ანუ პრინციპში რაც არის გამონაკლისი ყალიბდება ხოლმე წესად და ეს არის პრობლემური და აუცილებელი არის რომ ხელშეკრულებით დასაქმებული პირების შრომის ანაზღაურებასაც შეგიძლიათ თუ არა დაგვისახელოთ გამონაკლისი უბრალოდ მაინტერესებს კვლევებიდან გამომდინარე რომელსაც ბრძანეთ კიდე საკმაოდ ხშირად ვაშუქებთ ჩვენს თქვენი დახმარებით რა ტიპის მიყოლა რა ტიპის პასუხები არის მე მესმის პასუხები ამ შემთხვევაში ხელისუფლების მხრიდან მე მესმის თქვენი ორგანიზაციის დანიშნულება თქვენ იკვლევთ იდენტიფიცირებას უკეთებთ მაგრამ ეს არ ხდება მხოლოდ მედიისთვის და საზოგადოებისთვის მე მგონი მისი მთავარი დანიშნულება უნდა იყოს რომ ამაზე უნდა იყოს რეაგირება თუნდაც იგივე აუდიტის სამსახურიდან 3-4 მიმართულება რაც თქვენ ბრძანეთ და ესეთი არ არის გამონაკლისი გონია რომ აუდიტის სამსახურისთვის საინტერესო კვლევის საფუძველი უნდა გახდეს, მაგრამ რაიმე ეგეთ შემთხვევა საბა თუ გახსენდება თქვენს კოლეგებს და პარტნიორებს IDFI-დან, რომ მთავრობას, ასე ვთქვათ, ყურადღება გაუმახვილებია თქვენს მიერ იდენტიფიცირებულ პრობლემებზე. სამწუხაროდ იქიდან გამომდინარე რომ სისტემური ხასიათი არ აქვს აი იმ რეფორმას ჩვენ ოპტიმიზაციის კუთხით გვხდება ერთობლიობაში ეს საკითხები განხილული არ ყოფილა, თუმცა
ცალკეულ მიმართულებებზე ჩვენ მუდმივად გვაქვს ხოლმე, ასე ვთქვათ, ოპონირების რეჟიმი და ვცდილობთ, რომ ჩვენი ნაკვლევის ადვოკატირება მოვახდინოთ და ის რეკომენდაციები, რომელიც ჩვენ გვაქვს შესრულდეს, რა თქმა უნდა, ეს პროდუქტები და ეს მასალა არ იქნება იმისათვის, რომ ვთქვათ, მხოლოდ ნათელი მოეფინოს არსებულ ხარჯებს, ჩვენ კონკრეტული რეკომენდაციები გვაქვს ხოლმე, რომლის შესრულების ადვოკატირებითაც ვართ დაკავებული, როგორც სამთავრობო დონეზე, ასევე საპარლამენტო დონეზე. სულ ახლახანს, მაგალითად, ჩვენ ძალიან აქტიურად ვიყავით ჩართული შრომის ანაზღაურების კანონის შემუშავების პროცესში, სადაც ძალიან ბევრი მტკივნეული საკითხი შედიოდა აი ამ ბიუროკრატიულ ხარჯებთან და შრომის ანაზღაურებასთან მიმართებაში. სამწუხაროდ კანონპროექტში ჩვენ ვერ მოვახერხეთ, რომ დაგვერწმუნებინა როგორც ხელისუფლება, ასევე როგორც აღმასრულებელი საკანონმდებლო ხელისუფლება იმ პრობლემებში, რა პრობლემებიც არსებობს, თუმცა გქონდა, ვთქვათ, გარკვეულ კონსენსუსს მივაღწიეთ რამდენიმე საკითხებზე, ეს იყო ძალიან მცირე რაოდენობა, თუმცა მაგალითისათვის შემიძლია გამოვყო იგივე პრემიების და დანამატების შეზღუდვა სახელმწიფო პოლიტიკური თანამდებობის პირებზე. ჩვენ ამას მივახციეთ, მაგრამ შეიზღუდა მთლიანად სახელმწიფო პოლიტიკური თანამდებობის პირებზე, თუმცა ministris მოადგილეებისთვის მაინც დარჩა პრემიის და დანამატის მიღების საშუალება. ეს ერთ-ერთი კანონპროექტია, თქვენ ახსენეთ ორი ნაწილი. ერთი კანონპროექტი, რომელშიც გათვალისწინება ვერ მოხდა თქვენი რეკომენდაციების და მეორე, როცა ამბობთ, რომ კანონი არის დაწერილი, მაგრამ მისი შესრულება სისტემურად არ ხდება. რა ამ შემთხვევაში, თქვათ, რეკომენდაცია გაქვთ ის, რომელიც ეხლა არის შესამუშავებელი კანონის დონეზე და სისტემურად შესაცვლელი. გარდა იმისა, რომ თქვათ, არსებული უნდა შესრულდეს. პირველ რიგში უნდა ჩამოყალიბდეს ხედვა და ეს ხედვა უნდა ჩამოყალიბდეს კონკრეტული პოლიტიკის დოკუმენტის საშუალებით, იგივე სამოქმედო გეგმა უნდა შედგეს ოპტიმიზაციას. პოლიტიკური განცხადებები, მათ შორის იმასთან დაკავშირებით, რომ ბიუროკრატიული ხარჯის შემცირება უნდა მოხდეს, ბევრჯერ მოგვისმენია, ეს არ არის მხოლოდ წლევანდელი განცხადებები, ან შარშანდელი განცხადებები, ანუ ბევრჯერ ყოფილა არა მხოლოდ ოპონენტების მხრიდან, მათ შორის მოქმედი ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან. მაშინ რის საჭიროება დგას? რეალურად სურვილის? 10 წელზე მეტია ჩვენ სხვადასხვა ხელისუფლებისგან ვისმენთ კამრების შემოჭერის შესახებ, თუმცა პრაქტიკაში ასეთი პოლიტიკის დოკუმენტები ზუსტად იმისთვისაა საჭირო, რომ ნახოთ პრაქტიკაში რამდენად ხდება ეს კამრების შემოჭერა. აქედან გამომდინარე, ოპტიმიზაცია, რა თქმა უნდა, მისასალმებელია, პოლიტიკური ასეთი მესიჯები მისასალმებელია, მაგრამ ჩვენ გვჭირდება კონკრეტიკა. სულ ახლახანს გქონდა ისეთი შემთხვევა, როდესაც დაანონსდა ოპტიმიზაცია, მაგრამ კონკრეტული გეგმის გარეშე და ჩვენ მხოლოდ პროცესში ვიგებთ ხოლმე დაიზოგა თუ არა თანხა და როგორც გაირკვა ჯერჯერობით გრძელვადიან პერსპექტივაში მოხდება ამ თანხების დაზოგვა. რა თქმა უნდა, აუცილებელი არის ჩვენ წინასწარ ვიცოდეთ რა თანხა დაიზოგება, რა ტიპის ოპტიმიზაციის ჩატარება იგეგმება, იგივე ავტოპარკთან მიმართებაში, იგივე დასაქმებული ადამიანების რაოდენობასთან მიმართებაში იგეგმება თუ არა ადამიანების განთავისუფლება და რა მასშტაბით, რა თქმა უნდა, აქ საჯარო მოხელეების ინტერესსაც ვაწყდებით, ხო და ამიტომ აუცილებელი არის, რომ ეს იყოს დაგეგმილი ძალიან მკაფიოდ უნდა ვიცოდეთ რა სამომავლო ნაბიჯები ითქვა, იმიტომ რომ ეს არის საკმაოდ მნიშვნელოვანი და ასე ვთქვათ, მტკივნეული საჯარო სექტორისთვის და ამას წინასწარ ჭირდება არსებული კანონმდებლობა, ბოლო კითხავს, არსებული კანონმდებლობა რაც გვაქვს, იმის შესრულების შემთხვევაში რამდენის დაზოგვის შესაძლებლობა იქნებოდა უკვე, რომ შესრულებულიყო. რთულია ამისი თქმა, რამდენის დაზოგვა შესაძლებელი იქნებოდა, თუმცა ჩვენ ვამბობთ იმისთვის, რომ არ იყოს სპეკულაცია, ჩვენ ვამბობთ, რომ თანხის დაზოგვა უფრო მეტად არის შესაძლებელი, კონკრეტული ციფრების თქმა რთული არის, ეს თავად ხელისუფლება უნდა გაუკეთოს ამას ანალიზი, რა ტიპის ხარჯები არის აუცილებელი და რა ტიპის ხარჯები თქვათ არის მეორე ხარისხოვანი ან არა საჭირო და უკეთესად გამოყენება რისი შეიძლება. რა თქმა უნდა, წარმომადგენლობით და სამევლინებო ხარჯების ზრდა შეინიშნება ამ პერიოდში, ასევე შრომის ანაზღაურების ფონდი საკმაოდ მოცულობითი არის და საკმაოდ დიდი წილი აი ამ ბიუროკრატიული ხარჯებისა მოდის სწორედ შრომის ანაზღაურების კომპონენტზე და ამას ჭირდება შემდგომი დარეგულირება. სიპების და აიპების პრობლემა ჩვენ უკვე ვახსენეთ, რომ მათი შრომის ანაზღაურების ხარჯები და იქ დასაქმებული ადამიანების რაოდენობა არის ძალიან მაღალი.
ჩვენ გვჭირდება რომ წინასწარ გაიწეროს დაფუძნების კრიტერიუმები იმისათვის რომ ასე ვთქვათ შერჩევითად და შემთხვევითად და არაეფექტურად არ ხდებოდეს ციპების და აიპების დაფუძნება და ეს ერთობლიობაში მოგვცემს პოზიტიურ ეფექტს. როგორ გამოიხატება ეს ციფრებში რთული სათქმელი არის, რა თქმა უნდა დაწესებულებებში უნდა ჩაატარონ ფუნქციური ანალიზი, ჩვენ ამას ძალიან ყურადღებით ვაკვირდებით, ანუ რა ფუნქციას ასრულებს მთლიანად დაწესებულება, რა ფუნქციას ასრულებს მის შიგნით კონკრეტული დეპარტამენტი და რამდენი ადამიანი ჭირდება აი ამ საჯარო სამართლებრივი უფლებამოსილების განხორციელებას. ამის ანალიზი არის აუცილებელი ინდივიდუალურად ცალკეულ დაწესებულებებთან მიმართებაში იმისთვის რომ ჩვენ ვთქვათ რომ აქ 10 ადამიანით მეტი უნდა მუშაობდეს ან 10 ადამიანით ნაკლები უნდა მუშაობდეს. რაც შეეხება ავტოპარკს ჩვენი შეთავაზება ამ პოლიტიკის დოკუმენტში არის რომ ცენტრალიზებული ასე ვთქვათ მართვის სისტემა შეიქმნას, რამაც ასევე უნდა დაზოგოს ხარჯები. მადლობა საბამ. საბაბუაძე IDF-ის ანტიკორუფციული მიმართულების ხელმძღვანელი გსტუმრობდა დილიდან. მე მაინც გონია რომ ჩვენ მოკვირაში კიდე შევძლებთ შეკრება საიმისით რომ წელიწადით შევაჯამოთ და შესაბამისად გამოვყოთ შედარებით პროგრესული და განსაკუთრებით კი ყურადღება გავაკეთოთ იმ მოარყოფით მიმართულებაზე, რაზეც საზრუნი ექნება სხვადასხვა გამოწვევების სახით ახალნდობა გამოცხადებულ ხელისუფლებას. აღმასრულებელს გულისხმობ, რომელიც გუშინ დაახლოებით 7 საათის წინ დაამტკიცა და მისცა ახალი მანდატი პარლამენტში. მადლობა საბა, წარმატებები IDF-ის. რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით, რეკლამა არის ტელევიზორზე. გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის სპონსორია მწვანე ქალაქი ლისზე. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია Nova. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. Nova. გადაცემის სპონსორია ხალიქ ბანკი. ყაზახური ხალიქ ჯგუფის წევრი. მონტაჟ ჯორჯია ეს არის კომპანია, რომელიც ზრუნავს თქვენს უსაფრთხოებაზე. მონტაჟ ჯორჯია ცენტრალური მართვის სისტემები. მონტაჟ ჯორჯია ჩვენ მართავთ ენერგიას. შეხვდი ახალ წელს განახლებული ავტოსესხით ჯაბა კრედიტთან ერთად. მიიღე სასურველი თანხა სწრაფად და მარტივად. აქციო ოცნება რეალობად. დაპორტირდი და იგრძენი განსხვავება. წამოდი ჯაბაში. გილოცავთ დამდეგშობა ახალ წელს. ტელეფონი 202-24-24. ჯაბა კრედიტ წერტილიჩი. ძველი თბილისის ეკოლოგიურად სუფთა გარემო. დაცული შიდა ეზო. გამწვანებული სარეკრეაციო და საბავშვო ზონა. მიწისქვეშა პარკინგი. თანამედროვე არქიტექტურა. მონოლით სიტი, მონოლით ჯგუფისგან. შეაღე შენი სახლის კარი. გახსენი ავტომობილებით დატვირთული ნებისმიერი საზღვაო ხაზის კონტეინერი ფოთის პორტში შემოსვლიდან მეორე დღესვე და მიიღე კვალიფიციური საბაჟო, სასაწყობო და საკონტეინერო მომსახურეობა. ჯორჯიან ტრანს ექსპედიცია, ტერმინალი 21 წლიანი გამოცდილებით. გრანდიოზული საახალწლო დასაჩუქრება ტექნობუმში. შეიძინე ტექნიკა დიდი ფასდაკლებით და მიიღე უამრავი საჩუქარი. ან გახდი ავტომობილის მფლობელი. საჩუქარი ყველას. ტექნობუმი. დაიბედე ბედნიერება და სიხარული. დეკემბრის ოკეი გაყიდვაშია. შეიძინე ჟურნალი ოკეი. ოკეი ტექნობუქთან ერთად. მხოლოდ 4 ვარად.
ფინალური დასაჩუქრება ტექნობუმში. გაიტანე განვადებით 4G smartphone და მიიღე თანხა 200 ლარი ხელზე. იჩქარე, სანტამ ფულის დარიგება ტექნობუმში დაიწყო. როგორც იცი, ღამის 7 წილი აუცილებელია ბავშვისთვის. როგორც ძინავს პატარას? ძალიან კარგად. პაპერსთან ერთად ჩემს შულს მთელი ღამე უშფათვალად ძინა. ზოგიერთი საფენიდან სითხემ შეიძლება გამოჟონოს. პამპერსი კი შეწოვილ სითხეს არ უშვებს გარეთ. შესაბამისად, პამპერსი უზრუნველყოფს ბავშვის 12 საათიან სანდო სიმშრალეს. ერთი პამპერსი, ერთი უშფოთველი ღამე. ხარისხი მომგებიანია პამპერსთან ერთად. საქართველოს რჩეული ბრენდი. სასტუმრო კომპლექსი Grand Georgian Palace. მომსახურების მაღალი დონე, ინდივიდუალური და ლუქსის ტიპის სასტუმრო ნომრები, უგემრიელესი ქართული სამზარეულო, სარეკრეაციო ზონა და კეთილმოწყობილი საცურაო აუზი. ყველაფერი იმისთვის, რათა თავი კომფორტულად იგრძნოთ. იყო ჩემპიონი, ნიშნავს მუდმივად დაიხარჯო ბოლომდე. დააჯობო საკუთარ თავს. სწორედ ასე იქმნება რეკორდსმენი ტექნიკა ვესტელში. გონიერი, დახვეწილი, ენერგოეფექტური, ნამდვილი ჩემპიონი თქვენი სახლისთვის. შეიძინეთ საახალწლოდ ვესტელის მსხვილი საყოფაცხოვრებო ტექნიკა და დაელოდეთ სიურპრიზებს. ჩვენთან ყველა გარანტირებულ საჩუქარს მიიღებს. ვესტელი, ახალი წლის ჩემპიონი. ვესტელი, ჩვენი ბრენდია. თქვენს გოგონას ნათელი მომავალი აქვს. რით რეცხავთ მის თეთრ კაბას? ვცდილობ თანხა დავზოგო. ამიტომ ყოველ ჯერზე სხვადასხვა საშუალებას ვიყენებ ფასდაკლებების მიხედვით. მაშინაც კი თუ თქვენ თანხას ზოგავთ, თქვენი გოგონა მაინც უნდა ანათებდეს. როგორ და ტაიდის დახმარებით. ასეთი სიკათქათე კარგია, მაგრამ მე ტაიდი ძალიან ძვირი მეგონა. არა, ტაიდი იმაზე ბევრად იაფია, ვიდრე გონია. ამიერიდან ტაიდი მუდამ ჩემთან იქნება. დეკემბრისთვის აქცია ჰიპერმარკეტ დომინოში. ხელსაბანის კომპლექტი და კედლის სარკე 128 ლარად, უნიტაზი 109 ლარად, საშყაპე კაბინა 240 ლარად. შეიძინეთ დომინოს ჰიპერმარკეტში და ონლაინ მაღაზიაში. ბიზნეს მედია საქართველო. King David-ი წარმოგიდგენთ. მორიგი პარასკევი King David-იდან. წინა საახალწლო განწყობას მაყურებელთან და სტუმრებთან ერთად ვიზიარებთ. პარასკევის გადაცემის გმირები კი ირმა ხეცურიანი, მსოფლიო ჩემპიონი ეტლით ფარიკაობაში და ნინო მასურაშვილი, TBC ბანკის გენერალური დირექტორის მოადგილე არიან. ეს ქალების ნარატივია ვანცა ლაღიძესთან ერთად. TV პირველი თანამგზავრზე. სატელიტური მაუწყებლობის ყველაზე თანამედროვე DVB-S2 სტანდარტის MPEG 4 ფორმატში. თანამგზავრი Azerspay 1. აღმოსავლეთის 46 გრადუსი. სიხშირე 11094 MHz. პოლარიზაცია ჰორიზონტალური. სიმბოლური სიჩქარე 30000 კილობიტი წამში. შესწორების კოდი 5-6. TV პირველი. საქართველოში და მსოფლიოში. გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება, მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის სპონსორია მწვანე ქალაქი ლისზე.
გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა. გადაცემის სპონსორია ხალიქ ბანკი. ყაზახური ხალიქ ჯგუფის წევრი. კომერციული ბანკების კაპიტალის ადეკვატურობის მოთხოვნასთან დაკავშირებულ სამართლებრივ აქტებში ცვლილებებია. თოიძის სახელობის ყოფილი სამხატვრო სასწავლებლის შენობა 12,505,000 ლარად გაიყიდა. აბასთუმანში კი ისტორიული სახლების რეაბილიტაცია იგეგმება. ეკონომიკური რეფორმის ბლოკიდან პრემიერმა პირველად მოგების გადასახადის რეფორმის მნიშვნელობაზე ისაუბრა. გუშინ საკანონმდებლო ორგანოში გამოსვლისას მთავრობის დამტკიცებამდე დაასახელა ის ორი მთავარი მიღწევა, რაც ქვეყანას ამ რეფორმამ მოუტანა. გიორგი კვირიკაშვილი აღნიშნავს, რომ მოგების გადასახადის რეფორმით ქვეყანაში დამატებით 500 მილიონ ლარზე მეტი საინვესტიციო რესურსი გაჩნდა, რაც თავის მხრივ აისახა როგორც ეკონომიკური ზრდის, ისე პირდაპირი უცხოური ინვესტიციების მაჩვენებლებში. საქართველოში აღარ არსებობს მოგების გადასახადი და ამ გზით ჩვენ 500 მილიონ ლარზე მეტი საინვესტიციო რესურსი გავაჩინეთ ეკონომიკაში. ჩვენ მივიღეთ ორივე შედეგი, რასაც ველოდებოდით, დამატებითი ეკონომიკური ზრდა, დაახლოებით 1%-დან 1.5%-მდე დამატებითი ეკონომიკური ზრდა მოხდა მარტო ამ ნაბიჯმა და 4.9% არის რეალური ეკონომიკური ზრდა დღეს ქვეყანაში 11 თვის მონაცემებით. ასევე ჩვენ გვაქვს გასული წლის მაჩვენებელზე უფრო მეტი პირდაპირი უცხოური ინვესტიციების მაჩვენებელი. საგადასახადო ლიბერალიზაციასთან ერთად პრემიერმა აქცენტი გააკეთა შემოსავლებისა და ხარჯების დაბალანსების მიმართულებით გადადგმულ ნაბიჯებზეც. იმისათვის, რომ ჩვენ 2017 წლის შემოსავლები ხარჯებთან დაგვებალანსებინა და ჩამოსულიყავით 3%-იან საბიუჯეტო დეფიციტზე, როგორც ჩვენ ამას საუბრობდით მოლაპარაკებაში ვიყავით სავალუტო ფონდთან, ჩვენ მოგვიწია ორი ნაბიჯის გადადგმა, ერთი 140 მილიონი ლარით შევამცირეთ მთავრობის ადმინისტრაციული ხარჯები, მათ შორის 100 მილიონი ლარი იყო სახელმწიფო ხარჯი, 40 მილიონი ლარი იყო ადმინისტრაციული ხარჯი და ამასთან ერთად მოგვიწია სააქციზო გადასახადის შემოღება, ანუ არაპირდაპირიდან პირდაპირი გადასახადის შემოღება, ეს იყო საწვავზე, თამბაქოზე და სათამაშო ბიზნესზე. საბოლოო ჯამში ჩვენ მივიღეთ ძალიან ჯანსაღი სუვერენული ბალანსი, მივიღეთ ძალიან ჯანსაღი ბიუჯეტი და ამან მოგვიტანა მუდის საკრედიტო რეიტინგის ერთი საფეხურით გაუმჯობესება და ამავე დროს, როგორც მოგახსენეთ, პოზიტიური ეკონომიკური დინამიკა. კომერციული ბანკების კაპიტალის ადეკვატურობის მოთხოვნასთან დაკავშირებულ სამართლებრივ აქტებში კი საქართველოს ეროვნული ბანკის პრეზიდენტის ბრძანებით ცვლილებებია. ბანკის ინფორმაციით, ამ ცვლილებების მიზანია კომერციული ბანკების საზედამხედველო კაპიტალის ხარისხის გაუმჯობესების გზით ბაზელ 3-ის ჩარჩოს სრულყოფა და მისი საერთაშორისო სტანდარტებთან შესაბამისობის უზრუნველყოფა. თოიძის სახელობის ყოფილი სამხატვრო სასწავლებლის შენობა 12,505,000 ლარად გასხვის და აუქციონზე ობიექტის საწყისი ღირებულება 8,200,000 ლარი იყო. მის მიმართ დაინტერესება საკმაოდ მაღალი გამოდგა, 861 ბიჯი დაფიქსირდა ჯამში. აუქციონის პირობების მიხედვით კი ხელშეკრულების გაფორმებიდან არაუმეტეს 48 თვის ვადაში უძრავ ქონებაზე ან მის ნაწილზე არანაკლებ 80 ნომრის ქონე სასტუმრო უნდა შეიქმნას. მყიდველი ვალდებულია ამავე დროს ადგილზე არანაკლებ 10 მილიონი ლარის ოდენობის ინვესტიცია განახორციელოს და არანაკლებ 80 ნომრიანი სასტუმრო ააშენოს. აბასთუმანში ისტორიული სახლების რეაბილიტაცია იგეგმება. მიზნით მუნიციპალური განვითარების ფონდმა ტენდერი გამოაცხადა. სატენდერო პირობების თანახმად შესყიდვის სავარაუდო ღირებულება 3,45,420 ლარია. სატენდერო წინადადებების მიღება კი 18 იანვარს დაიწყება და 22-ში დასრულდება. ტენდერის მიხედვით რეგიონული განვითარების მესამე პროექტისათვის მსოფლიო ბანკის დაფინანსება მიიღო, რომლის გარკვეული ნაწილი აბასთუმანში ისტორიული სახლების რეაბილიტაციის მიზნით იქნება გამოყენებული.
დღეს საქართველოს თურქეთს შორის ბიზნეს-ეკონომიკური ურთიერთობების გაღრმავებასა და საამავლო კავშირების დამყარებას მიუძღვნის ფორუმს, რომელიც თბილისში გაიხსნება. თურქეთის მხრიდან ბიზნეს ფორუმზე 20 კომპანია იქნება წარმოდგენილი რძის პროდუქტებისა და სამშენებლო მასალების წარმოების სფეროებიდან. ფორუმს თურქეთის რესპუბლიკის ელჩი გახსნის, რომელიც პირველად ამყარებს ამ შემთხვევაში კომუნიკაციას ქართული ბიზნესის სექტორთან ელჩის სტატუსით. საქართველოს წყალმომარაგების კომპანია Georgian Water and Power-ის კამპანია დაზოგეთ წყალი გაუფრთხილდი გარემოს მიზნად მოსახლეობის ინფორმირებას ისახავს, თუ რა შეიძლება მოყვეს რესურსის არასწორ გამოყენებას. ასევე ხელს უწყობს მოზარდი თაობის მსოფლიო მოქალაქის ჩამოყალიბებას. ასეთია მთავარი გზავნილი კომპანიის სიახლეებზე და საამავლო გეგმებზე კი ჩვენს მიერ მომზადებული რეპორტაჟი ვნახოთ. Georgian Water and Power-ის სოციალური კამპანია დაზოგეთ წყალი გაუფრთხილდი გარემოს. ეს არის ორი ისეთი მნიშვნელოვანი სოციალური თემის გაერთიანება, როგორებიც გარემოზე ზრუნვა და წყლის რესურსების გაფრთხილება. და მიზნად ისახავს მოსახლეობის ინფორმირებას, თუ რა შეიძლება მოხვეს რესურსის არასწორ გამოყენებას. პროექტის ფარგლებში ვაკე საბურთალოს სკოლის მოსწავლეებს საგანმანათლებლო ტრენინგი ჩაუტარდათ, რომლის საშუალებითაც ბავშვებმა სრული ინფორმაცია მიიღეს, თუ რატომ უნდა დავიცვათ წყლის რესურსი. თითქოს ჩვენი ქვეყანა ასე მდიდარია წყლით 26,000-მდე მდინარე გვაქვს, მაგრამ თუ გავითვალისწინებთ, რომ აი ამ ბუნებრივ რესურსს არ ვიყენებთ გონივრულად, გამოდის, რომ კამპანია დაზოგეთ წყალი არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი და რაც თავარია გასააზრებელი. არ მხოლოდ ასე ვთქვათ, გაახალისა ჩემი ცხოვრების რაღაც ნაწილი, არამედ დიდი გამოცდილებაც შემძინა, იმიტომ რომ ამ პროექტში მონაწილეობით მე ძალიან ბევრი რამე გავიგე არ მხოლოდ წყალმომარაგების სისტემაზე და არ მხოლოდ წყლის დაზოგვის პრობლემაზე, არამედ ზოგადად, ანუ ჩემში ბევრი რამე გავიგე, ჩემი ან თუნდაც ლიდერობის შესაძლებლობები. პროექტში მონაწილე ბავშვები ერთი თვის განმავლობაში საინფორმაციო კამპანიებს აწარმოებდნენ და პრაქტიკაში იყენებდნენ იმ თეორიულ ცოდნას, რაც მათ ტრენინგების საშუალებით მიიღეს. პარალელურად თითოეულმა გუნდმა Georgian Water and Power-ის ინფრასტრუქტურა დაათვალიერა და რეალურად ნახა, თუ რა გზას გადის წყალი ჩვენს ონგანამდე. კამპანიაში დაზოგეთ წყალი გაუფრთხილდი გარემოს მონაწილე ბავშვებმა ფინალური პრეზენტაციები წარმოგვიდგინეს კამპანიის დასკვნით ეტაპზე. მათ ერთი თვის განმავლობაში ჩაუტარდათ საგანმანათლებლო ტრეინინგები, ასევე ისინი თავად აწარმოებდნენ საინფორმაციო კამპანიას. მინდა აღვნიშნო, რომ მათ აქვთ ძალიან საინტერესო ხედვა საკითხისადმი და შესანიშნავ გზებს მიაგნეს ინფორმაციის გავრცელების. ინფორმაციისთვის კამპანია დაზოგეთ წყალი გაუფრთხილდი გარემოს არაფორმალური განათლების მიღების მნიშვნელოვანი შესაძლებლობაა და მსგავსი აქტივობები ხელს უწყობს იმ პასუხისმგებლობის გააზრებას, რომ თითოეული ჩვენგანი გარემოს ნაწილია და მასზე აქტიურ ზემოქმედებას ახდენს. ორგანიზაცია Hub Georgia საქართველოს სამოქალაქო ავიაციის სააგენტოში არსებულ დარღვევებთან დაკავშირებით საუბრობს. მისმა წევრებმა გუშინ მედიისათვის ინფორმაციის მიწოდება გადაწყვეტეს და საგანგებოდ მოწყობილ პრესკონფერენციაზე განაცხადეს, რომ სააგენტოს თანამშრომლების მხრიდან კანონთან შეუსაბამო ქმედებებს ჰქონდა ადგილი. მათი მტკიცებით კორუფციასთან ერთად მაღალჩინოსნების მხრიდან სამუშაოს მიმართ გულგრილი დამოკიდებულება ვლინდება, რას ემყარება ბრალდებები და რა ინფორმაციას ფლობენ Hub Georgia-ს წევრები. ამას საქმიან დილაში ვრცლად და დეტალურად განვიხილავთ ვასო ურუშაძეს, Hub Georgia-ს აღმასრულებელ დირექტორს და იესე ზაუტაშვილს, ექსპერტს ავიაციო ტრანსპორტის საკითხებში, ასევე Hub Georgia-ს წევრს მასპინძლობთ. მოგესალმებით. გუშინ პრესკონფერენციაზე პრინციპში ნაწილობრივ ინფორმაცია ჩვენც გვაქვს და მედიის წარმომადგენლებმაც მიიღეს, მაგრამ მაინც კიდევ ერთხელ მინდა ვისაუბროთ იმ დარღვევაზე, რომელზეც თქვენ გუშინ ავრცელებდით ინფორმაციას, რა მოხდა სააგენტოში. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. დიახ, ჩვენ Hub Georgia ვართ დაკავებული ტრანსპორტის დარგის შესწავლით, სხვადასხვა კვლევებით და ერთ-ერთი კვლევა, რომელსაც ახლა ვატარებთ, ეს არის საავიაციო პოლიტიკის კვლევა საქართველოში. ჩვენ ასევე ვახდენთ შესწავლას იმ სახელმწიფო უწყებების, როგორც არის სამოქალაქო ავიაციის სააგენტო, აეროპორტების გაერთიანება, მათ შორის ეკონომიკის სამინისტროს შესაბამისი დეპარტამენტები და ქონდა დაგეგმილი, რომ ეს კვლევა, ამ კვლევის პრეზენტაცია ქონდა დაახლოებით მომავალი წლის დასაწყისში, თუმცა ამ კვლევის პროცესში ისეთი საგანგაშო, ასე ვთქვათ, ფაქტები გამოვლინდა, რომ საჭიროდ ჩავთვალეთ, რომ დროზე ადრე ეტაპობრივად დაგვეწყო, ანუ გამოქვეყნება ამ პრობლემებიც არის ავიაციის სექტორში და ასევე მინდა აღვნიშნო, რომ პრობლემები იმაზე ბევრად მეტია, ვიდრე ჩვენ გუშინ წარმოვადგინეთ, უბრალოდ
არის ესეთი საკითხები, რომელიც სახელმწიფოებრივი ინტერესიდან გამომდინარე ჩვენ კიდე თავს ვიკავებთ და იმედს ვიტოვებთ, რომ ეს ორი кейსი, რომელიც ჩვენ გუშინ გავაშხერეთ, საკმარისი იქნება იმისთვის, რომ არის საუბარი, რომ არის თემები, რომელზეც სიმძიმიდან გამომდინარე ვერ საუბრობთ? ეს სტრატეგიული დარგის თემა თუ რა? ისეთი, არის სტრატეგიული და არის კორუფციული ისეთი გარიგებები, რომელიც გაჟღერებაც შეიძლება ძალიან დიდ ზიანს მოუტანს მთლიანად სახელმწიფოს, იმიტომ რომ საუბარია ესეთ კომპანიებზე, რომლებიც არც თუ ისეთი კეთილგანწყობილები არიან ჩვენს მიმართ და არა რომ ამ ეტაპზე თქვენ კომპანიების დასახელებისგანაც იკავებთ თავს ვინც ამ ორ кейსს რომელზეც ჩვენ გუშინ ვისაუბრეთ ამაზე ვსაუბრობთ იქ უბრალოდ არის ესეთი კომპანიები ანუ ჩვენ ამაზე მუშაობთ დამატებით მტკიცებულებებს ვაგროვებთ თუმცა ჯერჯერობით თავს ვიკავებთ ამის გაჟღერებისგან და იმედს ვიტოვებთ რომ ეკონომიკის სამინისტრო დროულად მიიღებს იმ გადაწყვეტილებებს, რომელიც დახურულ თემაზე, მხოლოდ დახურულ თემაზე ვლოკი. ნიშნავს თუ არა, რომ კომუნიკაციის რაიმე სხვა ფორმას მიმართავთ, ვთქვათ, არასაჯერო პლატფორმას, Hub Georgia-ს გულისხმობ, რომლითაც თქვენ აპირებთ ამ პრეტენზიების, ვთქვათ, არ ვიცი, ეს კონფიდენციალური მიმოწერა გულისხმობ, ანუ გჭირდებათ რაიმე დამატებითი ინფორმაცია თუ ზედმეტად ხელის გულზია იმ кейსში. ეს ხელის გულზია ფაქტიურად, იმიტომ რომ იქ არის სხვადასხვა ესე ვთქვათ, მხარეების პრეტენზიები და ამ პრეტენზიებიდან გამომდინარე ასევე ინფორმირებული არის თავად ეკონომიკის სამინისტრო და იმედს ვიტოვებ, რომ ისინი ესე ვთქვათ, ესიერ გადაწყვეტილებას მიიღებენ. რაც შეეხება გუშინდელ ჩვენს მიერ გაჟღერებულ ინფორმაციას, ეს ერთ-ერთი შემთხვევა, რომელიც უკავშირდება სააგენტოს თანამშრომლების, ანუ დეპარტამენტის ხელმძღვანელების მხრიდან დამოუკიდებელი კერძო კომპანიის შექმნას, რომელსაც ეს არის საკონსულტაციო სატრანსპორტო კომპანია, სააგენტო, რომელსაც ანალოგიური ფუნქციები აქვს რეალურად, რაც თავად სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს კონსულტაციების ესე ვთქვათ კომპონენტში და რეალურად ეს ხდებოდა თავად სააგენტოს დირექტორის მითითებით და დირექტივებით, ანუ მასთან შეთანხმებით და ის გამოვლინდა სხვადასხვა ფაქტებით. ეს თანამშრომლები ამ ადმინისტრაციულ რესურსს იყენებდნენ ბოროტად, ანუ მიღებული ინფორმაციას, როცა ინვესტორი უკავშირდებოდა მათ, როცა ისინი იგებდნენ, რომ არსებობს კერძო სექტორი, რომელიც დაინტერესებულია ავიაციის ესე ვთქვათ, საკითხით და სურს რომ ინვესტიციები განახორციელოს, ამ ინფორმაციას ისინი როგორც სააგენტოს თანამშრომლები იღებდნენ და შემდეგ ამ კერძო კომპანიის სახელით უკავშირდებოდნენ და სთავაზობდნენ კონსულტაციებს. თუმცა პარალელურ რეჟიმში ისინი ბარიერს ქმნიდნენ სააგენტოში, ანუ ერთ-ერთი კონკრეტული შემთხვევა, როცა ქვეყნის მოქალაქე, ამ შემთხვევაში ირანის მოქალაქე, რომელსაც სურდა რომ საქართველოში ტურისტული მიზნებიდან გამომდინარე, რომელსაც აქვს ტურისტული კომპანია, ასევე სურდა რომ მას შეეძინა საჰაერო ჰომალდები და კონკრეტულ პროექტზე ემუშავა, რაც გულისხმობს ტურისტების მოზიდვას ქვეყანაში. ამისთვის მას სჭირდებოდა ავიაკომპანიის დაარსება, სურდა სააგენტოს დირექტორთან შეხვედრა. ამ შეხვედრას ისინი არ ასე ვთქვათ გეგმავდნენ სააგენტოს დონეზე და შემდეგ ეს კერძო კომპანია უკავშირდება, სთავაზობს კონსულტაციებს და პროცესში მათ სთავაზობს შეხვედრის ორგანიზებას სააგენტოს დირექტორთან, რის სანაცვლოდაც ისინი ითხოვენ $10,000. რა თქმა უნდა, ეს ინფორმაცია თანხაც ფიქსირებული $10,000 იყო. ეს ინფორმაცია გახდა პირველ ეტაპზე ესე ვთქვათ, ცნობილი ირანის საელჩოსთვის საქართველოში, შემდეგ ირანის საელჩო მოახდინა უკვე ინფორმირებულობა ეკონომიკის სამინისტროსი და შემდეგ რეაგირების დონეზე ეკონომიკის სამინისტრომ ასევე მიიღო არასწორი გადაწყვეტილება გაათავისუფლეს ის ორი თანამშრომელი, რომელიც ფორმალურად ფიგურირებდა ამ კომპანიაში, როგორც დამფუძნებლები, თუმცა პროცესისგან ცდილობენ გამიჯნონ თავად ავტორი აი ამ კორუფციული სქემის სააგენტოს დირექტორი. იმას ვქნათ, რაც ჩვენ ეთერს ჩვევია, მათ შორის თქვენთან დასწრებითაც სამოქალაქო ავიაციის სააგენტო ამისთვის არაუცნობ ფაქტებთან დაკავშირებით, რაც ახლა პირდაპირ ეთერში საუბრობს ბატონი ვასილ ურუშაძე, Hub Georgia-ს სახელით. თუ თქვენ რაიმე ფორმით ჩათვლით საჭიროთ, რომ გამოიყენოთ ეს პლატფორმა, თქვენთვისაც ღია და სიამოვნებით მოვისმენთ, იმიტომ რომ კითხვები მხოლოდ გვემატება Hub Georgia-ს აღმასრულებელ დირექტორთან საუბრის შემდეგ. ბატონ იასე, პრაქტიკული გამოცდილება, რაც თქვენ სექტორში მოღვაწეობისას გაქვთ. ეს ბუფერი
ან გნებავთ საშუამავლო თემატიკა. მე მესმის კომპანიას, რომელსაც თქვენ ხელმძღვანელობდით, კომუნიკაციის პრობლემა არ ექნებოდა და აქ ნაკლები ვარაუდია, რომ ესეთი ტიპის რამ შექმნილიყო, მაგრამ ბიზნესში ყოფნისას თვითონ გრძნობდით თუ არა, რომ ეს სირთულეები ხელოვნური იქნებოდა. ან რაღაცა იყო პირველი, ასე ვთქვათ, კლორტები იმისი. მოგესალმებით კიდევ ერთხელ დილამშვიდობის. უნდა მოგახსენოთ, რომ ეს ფაქტები, რაზედაც პასუხს საუბრობს, ამ ფაქტურად დააგვირგვინა ის დიდი ჯაჭვი და ის ძალიან ბევრი სხვადასხვა ფაქტი თამათ შემიძლია თქვა კანონდარღვევისა და კორუფციული ფაქტებისა, რაც არსებობს სამოქალაქო ავიაციის სააგენტოში არსებული მენეჯმენტის პირობებში. მე აქ უნდა აღვნიშნო, რომ თინა გამომდინარე, რომ როგორც თქვენ თქვით, მე მომიწია საქმიანობა ერთ-ერთ ქართულ ავიაკომპანიაში და მჭიდრო ურთიერთობა მქონდა სამოქალაქო ავიაციის სააგენტოსთან. აქ დასაქმებულია და მუშაობს ძალიან ბევრი პროფესიონალი ადამიანი, თავის დარგის უაღრესად ზედმიწევნით კარგად მცოდნე სპეციალისტები, მაგრამ მენეჯმენტი იყო და არის ძალიან სუსტი. სუსტი თუ კორუფციული? მაგრამ ზოგჯერ ამ სისტემას შეიძლება სწორედ რომ მიგვიყვანა კორუფციულ საწყისებთან. ეს არის ერთ-ერთი მაგალითი. მე შემიძლია გითხრა კიდევ რამოდენიმე თუ უფლებას მომცეთ, მე რამოდენიმე პუნქტს ჩამოვთვლი, რაც განსაზღვრავს ძალიან დიდ სირთულეს დღესდღეობით ამოწყებაში. თუნდაც ის ფაქტი, რომ მაგალითად სამოქალაქო ავიაციის სააგენტო საიდან ფინანსდება, ხო საინტერესო. იგი ფინანსდება ერთი მხრივ სახელმწიფო ბიუჯეტიდან და მეორე მხრივ იგი ფინანსდება კერძო ავიაკომპანიებისგან მომსახურების საფასურის სახით. ამ დროს კერძო ავიაკომპანიებს სამოქალაქო ავიაციის სააგენტო უწარებს ინსპექტირებას, რამდენად მართებულად თუ არასწორად მუშაობენ ეს ავიაკომპანიები. კარგად გადაუხდის მომსახურების საფასურის ავიაკომპანია, დასკვნა იქნება დადებითი, თუ არა და შეიძლება იყოს გამაუტყუნებელი დასკვნა. ინტერესთა კონფლიქტს ხედავთ იმ თავითვე. ეს შეიძლება ამ შემთხვევაში საკანონმდებლო დონეზე მოსაწესებელი საკითხია, მაგრამ ის რომ ჩვენ ეს საკითხი თავის დროზე დავაყენეთ და მათ ეს ყურად თარიღეს, ესეც ფაქტია. მეორე საკითხი, სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს მიერ დაუდევრად გაცემული ეგრეთ წოდებული EOC-ის სააერო ხომალდის ოპერირების სერტიფიკატის გაცემის შედეგად ჩვენი ქვეყანა ICAO-ს საერთაშორისო ორგანიზაციის მიერ მოხვდა შავ სიაში. და ძალიან დიდი ძალისხმევა დაჭირდა სხვა შორის იმჟამინდელ ეკონომიკის მინისტრს იმისთვის, რომ ეს ხარვეზე გამოსწორებულიყო და ჩვენ ისევ აღდგენოდა დაუშვათ მწვანე სია, ესე ვთქვათ, შავი სიიდან ამოსულიყავით ამ ICAO-ს შავი სიიდან, სადაც ისეთ ქვეყნებთან ერთად მოხვდით ჩვენ ამ შავ სიაში, როგორც პაპუა, ახალი გვინეა, ჰაიტი და ასე შემდეგ. მესამე ფაქტი. თქვენ კარგად გახსოვთ 2014 წელს, როდესაც პირადად სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს ხელმძღვანელის პირადი გადაწყვეტილებით და ერთპიროვნული გადაწყვეტილებით ყოველგვარი შეზღუდვების გარეშე მიეცა უფლება რუსეთის ფედერაციის სახელმწიფო და კერძო ავიაკომპანიებს საქართველოში ფრენის. ყოველგვარი შეზღუდვების პარიტეტის პრინციპის, თანაბობის პრინციპის და საერთაშორისო ხელშეკრულების ჩარჩო ხელშეკრულების დარღვევის შედეგად და საფუძველზე. რაზე ჩვენ არაერთხელ გავაკეთეთ მაშინ ჩვენი განცხადებები, მაგრამ ეს ყურად თარიღეს და ამას შედეგად მოიტანა რა? ქართულ ავიაკომპანიას მიადგა სერიოზული ფინანსური ზარალი, ვინაიდან ძალიან რთულია უნდა ვაღიაროთ, რომ ამ პირობებში კონკურენცია გაუწიო ისეთ ავიაკომპანიებს, როგორც აეროფლოტი და სხვა კიდევ 13 კომპანია. განსაკუთრებით ბოლო მუხლი, მე მინდა რომ საზოგადოებას სწორი ახმა ქონდეს. ნიშნავს თუ არა ეს, რომ რუსული ავიაკომპანიები არა თანაბარ მდგომარეობაში, არამედ უპირატეს მდგომარეობაში ჩააყენეს, იმიტომ რომ სახელმწიფოს მხრიდან არგუმენტი მთავარი ამ თემაზე რაც იყო, რომ ეს არის ღიაცის პრინციპი, რომ ყველას აქვს უფლება ამ ბაზარზე ყოფნისა. ამ ნარატივს რომ ყველას აქვს ამ ბაზარზე ყოფნისას იდეაში ჩვენც ვიზიარებთ, მაგრამ ის რასაც თქვენ ბრძანებთ სხვა რეალობაა. ეს არის რეალობა, რომელიც კონკრეტულ კომპანიებს ამ შემთხვევაში რუსული წარმომავლობის აყენებს შედარებით უპირატეს მდგომარეობაში. ქართულთან, ირანულთან თუ მნიშვნელობა არ აქვს რომელთან. აბსოლუტურად გეთახმებით. ღიაცის პრინციპს ასე ვთქვი, ჩვენი ქვეყანა შეუერთდა და ჩვენც ვეთახმებით. ღიაცის პრინციპი ვრცელდება ევროკავშირის ყველა წევრი სახელმწიფოების ავიაკომპანიებს და ესეც არის დღესდღეობით. რუსეთთან მიმართებაში მოქმედებდა
საქართველოს და რუსეთს შორის არსებული ჩარჩო ხელშეკრულება საჰაერო ფრენების შესახებ, სადაც ნათლად იყო გაწერილი ყველა ის ფრენების მიმართულება, ფრენების სიხშირე, რაც თავარია და სხვა ის წესები და პირობები, რომელიც დისკრიმინაციულ პირობებში არ აღმოაჩენა ქართულ ავიაკომპანიას. ამით ჩვენ სარგებლობთ წლების განმავლობაში და წლების განმავლობაში უნდოდათ რასაკვირველია რუსებს, რომ აქ შემოსულიყვნენ შეზღუდვების გარეშე, რათა აიღოთ ქართული ბაზარი და არსებული სააგენტოს წყალობით და მეშვეობით მათ ეს შეძლეს. მე ახლა უკვე შემიძლია თამამად თქვა, რომ იმ ფაქტებიდან გამომდინარე, რაზეც დღეს ჰაბჯორჯია საუბრობს, ალბათ მაშინაც ამ გადაწყვეტილებას ქონა გარკვეული კორუფციული საბაბი და ის შედეგი რაც დადგა და სხვადასხვა არის კიდევ ძალიან ბევრი კიდევ სხვა ფაქტი, რომელიც ახლო მომავალში გამოაშკარავდება, რაც ხატყობს კონკრეტული ავიაკომპანიების, კონკრეტული кейსების ლობირებას, ოღონდ უარყოფითი გაგებით შეიძლება ეს ლობირებას სააგენტოს მხრიდან. და დღეს რადგან გვაქვს ჩვენ საუბარი, რაზეც მასო საუბრობს, ეს არის უკვე ფაქტურად თეთრ-ფურცლზე გადატანა, სააშკაროზე გამოტანა იმ შეიძლება ითქვას უმსგავსოებისა, რაც არც ერთ იქნება გამომდინარე, რომ ეკონომიკის სამინისტრო, როგორც თქვენ აღნიშნავთ, ფაქტობრივად დადასტურებული აქვს, რომ ისინი ფლობენ ამ ინფორმაციას, რა სამართლებრივ გაგრძელებას ელოდებით ამ პროცესისა. ჩვენ თავდადებლად ჩავთვალეთ, რომ სააშკაროზე გამოგვეტანა ეს საკითხი ეკონომიკის სამინისტროს საქმის კურსია, ჩვენ მოვისმინეთ ეკონომიკის მინისტრის განცხადებაც. ჩვენ ვიცით, რომ ამ თემით დაინტერესებულია საგამოძიებო ორგანოებიც. ჩვენ იმედს გამოთქვამთ, რომ აღმასრულებელი ხელისუფლება თავის მხრივ მიიღებს შესაბამის გადაწყვეტილებას და რეაგირებას აუცილებლად მოახდენს ამ ფაქტზე, ცალკე გამოიძიებს საგამოძიებო ორგანო, მე მგონი პროკურატურა ამით დაინტერესებული და ეს უკვალოდ არ ჩაივლის. ვინაიდან იგივე ის უცხოელი ინვესტორი ირანელი იქნება თუ სხვა, დღეს დამარწმუნოთ, რომ არის საკმაოდ გაუგებარ სიტუაციაში, როდესაც მას უთხრეს, რომ შენ წახვალ და მიმართავ კონკრეტულ კერძო საკონსტიტუციო ორგანიზაციას, რომ ჩვენთან დაიწყო მოლაპარაკება და საუბარი ლიცენზიის მიღებასთან დაკავშირებით და იმ ორგანიზაციის მისულ უცხოელის ხდება იგივე სახე ვინც დახვდა სააგენტოში და ამავდროულად თხოვენი კონკრეტულ საფასურს. წეგან შენ ახსენე, რომ გაათავისუფლეს თანამშრომელი, მაგრამ დარჩა ხელმძღვანელი ამ პროცესის ვიზე საუბრობ და რა შემთხვევაში გვექნება და დავასრულებ. ხელმძღვანელი ამ შემთხვევაში არის გურამ ჯალაღონია, ვის სააგენტოს ხელმძღვანელი არის ამ სქემის შეუძლებელია, ანუ შეხვედრების ორგანიზება ხდებოდეს სააგენტოს ხელმძღვანელთან, ამაში იღებდეს კონკრეტული კომპანია გარკვეულ თანხებს და ამის შესახებ ინფორმირებული სააგენტოს ხელმძღვანელი არ იყოს. ანუ თუ ისედაც ყველა შეხდებოდა, მაშინ ამათი ფუნქცია იკარგებოდა, ხო? ანუ ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ჩვენ ეს ინფორმაცია გვაქვს, რომ თავად ავტორი აი ამ სქემის არის სააგენტოს ხელმძღვანელი და ყველაზე ცუდი ეს არის დღეს, რომ ეკონომიკის სამინისტრო მაინც ცდილობს, რომ გამიჯნოს აი ამ პროცესებისგან ბატონი გურამ ჯალაღონია და რეალურად აი ამ ორ თანამშრომელზე მოხდეს გადაბრალება და მხოლოდ მათზე, ესე ვთქვათ, მათი დადანაშაულება მოხდეს. რეალურად ამით პრობლემა ჩვენ ვერ მოვაგვარებთ, იმიტომ რომ შეიძლება სხვა ორი ვიღაც თანამშრომელი მოვიდეს და იგივე შედეგები მივიღოთ მომავალშიც. ასე, ბოლო კითხვა თქვენთან და ასევე ბატონი იასესთან. შეიძლება თუ არა რეზუმირებისთვის თქვა, რომ ამ კონკრეტულ სააგენტოში პოლიტიკის და აღსრულების დონეზე საქმე გვაქვს სისტემურ კორუფციასთან. სისტემურ კორუფციასთან. სამწუხაროდ ამის თქმა გვიწევს, იმიტომ რომ ეს არ არის სასიამოვნო, იმიტომ რომ ამით ძალიან დიდი დარტყმა მიადგა ზოგადად საქართველოს სამოქალაქო ავიაციის პრესტიჟს საერთაშორისო დონეზე. დღეს სამწუხაროდ არაერთი ავიაკომპანია, არაერთი ესე ვთქვათ ის ამ სექტორის წარმომადგენლები ჩვენი საზღვრების გარეთ საუბრობს იმაზე, რომ საქართველოს სამოქალაქო ავიაციის აგენტო არის კორუმპირებული, მათაც კონკრეტული ფაქტები მოყავთ, ეს არის ძალიან სამწუხარო ფაქტი, თუმცა ეს უნდა ვაღიაროთ, პრობლემა უნდა დაისვას იმისთვის, რომ ეს პრობლემა გადავჭრათ და იმედს ვიტოვოთ კიდევ ერთხელ, რომ აღმასრულებელი ხელისუფლება ამ პრობლემას დროულად გადაჭერს. მე ვიტყოდი, რომ ეს არის ძალიან სტრატეგიული დარგი თქვენ კარგად მოხსენებთ ავიაციო პროცესეთი და გამომდინარე იქიდან, რომ დარგში, სადაც ქვეყანაში ტრიალებს 1 მილიარდზე მეტი ყოველწლიურად და ძალიან ბევრი სხვადასხვა ქვეყნის ავიაკომპანია თავის მხრივ წარმომადგენლებს და დაინტერესებულია, რომ შემოვიდეს ამ ქვეყანაში და იფრინოს და მიიღოს კონკრეტული შემოსავალი. შესაბამისად, რასაკვირველია, არის ბევრი ცდუნება შეიძლება ითქვას იმ კუთხით, რომ გაჩნდეს კორუფციული დეტალები. ჩვენ ვხედავთ, რომ ამას უკვე ფაქტი და ადგილი აქვს და ამას ჭირდება
ისერი რეაგირება და სასწრაფო აღმოხვრა. ეცაც დავამატებ, ანუ ჩვენი კვლევის მიზანი არ არის მხოლოდ პრობლემები აღმოხვრათ, ამ შემთხვევაში აუცილებელია იდენტიფიცირება მოხდეს პრობლემების, პრობლემა გადაიჭრას, თუმცა აი იმ სისტემურ ცვლილებებთან დაკავშირებით ჩვენაც გვექნება რეკომენდაციები, მათ შორის ხელფასების და სახელმწიფო პოლიტიკის გადახედვა, იმიტომ რომ ჩვენ როცა კვლევის პროცესში წინასწარ დავაანონსებ, გადავხედეთ ავიაკომპანიებში, კერძო სექტორში ბევრად უფრო მაღალია სახელმწიფო ჰონორარი, ვიდრე სააგენტოში, რაც კიდევ ერთხელ შეიძლება იყოს იმ სტუდენტების მაპროვოცირებელი მიზეზი ისეთ საპასუხისმგებლო თანამდებობებზე, როგორც არის ეს ლიცენზირება, უსაფრთხოების კონტროლი და ასე შემდეგ, აქედან გამომდინარე შედეგებით. კი ბატონო, ამ სისტემურ ცვლილებებზე ჩვენ მივყვებით ამ თემას, მე კიდევ ერთხელ მიუხედავად იმისა, რომ იასე ზაუტაშვილთან და ვასო ურუშაძესთან საუბრის დაწყებამდე სამოქალაქო ავიაციის დეპარტამენტს მიმართეთ ეს ეთერი ღიაა საიმისოდ, რომ ამ კონკრეტულ საკითხებზე და კითხვებზე, რომელიც დაისვა ჰაბ ჯორჯიასგან, კითხვები, რომელიც გვაქვს ასევე ჩვენ, მივიღოთ პასუხები და ნებისმიერ დროს მზადავართ იმასპინძლოთ ამ თუ BMG-ის სხვა ეთერებში. ურმესი მადლობა თქვენ დროისთვის და მოგზაურობისთვის. ჰაბ ჯორჯიას წარმომადგენლები, აღმასრულებელი დირექტორი, ასევე ექსპერტი ავიაციის საკითხებში და ჰაბ ჯორჯიას წევრი იასე ზაუტაშვილი და ვასილ ურუშაძე ვსტუმრობდნენ პირდაპირ ეთერში. ახლა შოთა დიღმელაშვილის ეთერის დრო არის, რომელიც საერთაშორისო სავალუტო მიმოხილვას წარმოგიდგენთ. პირველ მშვიდობის დოლარს გუშინ თითქმის არ უცვლია ფეხი კარგმა და ცუდმა ამბებმა ეკონომიკაში ერთმანეთი გაქვითეს. სავაჭრო მოცულობების სიპატარავე ისედაც მოსალოდნელი იყო წინასაშობაოდ, ზოგადად ასე ხდება ხოლმე ამერიკის შეერთებულ შტატებში, რაც შეეხება არასახარბიელო ეკონომიკურ მაჩვენებლებს. შრომის დეპარტამენტმა კვირის ანგარიში გამოუშვა, რომლის მიხედვითაც ამერიკაში უმუშევრობის შემწეობის მომთხოვნთა რიცხვი 255,000 ადამიანამდე გაიზარდა, როცა ანალიტიკოსები 221,000 პროგნოზირებდნენ ამავე დროისთვის. ეს რა თქმა უნდა ეკონომიკისთვის ცუდია. ამას გარდა გარედაქტირდა ეკონომიკური ზრდის მესამე კვარტლის ანგარიშიც და 3.3%-იანი ზრდა 3.2%-ით ჩასწორდა, ესეც ცუდია და უფრო პოზიტიური ნოტა რომ შემოვიტანოთ, ფილადელფიის ფედერალურმა სარეზერვო ბანკმა განაცხადა, რომ მისი მწარმოებლურობის ინდექსი მოულოდნელად გაიზარდა. ოთხშაბათს იყო სხვა კაი ამბავიც გუშინ წინ, რაც გუშინ მოგახსენეთ, წარმომადგენელთა პალატამ საბოლოო დასტური მიცა საგადასახადო რეფორმას, რომელიც ბოლო 30 წელიწადში უდიდესია და დონალდ ტრამპი მას პირად პოლიტიკურ გამარჯვებად განიხილავს. უშუალოდ სავალუტო წყვილებს რაც შეეხება, ევრო და გირვანქა სტერლინგი გაიაფთნენ ევროპროცენტის მიათედით და მისმა ფასმა დოლარსა და 18.5 ცენტზე ორმეტი შეადგინა, ხოლო გირვანქა სტერლინგი თითქმის პროცენტის მეხუთედით და მისი ფასი დაახლოებით დოლარი და 33.5 ცენტია. იაპონურმა იენმა პოზიციები შეინარჩუნა და 1 დოლარის ფასი 113.5 იენზე დაბლა. როგორც მოსალოდნელი იყო იაპონიის ცენტრალურმა ბანკმა მონეტარული პოლიტიკა უცვლელი დატოვა გუშინ, აგრეთვე ხაზი გაუსვა ფაქტს, რომ ინფლაცია 3.9-ისგან 2%-ისგან შორსა, მიუხედავად იმისა, რომ ეკონომიკა იზრდება. და რაც შეეხება კრიპტოვალუტების ნაწილს, ის კორექცია, რომელზეც საუბრობდით წინასწარ, მასშტაბური ტექნიკური კორექცია უკვე ნიშნულოვან ფაზაში შედის, ალბათ დასკვნითში, იმიტომ რომ ამე 14,000-მდეც იყო ფასი ჩამოსული ბიტკოინზე და ახლა უკვე 14,626-ია და ნელ-ნელა ბაზარი იწყებს გამოცოცხლებას. ამ კორექციის დროს ბოლო 24 საათში იზარალა თითქმის ყველა კრიპტოვალუტამ, გარდა თუ პირველ ათეულს ავიღებთ, გარდა რიპლისა, რომელმაც 27%-ზე მეტი ზრდა აჩვენა და პირველ ასეულში თითქმის არ გვხვდება კრიპტოვალუტა, ეს კომოდო გვხვდება უფრო ეგრეთ წოდებული პროტოკოლები და არა უშუალოდ ვალუტები, რომლებმაც მოახერხეს შეენარჩუნებინათ ფასი ან გაძვირებულიყვნენ. მოკლედ დაველოდოთ, როდის მორჩება ტექნიკური კორექცია. დღეს ჩვენ სტუმარი იქნება ბატონი ეფრემ ურუმაშვილი, რომელთანაც უფრო დაწვრილებით ვისაუბრებთ ალბათ ამ საკითხზეც და როგორც კი გადამწვანდება ბაზარი, დაუბრუნდეთ თამაშს. მადლობა შეთას. მცირე სარეკლამო პაუზა გველოდება წინ და დაგეგმდებით ამდენიმე წუთში.
გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის სპონსორია კურორტი კოხტამი დარგი. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა. გადაცემის სპონსორია ხალიქ ბანკი. გაზახური ხალიქ ჯგუფის წევრი. მონტაჟ ჯორჯია ეს არის კომპანია, რომელიც ზრუნავს თქვენს უსაფრთხოებაზე. მონტაჟ ჯორჯია ცენტრალური მართვის სისტემები. მონტაჟ ჯორჯია ჩვენ მართავთ ენერგიას. ჩიპა ნატურალური, ეკოლოგიურად სუფთა სამარხო ჩიპსი, დამზადებულია საქართველოში. ჩიპა, ჩვენ ვირჩევთ ურთიერთობებს. ალუმინის корпуსი, Android-ის უახლესი სისტემა, Full HD ეკრანი, 16 მეგაპიქსელიანი კამერა. შეიძინე Nokia 6 ონლაინ მაღაზიაში გულეთიანი წერტილით. მხოლოდ 699 ლარად. დღეს მე მაიას ვეწვევი. შეხედეთ, როგორ გულმოდგინედ ამზადებს ოჯახურ სადილს. სადილი დასრულდა და ჭურჭლის რეცხვა იწყება. სულ ცოტა ფეირი აშორებს ცხიმს. დიდხანს ყოფნის და რეცხავს მეც და უფრო მეც და მეც. ფეირი ისეთი ეკონომიურია, თითქოს არადა არ მთავრდება. პროფესიონალის სამუშაო ხელსაწყოები. ინკკო, შექმენი სამყარო შენივე ხელით. ევროპული ინდეზიტის სარეცხი მანქანები 499 ლარიდან. მაცივრები 495 ლარიდან. 99 სანტიმეტრი დიაგონალის ტელევიზორი 688 ლარი. ჩასაშენებელი და სხვა 1000 დასახელების ტექნიკა ელექტრონიკის განახლებულ მაღაზიაში. მისამართი: ბელიაშვილის სასუნხი. ელექტრონიკა თქვენი ბედნიერი ოჯახისთვის. უნიმედი საოცნებო სახურავი ყველა სახლისთვის. საუკეთესო ხარისხის პროდუქცია. მეტალის კრამიტი და პროფილირებული საფარი. სახურავის წყალგადამყვანი სისტემის აქსესუარები. ქართული წარმოება. ექსპლუატაციის ხანგრძლივი ვადა. საერთაშორისო სტანდარტი და უმაღლესი ხარისხი. ჩვენი პრიორიტეტია კოროზია მედეგობა. ცხოვრება მოსაწყენია? ჩართე Hisense-ის 4K UHD ტელევიზორი და იგრძენი ემოციების დიდი აფეთქება. Hisense FIFA World Cup 2018-ის ოფიციალური ტელევიზორი, ექსკლუზიურად მეგატექნიკაში. ვიშლის ჯიგ თავაზობთ უმაღლესი ხარისხის ევროპული ეტლების ყველაზე დიდ არჩევებს. საუკეთესო ფარი გვესტუმრეთ საწყობს შოურუმში თამარიშვილის 15-აში. TV პირველის ინტერნეტ პარტნიორია MyVideoG. იხილეთ ყველა ვიდეო MyVideoზე. იხილეთ სოფლიოს საუკეთესო არხები თვეში 10 ლარად. გადმოერთე Global TV, ციფრული მოუწყებლობა საქართველოში. ონა გემოს აძლევს არა მხოლოდ კერძებს, არამედ ცხოვრებასაც. ისე მეცხოვრება ონასთან ერთად.
გრანდიოზული საახალწლო დასაჩუქრება ტექნობუმში. შეიძინე გაცკურები დიდი ფასდაკლებით 299 ლარიდან და მიიღე უამრავი საჩუქარი ან გახდი ავტომობილის მფლობელი. ტექნობუმი. დაიბედე ბედნიერება და სიხარული. ჩასხმის სიზუსტით ვზრდით გავლილ მანძილს. ფრეგო, გონევრული გადაწყვეტილება. მონოლით ჯგუფის საახალწლო აქცია. შეიძინე ბინა მონოლით რეზიდენს ორთაჭალაში 15 იანვრამდე და მიიღე საჩუქრად 5000 ლარიანი ვაუჩერი საყოფაცხოვრებო ტექნიკის ან ავეჯის შესაძენად შენი ახალი ბინისთვის. შეხვდი ახალ წელს ახალ ბინაში. მონოლით ჯგუფი გილოცავთ ახალ წელს. ჩვენი მისია ვიზრუნოთ პაციენტების ჯანმრთელობაზე. მივაწოდოთ მათ მაღალი ხარისხის სამედიცინო მომსახურება პროფესიონალთა გუნდის დახმარებით. კვალიფიციური მედპერსონალი, უახლესი სამედიცინო აპარატურა. აირჩიეთ მხოლოდ საუკეთესო თქვენი ჯანმრთელობისთვის. უთარ ჩხეიძის 14, ტელეფონი 218-04-15. ჰოსპიტალი სერტიფიცირებულია ISO 9001-2015 სტანდარტით. ელიზაბეთ ბლეკველის ჰოსპიტალი. დუბაის თვალუწვდენელი ცათამბჯენები და ლურჯი ზღვა პარიზის, ამსტერდამის, ბერლინის და ბარსელონას თაობრუ დამხვევის სილამაზე. კრუიზი, რომელიც არასდროს დაგავიწყდება და გოას ეგზოტიკური სანაპიროები. 25 წლიანი გამოცდილება, ტუროპერატორი კაპიტან პლუსი. მოგზაურობა იწყება აქ. 2-42-40-40. მარიბროსეს ნომერი 2, სახლი ოპერასთან. ბიზნეს მედია საქართველო. King David წარმოგიდგენთ. მორიგი პარასკევი King David-დან. წინა საახალწლო განწყობას მაყურებელთან და სტუმრებთან ერთად ვიზიარებთ. პარასკევის გადაცემის გმირები კი ირმა ხეცურიანი, მსოფლიო ჩემპიონი ეტლით ფარიკაობაში და ნინო მასურაშვილი, TBC ბანკის გენერალური დირექტორის მოადგილე არიან. ეს ქალების ნარატივია ვანცა ლაღიძესთან ერთად. TV პირველი თანამგზავრზე. სატელიტური მაუწყებლობის ყველაზე თანამედროვე DVB-S2 სტანდარტის MPEG 4 ფორმატში. თანამგზავრი Azerspay 1. აღმოსავლეთის 46 გრადუსი. სიხშირე 11094 MHz. პოლარიზაცია ჰორიზონტალური. სიმბოლური სიჩქარე 30000 კილობიტი წამში. შესწორების კოდი 5-6. TV პირველი. საქართველოში და მსოფლიოში. გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება, მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის სპონსორია კურორტი კოხტამი-დარბი. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა. გადაცემის სპონსორია ხალიქ ბანკი. ყაზახური ხალიქ ჯგუფის წევრი.
დაასრულა საქმიანი დილაში. აიათ კუკავას წამოწყების ერთგვარი ჩელენჯის მოპასუხეები ამჯერად საქმიანი დილის წამყვანები არიან. ნინო ზამბახიძემ არ დაინდო არც ერთი. საქართველოს ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარე გიორგი საკაძე, ივა ჭყონია და ეფრემ მურუმაშვილი გამოიწვია. ხო და ველი თქვენგან პასუხს დილამშვიდობისა, მადლობა სტუმრობის მოგესალმებით. ჩვენთვის საოცრად ნაცნობ გარემოში მე ვერ ვიტყვი რომ ის განსაკუთრებულად აი მეგნაირად გაზარმასთან საოცრად შრომელი ადამიანია ნინო ზამბახიძე, მაგრამ ამ კონკრეტულ გამოწვევაში ფაქტია რომ თანაწამყვანებს და კოლეგებს არ გასცდა ბევრი მიზეზის გამო, ზედმეტად კარგად ვიცნობ მას და მოდი საკმაოდ კარგ თემას, რასაც აეთ კუკავამ დაუდო საფუძველი, ჩვენც კიდე გვაქვს საშუალება რომ გამოვეხმაუროთ და ვიდრე სხვადასხვა თემებზე ჩვენი სფეროების მიხედვით გადავალთ სასაუბროთ. მე ვიღებ ამ გამოწვევას, მადლობა ნინო, რომ გაგახსენდი ამ სტუდიაში და ვისურვებდი შემდეგ სამ მიმართულებაზე, რომ გააკეთოს მთავრობამ აქცენტირება და აუცილებლად მივყვები ამ თემებსაც. ეს გახლავთ არსებობდეს ერთგვარი გზამკვლევი, განსაკუთრებით ადგილობრივი ბიზნესისთვის, რადგან ფიქსირდებოდა პრეცედენტები, როცა ცალკეული გადაწყვეტილებები სიურპრიზად მოუბრუნდა ქართულ ბიზნესს და საქართველოში მოქმედ ბიზნეს სუბიექტებს. ვისურვებდი კომუნიკაციის უნარების და მოლოდინების მართვის თემის დახვეწას. ამის გარეშე მგონია რომ ეკონომიკა უბრალოდ ჩვეულებრივი მეცნიერებაა. ეს უნარები თუ არ იქნა განსაკუთრებულად წარმოჩენილი, ბევრი მიმართულებით გვექნება პრობლემა და ელექტრონული მმართველობისკენ უფრო აგრესიული ნაბიჯების გადადგმა, საიმისოთ რომ ჩვენ რეალური დებიუროკრატიზაცია მოვახდინოთ, რეალურად შევამციროთ საჯარო სექტორი, თუმცა ყოველთვის კონდეს მნიშვნელოვანი საზომი ეფექტურობისა. ამ სამი თემიდან გამომდინარე, მე განსხვავებით ჩვენი ფერმერთა ასოციაციის ხელმძღვანელისგან არ შემოვიფარგლები ამ სტუდიის მონაწილეებით, უფრო ცოტა გავაფართოვებ წრეს, საიმისოთ რომ სტუდიის მონაწილეებს დარწმუნებული ვარ, არ არსდება ეს გამოწვევები სხვა მონაწილეებისგან. ვიწვევ დავით ხოსროშვილს, კომპანია Wi-Fi-ის დამფუძნებელს. ჩემო დავით, ველი თქვენს ვიდეოს ფილნიუსიდან ვიცი რომ Wi-Fi-ში საკმაოდ სერიოზული გამოწვევები აქვს და გერთ პრემიერ-მინისტრმა ახსენა შენი 9 მილიონიანი ფანდრაიზინგი არგენტინის საფონდო ბირჟაზე. რას ისურვებდი იმ სამი გამოწვევიდან, რასაც რეალურად 2018 წელს შესთავაზებს საქართველოს ხელისუფლებას. ბატონ რევაზ ვაშაკიძე გახავთ კომპანია BioBios დამფუძნებელი და გენერალური დირექტორი და მესამე გახავთ ოთარ შარიკაძე. ოთარ შარიკაძე არის გალტენდაგარტის მმართველი პარტნიორი და დირექტორი და ძალიან მნიშვნელოვანი არის მისი მოზაზრებების და იმედი მაქვს ოთარი არ შემოიფარგლება მხოლოდ კაპიტალის ბაზრის განვითარების რეკომენდაციებით. აი ესე, რევაზ ვაშაკიძე, დავით ხოსროშვილი და ოთარ შარიკაძე. თქვენ გამოწვევა მიღებული გაქვთ ჩემგან. დილამშვიდობის შევი. მოგესალმებით. თქვენს კი რა ხდება? შთაგაგონათ ნინო ზამბახიძის გამოწვევა? კი, რა თქმა უნდა. იმ სამი გამოწვევიდან რაც შეიძლება რომ ჩვენ მე გავუკეთო მთავრობას. ერთ გამოწვევაზე დიდი ხანია საუბრობდით და ეს იყო კაპიტალის ბაზრის განთავისუფლება მოგების გადასახადისგან და სხვა თამდევი გადასახადებისგან და მადლობა ღმერთს რომ ამ საგადასახადო კოდექსის ცვლილებების პროექტში ფინანსთა მინისტრის მოადგილედ დაანონსა რომ ეს ცვლილებაში აქვს და რაც შეიძლება მალე შეიტანონ და მალე დაამტკიცონ ვინაიდან საპენსიო რეფორმას თანძდევს რა თქმა უნდა კაპიტალის ბაზრის განვითარება და ის კაპიტალის ბაზაა და ჩვენ გვაქვს ქვეყანაში არის ასე ვთქვათ ფაქტიურად არ გვაქვს აუცილებელი ამის განვითარება და ძალიან მნიშვნელოვანია რომ საგადასახადო ინცენტივების სახით ქართულ ბიზნესს და არა მარტო ქართულ ბიზნესს კონდეს ის ფუფუნება რომ იყვნენ საფონდო ბაზარზე და მათ მიიღონ რა თქმა უნდა თავიანთი აქციების ან ობლიგაციების და შემდეგ ვაჭრობიდან ნამედზე შეღავათი ასევე ობლიგაციებზე და ბონდებზე გადახდილი პროცენტებზე მსგავსად საბანკო დეპოზიტებისა იყოს გათანაბრებული და იყოს საინტერესო და მიმზიდველი ინსტრუმენტი ვინაიდან დამერწმუნეთ 21 საუკუნეში აუცილებელია პირდაპირ წტომა უცხოური კაპიტალის ქართულ ბაზარზე და ეს პირდაპირ წტომა არის ასე ვთქვათ საფონდო ბაზარზე კაპიტალის ასე ვთქვათ
ხელმისაწვდომობა და არა ისეთი პირველყოფილური ურთიერთობებით, რაც ქვია თქვა, პირდაპირ კომპანიების წილის ყიდვა და ამ შემდეგ. ანუ ცივილიზებული კაპიტალიზმი, ცივილიზებული ურთიერთობების შეთავაზებაო ინვესტორებისათვის კაპიტალის ბაზისმშობლობით ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან აუცილებელი ჩვენი ქვეყნის მომავლისთვის და რა თქმა უნდა თუ ამ ცვლილებას დროულად აამტკიცებენ ეს ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. შემდეგი გამოწვევის სახით მინდა შევთავაზოთ ჩვენს მთავრობას და არაერთხელ გამიცხადები ამის შესახებ ეს არის მომსახურების ექსპორტის განთავისუფლება ყველა გადასახადისგან და ბოლო შეხვედრა რაც ჰქონდა ბიზნესმენთა ასოციაციის ფარგლებში ფინანსთა მინისტრმა მიიღო ეს გამოწვევა და შეგვიძლია რომ აუცილებლად განიხილავს და დარწმუნებული ვარ რომ ბატონი მამუკა ბახტაძე საკმაოდ აქტიურად და ენერგიულად ჩაერთვება თავის საქმიანობაში ეს არის ახალი სუნთქვა მე ვიტყოდი ქართული ეკონომიკისთვის ვინაიდან როგორც ალიბაბას დამფუძნებელმა ახსენა ჩვენ ხვალინდელ დღეს გავიღვიძებთ ციფრული ეკონომიკის მოცემულობაში და ციფრული ეკონომიკა ნიშნავს ის რომ ჩვენ მზად უნდა დავხვდეთ უკვე დღეს ინვესტორებს და შევთავაზოთ ასე რომ ვთქვათ ქართული რეგულაციები და ქართული პლატფორმა რომ ჩამოვიდნენ და ბიზნესი აკეთონ ანუ მომსახურების ექსპორტის განთავისუფლებაში გადასახადებისგან გულისხმობ, როდესაც საქართველოსთან საქართველოს ფარგლებს გარეთ გაწეული მომსახურება სრულად განთავისუფლდება გადასახადებისგან გარდა ხელფასზე გადახდილი საშემოსავლო გადასახადის ეს რაც მოგცევს ჩვენ ეს მოგცევს ჩვენ იმას რომ დამატებით რესურს მოვიზიდავთ ჩვენ ინვესტორების სახით და მიმზიდველი გახდება ის რომ ჩვენ დღეს ვართ ასე რომ ვთქვათ ინტერნეტ ეკონომიკის პირობებში ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ყველა მსხვილი ბიზნესი და ყველა მსხვილი მიმართულება ინტერნეტში იქმნება და ის პლატფორმა რასაც ქვია ინტერნეტი არის ღია და თავისუფალი და მარტივად შეიძლება დაწყებული კოლ ცენტრებიდან დამთავრებული ინტერნეტის მიმართულებით საკმაოდ საინტერესო ახალი ასე რომ ვთქვათ სუნთქვა გაუხსნათ ქართულ ეკონომიკას როცა ინვესტორები დაინახავენ რომ ამ მიმართულებით ჩვენს ქვეყანაში გარდა იმისა რომ არის დაბალი რეგულაციები და გადასახადები არის საერთო ეს მიმართულება განთავისუფლებული და დარწმუნებული ვარ რომ ეს მოგჩვევს ჩვენ საკმაოდ დიდ ეფექტს იმის ფონზე როცა დღეს ჩვენ აქედან ფაქტიურად ექსპორტი გვაქვს დაახლოებით 1% ალბათ არც გვაქვს ანუ ის რომ თქვათ ეს გამათავისუფლოთ ჩვენ გადასახადებისგან არაფერს არ კარგავს ამის სახელმწიფო იმიტომ რომ დღეს აქედან შემოსავალი არ გვაქვს მაგრამ ვაჩენთ სერიოზულ ასე რომ თქვათ შესაძლებლობას რომ აქედან ქვეყანა მიიღოს საკმაოდ დიდი შემოსავლები იმის ფონზე რომ ჩვენ ხვალე აუცილებლად ვიცხოვრებთ ციფრული ეკონომიკის პირობებში და მესამე არის საკმაოდ ესეთი რთული გამოწვევა და საკმაოდ აუცილებელი გამოწვევა ეს არის საგადასახადო კოდექსის ასე ვთქვათ ახალი საგადასახადო კოდექსის დაწერა ვინაიდან ის საგადასახადო კოდექსი რაც ჩვენ გვაქვს მიუხედავად იმისა რომ 5 გადასახადით შემოვიფარგლებით 97 წელს დაიწერა ეს საგადასახადო კოდექსი ეს საგადასახადო კოდექსი ასე ვთქვათ აგებულება ტანი დარჩა იგივე და შევიდა რაოდენობის ცვლილება და ჩვენ ვინც საკმაოდ კარგად ეს ასე ვთქვათ სფერო ამ სფეროს წარმომადგენლებსაც უკვე ძალიან გვიჭირს გავარკვიოთ ჭეშმარიტება რომელ პუნქტში და რომელ პუნქტში დევს ვიცი ფინანსთა სამინისტროს იმიტომ რომ ჩვენ ამაზე გქონია საკმაოდ ბევრი საუბარი პროფესიონალებთან ფინანსთა სამინისტროში მათ შორის ლაშა ხუციშვილთან და ისინიც ჩემი ინფორმაციით არ არიან მაყოფილი მოცემულობით რაც ჩვენ გვაქვს იმიტომ რომ მართლა გართულდა ობიექტურად და ის 5 გადასახადი რაც ჩვენ გვაქვს დაბალი გადასახადები და არის მიმზიდველი იმის ფონზე რომ ფაქტიურად არ იკითხება არის საკმაოდ რთული რომ ჩვენ ასე ვთქვათ კარგად ვიცხოვროთ თქვენი შესანიშნავი სამეული ვინ არის ვისაც გამოიწოდით და გადააბარებდით ალავერცისთან გადადიხართ ალავერც გადავალ პირველი მე მინდა რომ ასე ვთქვათ მიმართულებებად გადავიდი ალავერც მინდა ჩემს მეგობართან გადავიდე რამაზ ორჯონიკიძესთან რომელიც არის უნიდენტის დირექტორი და დარწმუნებული ვარ რომ ჩვენს ქვეყანაში უნდა განვითარდეს საკმაოდ კარგად სამედიცინო ტურიზმი და რამაც აქვს საკმაოდ ისეთი წარმატებული და ძლიერი კლინიკა სტომატოლოგიური და ამიმართულებით ალბათ იქნება ის საკითხები რაც აუცილებელია რომ გავზარდოთ ეს სფერო ასე რომ ვთქვათ ამ მიმართულებით მინდა შემდეგი გამოწვევით გადავიდე რა თქმა უნდა IT მიმართულებით ეს იქნება ნიკოლოზ დობორჯგინიძე Microsoft საქართველოს და ჩვენ გვაქვს საკმაოდ ბევრი გამოწვევა ამ კუთხით ქვეყანას და
დარწმუნებული ვარ, რომ ის საშუალება, რაც ანუ ის, ასე რომ ვთქვათ, გამოწვევა, რაც არის მომსახურების ექსპორტის განვითარება ამ თემაზე გვაქვს ჩვენ, ასე რომ ვთქვათ, დასაუბრელი ნიკასთან საკმაოდ საინტერესოა, რომ სათაო ოფისები, ესეთი მსხვილი კორპორაციების, მაგალითად, როგორც Microsoft-ია, მიმზიდველი იყოს, რომ რეგიონალურები გაიხსნას საქართველოში და ნიკას საკმაოდ ბევრი კარგი იდეა აქვს ზოგადად IT მიმართულებით და ინტერნეტ მიმართულებით და მესამე ასე რომ ვთქვათ ნომინანტს დავასახელებდი, ეს არის არჩილ გაჩილადო, რომელიც არის საკმაოდ კარგი მაკროეკონომისტი და არჩილს აქვს საკმაოდ კარგი ხედვები, რაც მე მომისმენია და რაც ასე რომ ვთქვათ ურთიერთობა მქონია იმისა თუ როგორ შეიძლება განვითარდეს ქვეყანაში ასე რომ ვთქვათ მაკროეკონომიკურად, ანუ რა აუცილებელი ცვლილებებია საჭირო მაკროეკონომიკის კუთხით და პლუს ამას კიდე არჩილი წარმოადგენს გალთენთაგარს და GVP-ს და უშუალოდ პრაქტიკული თემატიკაც ექნება გალთენთაგარს კუთხით. ანუ რამაზ ორჯონიკიძე, ნიკოლოზ დობორჯგინიძე და არჩილ გაჩიჩილაძე ეს რჩეული გვარები აქვს რემი ურუმაშვილს. ვინაცვლებთ ივაჭ ყონიასთან, ჩვენს კიდევ ერთ თანაწამყვანთან ივა დილამშვიდობის. თუ შეიძლება მუსიკალური ჰანგების გარეშე მხოლოდ რეკომენდაციები და თქვენი რჩეულები. ნუ მუსიკალური ჰანგები ჩვენ შეძლებოდა და ამიტომ თან მოდის ეს პერიოდი მოახერხებთ როგორ დავქნათ და მაინც შევქმნით დადებითი განწყობა ჩვენს მოსახლეობაში. დიდი მადლობა უპირველეს ყოვლისა ნინო ზამბახიძეს რომ გამოგვიწვია ესეთ რაღაც ტანდემი შეკრა ძალიან კარგია, იმიტომ რომ ჯერ სტარტაპზეა ეს გამოწვევები და რაღაცა უფრო მრავალფეროვანი არის და რაღაც ერთფეროვანი არ არის და რაღაც გამეორება ჯერჯერობით არ ხდება და რა თქმა უნდა მე ჩვენი ქვეყნის სანტა-კლაუსთან მაქვს ჩემი სურვილები რის გამოსწორებასაც თქვა და სადაც უფრო მეტად განვითარებას ვისურვებდი რომელი დარგებისაც ამ ქვეყანაში, რა თქმა უნდა, ეს არის პირველ რიგში რაზეც არაერთხელ მისაუბრე, რომელიც ყველაზე უფრო მეტად პრობლემატური სფერო არის სასამართლო. სასამართლოს როლი ბიზნესში არის ძალიან მნიშვნელოვანი, აგრეთვე მინდა აღვნიშნო, რომ რაც უფრო მეტი კვალიფიციური მოსამართლე ეყოლება სასამართლოს ბიზნესის კუთხით მაქვს მე საუბარი და რაც უფრო მეტი პროფესიონალი იქნება ამ კუთხით მით უფრო თავისუფალი იქნება ბიზნესისთვის სუნთქვა და ბევრად უფრო გაამარტივებს იგივე მინდა ვისაუბრო გადახდის უუნარობაზე, რომელიც საკმაოდ პრობლემატური საკითხი არის და რომელიც ბევრ პრობლემას უქმნის ბიზნესმენებს და აგრეთვე ბანკებსაც რაღაც გარკვეული კუთხით პრობლემები ექნებათ. ეხლა მე არ გამოვდგები ნამდვილად ბანკების ადვოკატად, ისინი თავის თავს მიხედავენ, მაგრამ ვიცი რომ საკმაოდ ბევრი პრობლემები აქვს მათაც სასამართლოში და ანუ ამ კუთხით ძალიან მნიშვნელოვანი არის, რაც შემდეგ უკვე დადებითად აისახება იგივე ინვესტორების შემოსვლაზე, რადგანაც სასამართლოს სწორი განვითარება, თავისუფალი სასამართლო და სასამართლოს სწორი მიმართულება ბიზნესის კუთხით ინვესტორების მოზიდვას ხელს შეუწყობს და უფრო მეტად დაცულად იგრძნობენ ჩვენ ქვეყანაში თავს. ამიტომ ამ პირველი კუთხით სასამართლოს კუთხით მინდა გამოწვევა გაუგზავნო ბატონ აკაკი ჩარგეიშვილს, ჩემთვის საპატივცემულო ადამიანს და საკმაოდ გამოცდილ იურისტს. ანუ რადგანაც გადავედით ინვესტორებზე და ინვესტიციების მოზიდვაზე, ანუ შემდეგი ჩემი ატყვა იქნებოდა ესე დავარქმევდი, რომ ინვესტიციების მოზიდვა ადგილობრივი წარმოების გასავითარებლად, რადგანაც ადგილობრივი წარმოება რაც უფრო მეტად იქნება განვითარებული და რაც უფრო მეტ ინვესტორს მოვიზიდავთ, რომ ადგილობრივი წარმოება განავითარონ და ფული ჩადონ, მით უფრო მეტი ადამიანი იქნება დასაქმებული და უფრო მეტად კონკურენტუნარიანი გახდება ბაზარი და ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენთვის და კონკრეტულად ამ გამოწვევაში მინდა თხოვო ბატონ თემურ ჭონიას, რადგანაც ყველას გვახსოვს, რომ 90-იანი წლებიდან, როდესაც რეალურად იყო სიბნელე, იმ დროიდან მოყოლებული, საკმაოდ აქტიურად არის ჩართული და საკმაოდ ვიტყოდი, რომ წარმატებული ბიზნესმენი არის და ერთ-ერთი თვალსაჩინო და სამაგალითო, რომელიც თქვათ ადგილობრივ ბაზარზე არის წარმოების კუთხით. რადგანაც კონკურენციას შევეხეთ, საინტერესო საკითხს შევეხეთ და ასე შემდეგ ჯანსაღი კონკურენცია არის ძალიან მნიშვნელოვანი თავისუფალი ბაზრის განვითარებისთვის და ჯანსაღი კონკურენცია კიდე უფრო მეტად თუ სწორად იქნება
კონკურენცია ჩვენ ქვეყანაში, ანუ სწორად მიეხედება ამ სფეროს, დადებითად აისახება საბოლოო მომხმარებელზე, იმიტომ რომ ყოველთვის ფასებზე სწორად აისახება, როდესაც პროდუქტი არის კონკურენტუნარიანი და ბოლო პერიოდმა ეს ყველაფერი განსაკუთრებით გვიჩვენა და კონკრეტულად ამ კუთხით მინდა გამოწვევოთ ხოლო კონკურენციის სააგენტოს ხელმძღვანელს ბატონ ნოდარ ხატურს. ეს არის ჩემი ალავერდები, ესე იგი აეთ კუკავას ალიანსის ძალიან საინტერესო გამოწვევას, რომელსაც შევერთით ჩვენი ტრიო დღეს ნინო ზამახიძიდან გამომდინარე, ივაჭყონიამ დაამატა აკაკი ჩარგეიშვილი, ბიზნესმენი თემურ ჭყონია და კონკურენციის სააგენტოს ხელმძღვანელი ნოდარ ხადური. და კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ გარდა ამისა, თემაში ჩაერთვებიან ნიკოლოზ დაბორჯინძე, Microsoft-ის წარმომადგენელი, რამაზ ორჯონიკიძე, რომელიც კომპანია უნიდენტის მმართველია და ხელმძღვანელია და დამფუძნებელი გახლავთ და არჩილ გაჩიჩილაძე. ის გახლავთ ასევე ერთ-ერთი საინვესტიციო მიმართულების Georgian Global Utilities დიახ ხელმძღვანელი. საკმაოდ საინტერესო ექსეული გამოდის, მეგობრებო. აშკარად. მოკლე პაუზა გავაკეთოთ, იმიტომ რომ იმედი მაქვს, არ ვიცი გამოვა თუ არა, პრემისთან საუბარი. კრიპტოვალუტების თემაზე, რომ და ამას პატარა პაუზის შემდეგ გავაკეთებთ, როგორც კი ახლა გავა ეთერში. მადლობა მეგობრებო. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. დავბრუნდით, ჩვენ შევყევით საუბარს კრიპტოვალუტებზე და აი ეთერმა ეკრანზე საკუთარი თავის დანახვა გამოგვაფრთხილდა. მოკლედ ალბათ გაინტერესებთ ამ ტექნიკურ კორექციაზე, რასაც ბიტკოინი განიცდის და პირველი ხელის ინფორმაციის მომწოდებლისგან პირდაპირ გავიგოთ, ბევრს აღარ გავაგზავნებ. მოგესალმებით კიდე ერთხელ, გაუბრუნდეთ მოკლედ ჩვენს საქმეს, რასაც ქვია კრიპტოვალუტები. თუ გახსოვთ, მე ორი კვირის წინ რო ვიყავი მოსული თქვენთან ეთერში, ვთქვი, რომ შემდეგი გაჩერება ბიტკოინის იქნებოდა $15,000-ზე, $10,000 ნიშნულიდან, შემდეგ $15,000 გაცდა და ავიდა $20,000-ზეც, მაგრამ ასე ვთქვათ, პესიმისტურად ვინც აფასებს ამ მიმართულებას, იმ ანალიტიკოსებიდან, ვისაც ეს საქმე გესმის ძალიან კარგად, მათი ანალიზი იყო, რომ ეს არ უნდა ყოფილიყო კარგა ხანი $15,000-ზე მეტი და დღეს რეალურად მიდის ფასის კორექცია, ანუ ის, ასე ვთქვათ, მოლოდინები იყო უფრო, ასე ვთქვათ, მომეტებელი და უფრო, ასე ვთქვათ, ოპტიმისტური, ვინაიდან რამ გამოიწვია ეგეთი ოპტიმიზმი? ესეთი ოპტიმიზმი გამოიწვია იმან, რომ რიგმა ქვეყნებმა დაანონსეს ბიტკოინთან მიმართებაში ასე ვთქვათ, გახსნილობა და რიგმა ქვეყნებმა გააკეთეს საკმაოდ კარგი შეფასებები ბიტკოინის, ასე ვთქვათ, მომავალთან დაკავშირებით, მაგალითად ინგლისის ბანკმა, ანუ ინგლისის ცენტრალურმა ბანკმა გააკეთა განცხადება, რომ
მათ არა აქვთ ასე რომ ვთქვათ სურვილი დაარეგულირონ ბიტკოინი, რაც დამერწმუნებით ინგლისი როგორც ქვეყანა და როგორც ეკონომიკა ერთ-ერთი უმსხვილესი ქვეყანა ათეულში შემავალი და ლონდონის საფონდო ბაზარი, ანუ საფონდო ბირჟა არის ერთ-ერთი უმსხვილესი მსოფლიოში ნიუ-იორკის შემდეგ და ეს განაპირობა იმან, რომ ამ უმსხვილესი ეკონომიკის ცენტრალური ბანკის განცხადებამ, რომ მათ არა აქვთ ასე რომ ვთქვათ სურვილი რომ დაარეგულირონ ბიტკოინი, საკმაოდ კარგი გავლენა იქონია ბიტკოინის ფასზე, ვინაიდან რეგულაციები როგორც მოგეხსენებათ ამ ბაზარზე არის და ზოგადად არის ძალიან ცუდი და მით უმეტეს ევროკავშირის წევრი სხვა ქვეყნების გამოვიდნენ ხო რამდენიმე ქვეყნიდან და დაიმუქრნენ რეგულაციებით ბაზარს ამტკივნეულად არ აღუქვამს, იმიტომ რომ ევროპაზე პატარა წილი მოდის ბიტკოინით ვაჭრობის. კი ბატონო, აქ საუბარი რაზე გეტყვით, ბოლო ერთი თვის განმავლობაში მიდის აქტიური ფორსირება ამერიკულ ბაზრებზე, თუნდაც ის რომ NASDAQ-ზე მეორე წლის პირველი ნახევრიდან 2018 წლის იწყება ფიუჩერსებით ვაჭრობა ბიტკოინზე, ანუ ეს არის ახალი მოცემულობა ბიტკოინთან მიმართებაში და მსხვილი ბანკები და მსხვილი საფინანსო ინსტიტუტები დასავლური აპირებენ ბიტკოინით უშუალოდ ოპერაციების კეთებას, ფინანსური ოპერაციების კეთებას და ეს ის მოლოდინებია, რასაც ინვესტორები კრიპტოვალუტების კუთხით პასუხობენ და არა მარტო ბიტკოინის მიმართულებით, ეს არის Ripple, Litecoin, Bitcoin Cash-ი გაიზარდა ორჯერ და სამჯერ, ეს არის Ethereum-ი გაიზარდა. რაღაც მოხდა გუშინ Litecoin-ის მიმართულებით, Litecoin-ი ხო ბიტკოინის მონათესავე, უბრალოდ შეფმა განიზრახა, რომ ბიტკოინის გაუმჯობესება შეექმნა Litecoin-ის და გუშინ ყველა თავისი Litecoin-ი გაყიდა, რაც ბაზარმა ძალიან მტკივნეულად აღიქვა. ან მტკივნეულად რა ეჭვით, რომ რასაკეთს, ну თვითონ კითხვა, რომ ინტერესთა კონფლიქტის გამო რომ მე რომ ბრალდება, რომ ზემოქმედებას ვახდენ ჩემი tweet-ებით, მაგისგან თავის დასაცავად, მაგრამ ყველას გაყიდვა, მაინც სიგნალად მიიღო ბაზარმა და ამ მიმართულებით რასელით ერთ-ერთი კონკურენტი ვალუტა უნდა გამხდარიყო ბიტკოინის, როგორც ბოლო ტენდენციით, როგორც მიდიოდა. შოთა ჩვენ ბოლო პერიოდია და ახლობით ბოლო 2-3 თვეა გვაქვს იმის ფუფუნება, რომ კონკრეტული კრიპტოვალუტები გაიზარდონ 100% და 200%-ით, ხო? ჩვენ უნდა მივეჩვიოთ იმაზე ფიქრს და იმაზე აზროვნებას, რომ ასე ვთქვათ, ერთბაშად ვალუტების და ასე ვთქვათ, ასეთი ფორსირებით მათი განაკვეთების და ალბათ აღარ იქნება აქტუალური, ვინაიდან უფრო თვისობრივ და ინსტიტუციურ პლატფორმებზე გადადიან, ხო? რაც ქვია Litecoin და მაგალითად Ripple დაახლოებით ერთ და იგივე პლატფორმის ვალუტები არის ესენი არის B2B პლატფორმები და ესენი არის ის პლატფორმები, რომელთაც ხდება უშუალოდ საბანკო ტრანზაქციების, ასე ვთქვათ, დასაპორტება და ეს არის ის მიმართულება, რაც აუცილებლად იქნება შედეგის კი, ეს აუცილებლად იქნება შედეგის მომტანი და თუნდაც ის რომ ეს ვალუტები ათეულში შედიან და მათი ღირებულება უკვე ვთქვათ ათეულობით მილიარდი დოლარია, მეტყველებს იმაზე, რომ ანუ საკმაოდ კარგი კონცეფციის და კონსტრუქციის ვალუტები არიან. უშუალოდ მინდა ხაზი გავუსვა იმას, რომ ის მოვლენები, რაც დაიწყო ამერიკაში ამ კუთხით, არის საკმაოდ ნიშანდობლივი, თუნდაც ის რომ გუშინ განცხადება გააკეთა Goldman Sachs-მა, რომ იგი თავის კლიენტებს მისცემს იმის საშუალებას, რომ თუ მათ ექნებათ სურვილი ბიტკოინში განახორციელონ კონკრეტული ინვესტიციები. ონლაინ პლატფორმასაც. ეს არის, ანუ ახალი მიმართულება, ანუ ახალი მოცემულობა, რაც ჩვენ გვაქვს საფინანსო ბაზარზე, ის რომ მაგალითად JP Morgan-ი დღემდე უარყოფს და Morgan Stanley ასევე რომ ბიტკოინი არის საკმაოდ რისკიშემცველი ფინანსური ინსტრუმენტი, საპირისპიროდ ამისა ყველაზე უმსხვილესი საინვესტიციო ბანკი Goldman Sachs იძახის, რომ თუ ჩემი კლიენტები მომთხოვენ და ჩემი კლიენტები ამას მთხოვენ, მე ადეკვატური უნდა ვიყო ამ მიმართულებით. ანუ რა ხან Goldman Sachs-ი ვახსენე
ბოლო დროს ანუ რა ვალუტებიც გაძვირდა სანამ ყველა დაიწყებდა ამ ტექნიკურ კორექციას, როცა ფინანსურ მედიაში, კრიპტოსავალუტო მედიაში დაიწერა, რომ აი ბიტკოინი იმაზე ორჯერ მეტიზე ტრანზაქციაზეა მოთხოვნა, ვიდრე ბიტკოინს გატარება შეუძლია წამში, ანუ ბლოკის ზომა პატარაა და ბიტკოინი ვერ მკვიდრდება მასობრივ საგადასახდელო საშუალებად, თუმცა აი ოქროსავით რაღაც როგორც სტაბილური კრიპტოვალუტა ესე მოქმედებს. ეს გარკვეულ საფრთხეებს ხო არ შეიცავს, რომ დროთა განმავლობაში თუნდაც აი ეს ბიტკოინ ქეშის ელვისებური ზრდა რაც იყო, ეგ ხო სისწრაფეზე მოთხოვნილებამ გამოიწვია, მას შემდეგ რაც კრიპტოსავალუტო მედიამ ამაზე წერა დაიწყო. და ეს დროებით მომენტად მიგაჩნიათ თუ ხანგრძლივად, რომელიც 2018-ში გაგრძელდა. შოთა მე ასე მგონია, რომ ის რასაც ბაზარი თხოვს ხოლმე ოპერაციების სისწრაფის გაზრდის და მოცულობის გაზრდის კუთხით ბიტკოინთან მიმართებაში ეს არის საკმაოდ არსებითი, თუნდაც ის რომ გქონდა სეგვით 1 და სეგვით 1 შედგა და 2 იგება, ახლა 4 კაციანი გუნდია გაკეთებს. ხო და სეგვით 2 ასე რომ ვთქვათ, დროებით შეჩერდა და სეგვით 2 უნდა ყოფილიყო დაახლოებით 1 თვის წინ და ბაზარმა ამაზე რა თქმა უნდა რეაგირება მოახდინა, მიუხედავად იმისა, რომ სეგვით 2 არ შედგა. ანუ თვითონ ეს პლატფორმა და ეს მოცემულობა პროტოკოლის სეგვიტი ნიშნავს გაფართოებას და მოცულობების გაზრდას. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. აი, 8 გეგმავს ვიღაც ინდოელი ტიპია, სამ იმასთან ერთად ცოტა არასანდოთ მომეჩვენა. ნუ საკმაოდ 4 კაციანი საკმაოდ ბევრი ინფორმაციები გამოდის ამ კუთხით და ჩვენ მაქსიმალურად უნდა ვესადოთ, რომ აყურებელს ასე ვთქვათ, ყველაზე სანდო ინფორმაციები მივაწოდოთ. მე მგონია, რომ ის რომ სეგვით 2, ანუ ბიტკოინის ოპერაციების მოცულობების გაზრდის, ასე ვთქვათ, თემატიკა აქტუალური და მნიშვნელოვანია. სეგვით 2 ვინაიდან არ შედგა, ეს იმას არ ნიშნავს, რომ სეგვით 2 აღარ იქნება, იმიტომ რომ თუ შევხედავთ ჩვენ მოთხოვნას ბიტკოინზე და სხვა კრიპტოვალუტებზე რაც გვაქვს და შევადარებთ გასულ ნახევარ წელს, გასულ 1 წელს და გასულ 2 წელს დამერწმუნეთ, აი ამ გადმოსახედიდან ჩვენ თუ მომავალ 1 წლის პერსპექტივას შევხედავთ წინ, დამერწმუნეთ, რომ ალბათ გარდაუვალი იქნება სეგვით 2, ანუ ახალი პროტოკოლი, რომელიც საშუალებას მისცემს ბიტკოინის მომხმარებლებს და ბიტკოინის მფლობელებს უფრო მეტი კომფორტი ჰქონდეთ დროსთან, სისწრაფესთან და მოცულობასთან მიმართებაში. დიდი მადლობა, დრო გვეწოდება და ხელებს მიქნევენ. ოპერატორებიც გიხალეს. აღარ გვინდა. მაინც გადააჭერბებთ ჩემს მიერ გაცემულ ლიმიტს, მაგრამ რა გავაკეთოთ? დარწმუნებულობ, წინ კიდე ბევრი საინტერესო გვექნება და ვერასდროს 18 ტრილიონიან კაპიტალიზაციასაც მივახცევთ. ხო, არც ეგ არ არის გამორჩეული ტემპები თუ გადავხედოთ. 2015 ბოლოს შეიძლება მივახციოთ. აჰა. დაგველოდეთ, წინ საინტერესო რუბრიკა და სტუმრიანობა გველოდება და კიდევ გვაქვს იმის დრო, რომ რემის პროგნოზი ამ შემთხვევაში გადავამოწმოთ და ვნახოთ იქნება თუ არა კაპიტალის ასეთი ზრდა. რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით რამდენიმე წუთში. გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის სპონსორია კურორტი კოხტამი დარბი. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა. გადაცემის სპონსორია ხალიქ ბანკი. გაზახური ხალიქ ჯგუფის წევრი. მონტაჟ ჯორჯია ეს არის კომპანია, რომელიც ზრუნავს თქვენს უსაფრთხოებაზე. მონტაჟ ჯორჯია ცენტრალური მართვის სისტემები. მონტაჟ ჯორჯია ჩვენ მართავთ ენერგიას. იმისათვის რომ იყო ჩემპიონი, საჭიროა ყოველთვის იფიქრო მოწინააღმდეგეზე რამოდენიმე ნაბიჯით წინ. სწორედ ასე იქმნება რეკორდსმენი ტექნიკა ვესტელში. გონიერი, დახვეწილი, ენერგოეფექტური, ნამდვილი ჩემპიონი თქვენი სახლისთვის. შეიძინეთ საახალწლოდ ვესტელის მსხვილი საყოფაცხოვრებო ტექნიკა და დაელოდეთ სიურპრიზებს. ჩვენთან ყველა გარანტირებულ საჩუქარს მიიღებს. ვესტელი, ახალი წლის ჩემპიონი. ვესტელი ჩვენი ბრენდია.
ხანგრძლივობა. დიახ, მართალია, იმ კრედიტი. ჩადოსნური სურვილები ხდება აქ. Right tomorrow. მეგობარი, მინდა მომყვებოდეს მხარდამხარ. მომცეს мотиваცია. მომეხმაროს მიზნის მიღწევაში. მაჩვენოს მეთლის მეორე მხარეც. მირჩიოს მიმართულება მარცხნი თუ მარჯვნივ. ჭირდება იყოს მოქნილი, რომ მომერგოს. მითხრას მხოლოდ მართალი. მენდოს და მივენდო. MPC. შენი ფინანსური მრჩეველი. ჩვენი მისია ვიზრუნოთ პაციენტების ჯანმრთელობაზე. მივაწოდოთ მათ მაღალი ხარისხის სამედიცინო მომსახურება პროფესიონალთა გუნდის დახმარებით. კვალიფიციური მედპერსონალი, უახლესი სამედიცინო აპარატურა. აირჩიეთ მხოლოდ საუკეთესო თქვენი ჯანმრთელობისთვის. უთარ ჩხეიძის 14. ტელეფონი 280415. ჰოსპიტალი სერტიფიცირებულია ISO 9001-2015 სტანდარტით. ელიზაბეთ ბლეკველის ჰოსპიტალი. კომპანია ოტომოტორსი, უახლესი ტექნოლოგიები, კვალიფიციური პერსონალი, ჰიბრიდული ავტომობილების სწრაფი და ხარისხიანი მომსახურება უმოკლეს ვადებში. ავტონაწილების და საავტომობილო ზეთების ფართო არჩევანი. ოტომოტორსი. მიიღე მაქსიმალური კომფორტი. დეკემბრის ოკეი გაყიდვაშია. შეიძინე ჟურნალი ოკეი. ოკეი ტექნობუქთან ერთად. მხოლოდ 4 ლარად. ლუკოილი. უმსხვილესი მსოფლიო ბრენდი. მხოლოდ უმაღლესი ხარისხის ევროპული საწვავი. ლუკოილი. სისწრაფის ფორმულა. დეველოპერული სამშენებლო კომპანია Green Construction წარმოგიდგენთ. Mandarin Garden ბათუმი, ზღვიდან 800 მეტრში, ეკოლოგიურად სუფთა, კომფორტული, ხარისხიანი, საზაფხულო ვერანდით, დახურული ავტოსადგომით, საკუთარი 120 კვადრატული ეზოთი და რაც მთავარია მყუდრო გარემო. მოქმედებს უპროცენტო შიდა 24 თვიანი განმადება. დამატებითი ინფორმაციისთვის დაგვიკავშირდით. 558 9908. მისამართი. ბათუმი, გამსახურდიას 28/20. საახალწლო განვადება ტელევიზორებზე. შეიძინე LED ტელევიზორები უპროცენტო განვადებით თვეში მხოლოდ 25 ლარად. გადახდა დაიწყე 3 თვეში და მიიღე უამრავი საჩუქარიან გახდი ავტომობილის მფლობელი. ტექნობუმი. დაიბედე ბედნიერება და სიხარული. შეიძინე ბინა Green Hill Residence-ში 15 იანვრამდე სააქციო ფასად. გადმოდი ჩვენთან. გრანდიოზული საახალწლო დასაჩუქრება ტექნობუმში. შეიძინე სარეცხი მანქანები დიდი ფასდაკლებით 529 ლარიდან და მიიღე უამრავი საჩუქარიან გახდი ავტომობილის მფლობელი. ტექნობუმი. დაიბედე ბედნიერება და სიხარული. როგორც იცი, ღამის 7 წელი აუცილებელია ბავშვისთვის. როგორც ძინავს პატარას? ძალიან კარგად. პამპერსთან ერთად ჩემს შვილს მთელი ღამე უშფათვალად ძინა. ზოგიერთი საფენიდან სითხემ შეიძლება გამოჟონოს. პამპერსი კი შეწოვილ სითხეს არ უშვებს გარეთ. შესაბამისად, პამპერსი უზრუნველყოფს ბავშვის 12 საათიან სანდო სიმშრალეს. ერთი პამპერსი, ერთი უშფოთველი ღამე. ხარისხი მომგებიანია პამპერსთან ერთად. საქართველოს რჩეული ბრენდი. საახალწლო აქცია Liberty Bank-ში. აიღეთ იპოთეკური სალომბარდე სესხი 31 დეკემბრამდე. მიიღეთ საჩუქრად 4 თვემდე% და დაიწყეთ სესხის დაფარვა მე-5 თვიდან. Liberty Bank-ი ყველგან და ყველასთვის. გიორგი, არ შეეხო. გაწუხებთ მიკრობები. Safeguard-ი ახალი ტექნოლოგიით დაცვა მიკრობებისგან პლუსი. ასილებს ბაქტერიებს დაბანისას. დაეხმარება დაბანიდან დაბანამდე საზიანო მიკრობებისგან დაცვაში, რადგანაც ის ხელს უშლის მათ გამრავლებას. Safeguard-ი ყოველდღიური გამოყენებისთვის. გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers
გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის სპონსორია კურორტი კოხტამი დარბი. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა. გადაცემის სპონსორია ხალიქ ბანკი. ყაზახური ხალიქ ჯგუფის წევრი. თბილისის ცენტრში ბინას ირმის რქა იდებს. ირმის რქა ჰქვია ხეს, ანუ იგივე ლაგერშტროემია. თბილისი გარდენსის ნიუ-იორკული ცათამბჯენის ბაღის პარკში უნდა გაახარონ. 21000 მეტრ კვადრატიანი პარკით გარშემორტყმული ცათამბჯენის მომავალი მაცხოვრებლებისათვის ლაგერშტრომენია იტალიიდან ჩამოასახლეს. გამწვანების მორიგი ეტაპის დაწყება ჩვენს გადამღებ ჯგუფს ვერაფრით გამორჩებოდა და სანამ საგანგებოდ შერჩეული დიზაინერების ნამუშევრების საბოლოო შედეგს ვნახავთ, ერთად გადავამოწმოთ რა ხდება ამ დროისათვის გამწვანების მიმდინარე სამუშაოებზე. 70 მეტრის, 7 მეტრის სიმაღლის, მუქი ვარდისფერი ფოთლებით და 20 სანტიმეტრის სიგრძის ყვავილის ფურცლებით. ირმის რქა დღეიდან ცხოვრებას თბილისი გარდენსში იწყებს. ადაპტაციის პერიოდს ბოტანიკოსებთან და მათ დიზაინერებთან ერთად გაივლის. პირველი დღეების ათვლა საქმიანი დილის კამერასთან ერთად იწყება. 21000 კვადრატულ მეტრ ფართობზე 5000 ჯიშს შორის ლაგერშტრომენიას ადგილით საგანგებოდ შეირჩა. ზაფხულიდან გაზაფხულამდე ყვავილობას შემდეგი სეზონიდან დაიწყებს. დღევანდელი დღის ასე ვთქვათ მთავარი გმირი არის ლაგერშტრომია, ლათინურად ამ ხეს ეწოდება ლაგერშტრომია, ქართულად ირმის რქას უწოდებენ. ეს არის 70 წლის 6 მეტრიანი ხე, ძალიან ლამაზი, ეს იქნება ტერიტორიის ცენტრში განთავსებული ეს ხე და დღეს საერთოდ მიმდინარეობს ანუ გამწვანების უკვე მეორე ეტაპი. ამის შესახებ ჩვენ გვისაუბრია თქვენთან ეთერში. მეორე ეტაპის ფარგლებში საერთოდ ჯამში დაირგვება 50 ხე და მინდა აღვნიშნო, რომ ეს 50-ვე ხე არის უკვე გაზრდილი, როგორც იყო ეს თქვათ პირველი გამწვანების პირველ ეტაპზე და ამ ეტაპზე 4000-მდე ბუჩქი. შეგახსენებთ, რომ პირველი ეტაპის ფარგლებში დავრგით ჩვენ 57 ხე და 11000-მდე ბუჩქი. ცივი ზამთრის და დეკემბრისთვის მიუხედავად თბილისი გარდენსი ტერიტორიის გამწვანებას ვერ წყდება და ამჯერადაც სამუშაოებს იტალიიდან ხემცენარეების დევნილობით ატარებს. პირველი ეტაპი 2 თვის წინ წარმატებით 12000-მდე სახეობის გამწვანებით დასრულდა. საქმიან დილას და ამერიკული ცათამბჯენის მომავალ მობინადრეებს იზღადაგვრჩენია მათ ყვავილობას დაველოდოთ. სანამ ირმის რქა ყავდება, კიდევ ბევრი საინტერესო სიახლე იქნება დარწმუნებული ვარ თბილისის ცენტრში. თუმცა რას უნდა ველოდოთ, ამას ლიკა ქარდავასთან ერთად გავიგებთ. დღეს პროფეტი ჯორჯიეჯის დამფუძნებელი და მმართველი თეა ლომინაძე თბილისი გარდენსის მარკეტინგის დირექტორს მასპინძლობს. მოგესალმებით ლიკა, მივესალმებით თეას და გისმენთ. დილამშვიდობის ანა, მივესალმებით ჩვენს ერთგულ მაყურებელს. ძალიან სიმბოლურია, რომ წინა სახალხო პერიოდს სწორედ აი ესეთი მწვანე და სასიამოვნო თემებით ხვდებით. თანაც ალბათ სიმბოლურია ისიც, რომ ირმის სახელწოდება ფიგურირებს ამ ყველაფერში. უფრო დეტალურად იმის შესახებ, თუ რა ხდება თბილისი გარდენსში, მოგუყვება თეიკო, რომელიც არის თბილისი გარდენსის მარკეტინგის დირექტორი. ჩვენ ერთად შევაჯამებთ მიმდინარე წელს და ვისაუბრებთ იმის შესახებ, თუ რას უნდა ველოდოთ მომდევნო წელს თბილისი გარდენსისგან, რომელმაც $1 მილიონი ოდენობის ინვესტიცია ჩადო პროექტის და ასე ვიტყოდი თბილისის გამწვანებაში. თეიკო, დიდი მადლობა, რომ ხარ ჩვენი სტუმარი. დილამშვიდობისა, მივესალმებით თქვენ მაყურებელს. ესე იგი, ჩვენ გაზაფხულზე ველოდებით უკვე აი ამ ყველაფრის, ასე ვთქვათ, საბოლოო შედეგს გამწვანებული არის, იმიტომ რომ ჩვენ გვისაუბრია, რომ ეს იქნება მარადმწვანე ბაღი. შესაბამისად, უფრო ვიტყოდი, რომ ყვავილობას ველოდებით, იმიტომ რომ თუნდაც ის ხეები და ის ჩამონათვალი, რომელიც დღეს სიუჟეტშიც ვნახეთ, თქვენმა ჟურნალისტმა კარგად აჩვენა, რა ლამაზი ხე არის აყვავილებული. შესაბამისად, უკვე გაზაფხულზე ჩვენ ვნახავთ სრულყოფილად, როგორ გამოიყურება თბილისი გარდენსის ბაღი და სად ექნებათ ადამიანებს შესაძლებლობა, რომ იცხოვრონ. საკმაოდ ფერადოვანი იქნება, როგორც სიუჟეტში ვნახეთ. თეიკო, რომ შევაჯამოთ 2017 წელი, წლის ბოლოა და ძალიან ალბათ მნიშვნელოვანია, რომ მაყურებელს, ასე ვთქვათ, კიდევ ერთხელ ვესაუბროთ იმის შესახებ, თუ რა უპირატესობები აქვს თქვენს კომპლექსს
კომპლექსს, რატომ უნდა შეარჩიოს თქვენი კომპლექსი. ჩვენი რუბრიკა ერთგვარად გზამკვლევის ფუნქციას ასრულებს და ჩვენ ვაფიქრებთ მაყურებელს იმაზე, რომ მათ სწორი არჩევანი გააკეთონ და მათი პრეფერენციების, მათი მოლოდინების შესაბამის ინვესტიცია გააკეთონ სწორ უძრავ ქონებაში. აი ამ აქედან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანია თქვენ რას გვეტყვით პროექტის შესახებ წლის ბოლოს გადასახედიდან. დავიწყებ იმითი, რომ 2017 წელი თბილისი გარდენსისთვის იყო ძალიან კრიტიკული წელიწადი, იმიტომ რომ რეალურად ჩვენ პირველი განაცხადი როგორც დეველოპერება რეზიდენშიალის მიმართულებით გავაკეთეთ, კი ჩვენს უკან დგას ჯგუფი დეველოპერული საინვესტიციო ჯგუფი, რომელსაც საქართველოში აქვს, თქვათ East Point-ი, რომელიც თქვენმა მაყურებელმაც უკვე კარგად იცის, მაგრამ რეზიდენშიალის მიმართულებით ეს იყო პირველი პროექტი. რა თქმა უნდა, ეს იყო დიდი, ასე ვთქვათ, ნერვიულობა, ემოციები, როგორ მიიღებდა ბაზარი ამ პროექტს, როგორ შეგვაფასებდნენ ადამიანები, არ აქვს მნიშვნელობა ამას ჩვენი მაცხოვრებლები თუ ზოგადად ასე ვთქვათ, ქალაქის მაცხოვრებლები. მნიშვნელოვანი იყო, რომ ჩვენ კონსტრუქციული ნაწილი უკვე დასრულებული გქონდა, როდესაც დავიწყეთ გაყიდვების პროცესი. წლის ბოლოს შემილია შევაფასო და რეზუმირება გავაკეთო ამ ფორმით, რომ ჩვენმა გუნდმა და ჩვენმა ინვესტორებმა, ასე ვთქვათ, სწორად შეაფასეს თბილისი გარდენსის უძრავი ქონება, იმიტომ რომ ის გაყიდვების ტემპი, რომლის მოლოდინიც გქონდა და შესაბამისად რომელსაც ვასრულებთ, სწორედ იმის სამსახველია, რომ უძრავი ქონება იყოს სწორად შეფასებული. მომავალი წელი კიდევ უფრო მნიშვნელოვანია, რადგან შენობა შედის ექსპლუატაციაში, ადამიანები გაზაფხულიდან იგეგმება. ადამიანები ახალ მოსახლეობის პროცესიც ეტაპობრივად დაიწყება. რა თქმა უნდა, ანუ იმ მაცხოვრებლებს, რომელსაც უკვე აქვთ ნაყიდი თეთრი კარკასის შემთხვევაში შეძლებენ უკვე ბინის გარემონტებას, ადამიანებს, რომელსაც აქვთ ნაყიდი უკვე რემონტით, პირდაპირ შეძლებენ გადასვლას და ცხოვრებას და ის ადამიანები, რომლებიც უკვე გეგმაში არიან და არსებობს გარკვეული ადამიანების რაოდენობა, რომელიც აკვირდებოდა მთელ ამ პროცესს, უკვე ხედავენ, რომ მშენებლობა აბსოლუტურად შეუფერხებლად მიმდინარეობდა, უკვე ასეთი ადამიანების ინტერესი კიდევ უფრო დიდია და ისინიც უკვე ანუ ყიდვიდან მალევე შეძლებენ ახალ საცხოვრებელში გადასვლას. ძალიან კარგი თეიკო. მაინტერესებს დღევანდელი გადასახედიდან ძირითადად რას ითხოვენ პოტენციური და უკვე არსებული მყიდველები, რა პრეფერენციები აქვთ მათ დაახლოებით, რამდენ კვადრატულ რა მოცულობის ბინებზეა მოთხოვნა, რამდენ საძინებლიან ბინებზე. იცით რა არის ჩვენ პროექტები, რომელსაც ვთავაზობთ, არის დაპროექტებული თქვენთანაც ამაზე გვისაუბრია ვინსენტ ულფის მიერ, თუმცა რა თქმა უნდა ადამიანები არიან მოქნილები, რომ ეს პროექტები თვითონ გადააკეთონ და ვთქვათ უკვე საძინებლების რაოდენობა და ასე შემდეგ, თუნდაც საკუთარი პროექტით გააკეთონ. მოთხოვნა ბინის პროექტის გაყიდვები, როდესაც დავიწყეთ, რა თქმა უნდა უფრო დიდი იყო პატარა ბინებზე. ამ ეტაპისათვის გაყიდული გაქვს ყველა პატარა ბინა, რომელიც არის 59.6 კვადრატული და უკვე რაცა შემდეგი ლოტებით დავიწყეთ და უკვე არის დიდ ბინებზეც მოთხოვნა, უკვე არის დიდი ინტერესი თვითონ პენტჰაუსის მიმართულებით გვაქვს ზომაში. იმას რომ რაც უფრო დასრულებისკენ მიდის პროექტი და უკვე თვალსაჩინო ეს ყველაფერი. იცით როგორი მომენტი არის? აქამდე ჩვენ ყოველთვის საუბრობდით, თქვათ დანაპირებზე, ხო? დღემდე თბილისი გარდენსის იგივე ის ინტერიერი, იგივე ის პროექტი, ყველა ის ჩვენი უპირატესობა, აუზი, საცურაო დარბაზი, თუნდაც გამწვანებული ბაღი გარკვეულ ეტაპზე იყო მხოლოდ დაპირება. ჩვენ უკვე უახლოვდებით იმ მომენტს, როდესაც ეს დაპირება გადაინაცვლებს რეალურ დანაპირების შესრულებაში. ბაღი არის ამის ერთ-ერთი პირველი მაგალითი, რადგან ადამიანები ის ენერგიების რაოდენობა, რომელზეც ჩვენ საუბრობდით და ვიძლევთ დანაყოფებს, რომ ეს ასეთი იქნება, ადამიანებს უკვე შეუძლიათ რომ მოვიდნენ და ნახონ, რომ ეს მართლა ასეთი არის და თუ ვერ მოვლენ, აგერ თქვენი ეთერითაც აქვს შესაძლებლობა, რომ პერიოდულად თვალი ადევნონ. რაც შეეხება უპირატესობებს, იცით რა არის, ესეც მნიშვნელოვანი მომენტი იყო. იმდენად, თქვათ, თბილისის არქიტექტურიდან გამომდინარე, არ არსებობდა ცათამბჯენში ცხოვრების დიდი გამოცდილება. ამიტომ ბევრი ის უპირატესობა, რომელიც ჩვენ პროექტს აქვს, შეიძლება ადამიანი არც კი უფიქრდებოდეს, დაწყებული მარტივად ისეთი საკითხებით, როგორც არის თუნდაც ლიფტის რაოდენობა კომპლექსში, რა ლიფტია, შესაბამისად, რამდენ დროს ატარებს შენ ლიფტის მოლოდინის რეჟიმში. ეს არის ყველა დეტალი, რომელსაც თუ ადამიანს არ აქვს შეხება ამ ყველაფერთან, შეიძლება არც დაფიქრდეს. ამიტომ
თქვენც გზამკვლევი ხართ, ჩვენ გვქონდა კამპანია, როდესაც თუ ბინას ეძებ, რომელიც ასევე გზამკვლევის ფუნქცია ავიღეთ და გარკვეული. კი, ნამდვილად სწორედ მინდოდათ ეკო აღმენიშნა თქვენი დიჯიტალ კამპანიის შესახებ, რომელიც გამორჩეულია თავისი კრეატივით და ვიზუალიზაციის ფორმით, ასევე შინაარსობრივად. რადგანაც რეალურად გზამკვლევის ფუნქციას ასრულებთ თუ ბინას ეძებ, თქვათ, როდესაც დავიწყეთ მაგ კამპანიაზე ფიქრი, ზუსტად ეს იყო, რომ ჩვენ გვინდოდა გაგვემარტივებინა ნებისმიერი ადამიანისთვის, რომელიც დაინტერესებულია უძრავი ქონებით, გაგვეკეთებინა რაღაცა კითხვების გზამკვლევი კრებული რაღაცა ჩამონათვალი, რომელიც ადამიანმა უნდა დასვას ნებისმიერ შემთხვევაში, არ აქვს მნიშვნელობა ის ჩვენთან არის დაინტერესებული თუ სხვაგან. უკვე პასუხებიდან გამომდინარე, თვითონ მიიღებენ ადამიანების სწორ გადაწყვეტილებას. იგივე რაღაცა ხაზის გაგრძელება არის ჩვენი საახალწლო კამპანია, ცოტა იუმორისტული ეპიზოდები, რომელიც ასევე გამოჩნდა და აჩვენებს ადამიანებს, თუ ისინი არ დაფიქრდებიან ყველა დეტალზე, თუნდაც საახალწლო პერიოდში რა სიტუაციაში შეიძლება აღმოჩნდნენ. დაფიქრება ნამდვილად აუცილებელია და კიდევ ერთი რამ მაინტერესებს წინა საახალწლოდ თქვენ როგორც ვიცი მობინადრეებსაც გარკვეულ ასე ვთქვათ სიურპრიზს უმზადებთ რაში მდგომარეობს ეს იცით რა არის ჩვენ ნელა მივდივართ ანუ სწორედ ამ საახალწლო კამპანიის ფარგლებში ყველა სიტუაცია ასე ვთქვათ რომელსაც შეიძლება ადამიანი ახალ წელს მოხდეს დაკავშირებულია ნაძვის ხესთან ამიტომ სიმბოლური საჩუქარი გვაქვს რომ უზარმაზარ ნაძვის ხეს გადავწევთ ასევე იმ ბინადრეების სახელზე ვინც უკვე იყიდა თბილისის გარდენში ჩავერთეთ ტრიპექსის პროექტში და ყველა მობინადრეს სახელით დავკითხე ბორჯომის ხეობაში სადაც ყველაზე მეტად დაზიანდა და ვფიქრობთ რომ ყველაზე მთავარი და დიდი საჩუქარი არის ის რომ ის დანაპირები რომელიც ჩვენ დავუდეთ როგორც ქალაქს ასევე ჩვენს არსებულ თუ მომავალ მობინადრეებს ამ ყველაფერს ვასრულებთ და აი მომავალი წელი კიდევ უფრო კრიტიკული იქნება ამ კუთხით ჩვენთვის და იმედი გვაქვს რომ მომავალ წელსაც თქვენი პარტნიორობით კიდევ უფრო კარგად ვაჩვენებთ ადამიანებს ამ ყველაფერს. ძალიან დიდი მადლობა თეიკო სტუმრობისთვის, პარტნიორობისთვის. მაყურებელს მოუწოდებ რომ კარგად დაფიქრდნენ სანამ საინვესტიციო გადაწყვეტილებას მიიღებენ ბინის ან ნებისმიერი ტიპის უძრავი ქონების შესახებ, ხოლო დეველოპერებს კი მოუწოდებთ რომ თავისი დანაპირები შეასრულონ მაქსიმალურად. წარმატებულ ინვესტიციას გისურვებთ უძრავ ქონებაში. დიდი მადლობა მთელს გუნდს. მადლობა ანიკა საინტერესო რუბრიკისათვის. ბედნიერ ახალ წელს გისურვებთ თბილისი გარდენს წარმატებებს და სასიამოვნო წინა საახალწლო განწყობას მარადმწვანე ბაღში, მათთვისაც ამის ინტერესებს და მე ძალიან მაინტერესებს მართლა როგორი იქნება აყვავებული ირმის რქა და საბოლოო ეფექტი იმ ბაღის, რომელსაც ასე მონდომებით ვადევნებთ თვალს, იმიტომ რომ ნამდვილად განსაკუთრებული და საინტერესოა. მადლობა კიდევ ერთხელ საინტერესო თემებისთვის და რუბრიკისათვის. ჩვენ მცირე სარეკლამო პაუზა გველოდება წინ და რამდენიმე წუთში დაგებრუნდებით. გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის სპონსორია კურორტი კოხტამიდალბი. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა. გადაცემის სპონსორია ხალიქ ბანკი. გაზახური ხალიქ ჯგუფის წევრი. მონტაჟ ჯორჯია ეს არის კომპანია, რომელიც ზრუნავს თქვენს უსაფრთხოებაზე. მონტაჟ ჯორჯია ცენტრალური მართვის სისტემები. მონტაჟ ჯორჯია ჩვენ მართავთ ენერგიას. სილკნეტის საახალწლო საჩუქარი თბილისის აბონენტებს 35 მეგაბიტ სამი ინტერნეტი 220-მდე არხი თვეში მხოლოდ 35 ლარად 6 თვის განმავლობაში ინსტალაცია უფასოა სილკნეტი ჩვენთან უკეთესია საახალწლოდ რა უნდა გააკეთო ადამიანმა იმაზე კარგი ვიდრე იზრუნო ბავშვებზე რომლებსაც ყველაზე მეტად სჭირდებათ დღეს ჩვენი დახმარება
კომპანია გალფი უპრეცედენტო და მასშტაბურ კამპანიას გთავაზობთ. თქვენს მიერ შეძენილი თითო ლიტრი საწვავიდან 3 თეთრი სოლიდარობის ფონდში გადაირიცხება და ონკოლოგიით დაავადებული ბავშვებისა და ახალგაზრდების დიაგნოსტიკასა და მკურნალობას მოხმარდება. გავერთიანდეთ ბავშვების სიცოცხლისთვის. კომპანია გალფი გილოცავთ დამდეგ შობა ახალ წელს. ძველი თბილისის ეკოლოგიურად სუფთა გარემო. დაცული შიდა ეზო. გამწვანებული სარეკრეაციო და საბავშვო ზონა. მიწისქვეშა პარკინგი. თანამედროვე არქიტექტურა. მონოლით სიტი, მონოლით ჯგუფისგან. შეაღე, შენი სახლის კარი. უნიმედი საოცნებო სახურავი ყველა სახლისთვის. საუკეთესო ხარისხის პროდუქცია. მეტალის კრამიტი და პროფილირებული საფარი. სახურავის წყალგადამყვანი სისტემის აქსესუარები. ქართული წარმოება. ექსპლუატაციის ხანგრძლივი ვადა. საერთაშორისო სტანდარტი და უმაღლესი ხარისხი. ჩვენი პრიორიტეტია კოროზია მედეგობა. ხარისხით ვზრუნავთ თქვენს ავტომობილზე. ფრეგო, გონივრული გადაწყვეტილება. ევროპული ინდეზიტის სარეცხი მანქანები 499 ლარიდან. მაცივრები 495 ლარიდან. 99 სანტიმეტრი დიაგონალის ტელევიზორი 688 ლარი. ჩასაშენებელი და სხვა 1000 დასახელების ტექნიკა ელექტრონიკის განახლებულ მაღაზიაში. მისამართი: ბელიაშვილის სასუხი. ელექტრონიკა თქვენი ბედნიერი ოჯახისთვის. TV პირველის ინტერნეტ პარტნიორია MyVideoG. იხილეთ ყველა ვიდეო MyVideoზე. საახალწლო აქცია Digital TV-სგან. ახლა უფრო მეტი არხი უცვლელ ფასად. შეხვდი ახალ წელს Digital TV-ს მაუწყებლობით და მიიღე მაღალ რეიტინგული არხები საუკეთესო ფასად. დაგვიკავშირდით 032 205 12 12. გრანდიოზული საახალწლო დასაჩუქრება ტექნობუმში. შეიძინე ტექნიკა დიდი ფასდაკლებით და მიიღე უამრავი საჩუქარი. ან გახდი ავტომობილის მფლობელი. საჩუქარი ყველას. ტექნობუმი. დაიბედე ბედნიერება და სიხარული. დუბაის თვალუწვდენელით სათამბჯენები და ლურჯი ზღვა პარიზის, ამსტერდამის, ბერლინის და ბარსელონას თავბრუ დამხოვის სილამაზე. კრუიზი, რომელიც არასდროს დაგავიწყდება და გოას ეგზოტიკური სანაპიროები. 25 წლიანი გამოცდილება, ტუროპერატორი კაპიტან პლუსი. მოგზაურობა იწყება აქ. 2-42-40-40. მარიბროსეს ნომერი 2, სახლი ოპერასთან. დროს პოლის დასაზოგად ხარისხის დათმობა მიწევდა. მაგრამ ჩემი ზარეთ ვფიქრობს, რომ დაზოგვა ხარისხიანი სარიცხის საშუალებებითაც შესაძლებელია. იმიტომ რომ არიელს ვიყენებ. ის მაღალი ხარისხისაც არის და მომგებიანიც. არიელი დაუჯერებლად აშორებს ლაქებს ცივ წყალშიც კი. გარდა ამისა, ცივი წყლით რეცხვა ელექტროენერგიის დაზოგვაშიც დაგეხმარებათ. ხარისხი მომგებიანია არიელთან ერთად. საქართველოს რჩეული ბრენდი. Super TV super აქცია. ახალ წლამდე გახდი Super TV-ს აბონენტი. მიიღე მონტაჟი და შემდეგი 4 თვე 106 არხი სრულიად უფასოდ. 290 10 11. უყურე სუპერ არხებს უფასოდ. Super TV გილოცავთ. ჩვენი მისია ვიზრუნოთ პაციენტების ჯანმრთელობაზე. მივაწოდოთ მათ მაღალი ხარისხის სამედიცინო მომსახურება პროფესიონალთა გუნდის დახმარებით. კვალიფიციური медპერსონალი, უახლესი სამედიცინო აპარატურა. აირჩიეთ მხოლოდ საუკეთესო თქვენი ჯანმრთელობისთვის. უთარ ჩხეიძის 14. ტელეფონი 218-04-15. ჰოსპიტალი სერტიფიცირებულია ISO 9001-2015 სტანდარტით. ელიზაბეთ ბლეკველის ჰოსპიტალი. მაგარია ბელუქსი. მრავალფუნქციური საცხოვრებელი კომპლექსი აისი ბათუმის ახალ ბულვარში. ბინები 35 კვადრატული მეტრიდან ხედებით ზღვაზე, აუზით და ავტოპარკინგით. შეიძინეთ ბინა და მიიღეთ 30%-იანი ფასდაკლება ავტოსადგომზე. ახალი ხედვა. შეხედე სამყარო სახლებურად. გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers
გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის სპონსორია კურორტი კოხტამი დარბი. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა. გადაცემის სპონსორია ხალიქ ბანკი. გაზახური ხალიქ ჯგუფის წევრი. აგიბრუნდით ეთერში გორის საკონსერვო ქარხანა კულა დღეს საქართველოში უკვე ყველასთვის ცნობილი ბრენდია. შიდა ქართლის რეგიონში ქალაქ გორში მდებარე ქარხნის მიერ წარმოებული პროდუქციის სია გრძელი და მრავალფეროვანია, თუმცა დასაწყისში ყველაფერი ქვეყანაში დიდი რაოდენობით დარჩენილი გაუყიდავი ხილით დაიწყო. როგორ გაფართოვდა კულას მცირე წარმოება და როგორ მოიპოვა მომხმარებელთა კეთილგანწყობა, კულას წარმატების ისტორია ვნახოთ მარიამ ადამიანის სიუჟეტში. თავდაპირველად ყველაფერი 2008 წელს დაიწყო, როცა რუსეთის საზღვარი დაიკეტა და ქვეყნიდან ვეღარ გავიდა ქართული ხილი და ბოსტნეული. ანუ გლეხებს დიდი რაოდენობით ქართული ხილი დარჩათ გაუყიდავი. სწორედ ამ დროს გაჩნდა იდეა გაკეთებულიყო ქართული საწარმო და გამოყენებულიყო დარჩენილი ხილი. შედეგად შეიქმნა გორის საკონსერვო ქარხანა კულა, რომელიც დღეს საქართველოში უკვე ყველასათვის ცნობილი ბრენდია. თავისი გრძელი და მრავალფეროვანი წარმოებული პროდუქციის სიითა და წარმოების ხარისხით. დავიწყეთ წვენების წარმოებით და შემდგომ წლებში დაემატა ტყემლები, მურავები, ჯემები, კომპოტები, სამალხო სადილები და ამჟამად 200 დასახელებაზე მეტ პროდუქტს ვაწარმოებთ. წელს დავიწყეთ უკვე ხორცის კონსერვების წარმოება და გეგმავთ 2018-ში ბიოწვენებს, 2019-ში საბავშვო კვებას. მიზანი იყო შეექმნათ ქარხანა, რომელიც პროდუქტს ქართული ნედლეულისაგან დაამზადებდა და რომელშიც ადგილობრივი მოსახლეობა დასაქმდებოდა. ეს მიზანი კი დღემდე რჩება კულას ერთ-ერთ მთავარ სტრატეგიად. წარმოების შექმნის პირველი თვეები ქართული პროდუქტისადმი სკეპტიკურად განწყობილი მოსახლეობის მოზიდვას დასჭირდა. საკუთარი პროდუქციის ხარისხში დარწმუნებულებმა მისი პოპულარიზაციისათვის საუკეთესო გზა დეგუსტაციის მეთოდი აირჩიეს და მსურველებისათვის ქართული რეცეპტით დამზადებული წვენების უფასოდ შეთავაზებას შეუდგნენ. შედეგმა არ დააყოვნა. ნატურალური წვენების გემოთი მოხიბლული ადამიანები მალე კულას ერთგულ მომხმარებლებად გადაიქცნენ. ყველაზე დიდი პრობლემა იყო ეს ნდობის მოპოვება მოსახლეობაში. იქიდან გამომდინარე, რომ ქართული კომპანიები არც ისე ძალიან იყვნენ საქართველოს ბაზარზე შესულები და პრაქტიკულად არ იყო ეს კომპანიები, ხალხს ნდობა არ ჰქონდა და ყველაზე დიდი პრობლემა იყო ჩვენთვის ის, რომ ხალხისთვის მიგვეწოდებინა ჩვენი პროდუქტი. ვაკეთებდით დეგუსტაციებს, უხსნიდით და ხარისხის დაჭერა წლების განმავლობაში არ გაგოფრჩებინა ეს ხარისხის ნდობა, რაც მოიპოვეთ პირველ წლებში, თუ გაზრდილი იყო და გაზრდილი იყო. ამასთან ერთად უკვე ექსპორტზე ნელა დავიწყეთ მუშაობას, ეტაპ გადადიოდა კომპანია. კულას მიერ ტრადიციულ რეცეპტებზე დამზადებული პროდუქცია წლებია, რაც საქართველოს ფარგლებს გასცდა და სხვა უამრავ ქვეყანაშიც გაითქვა სახელი. გარდა ამისა, კულას 7-თვიანი პროექტის ბიზნეს დაჯილდოება 2017-ის გამარჯვებულიც გახდა ნომინაციაში წლის ქართული პროდუქტი, თუმცა როგორც წარმომადგენლები ამბობენ, სასურველი შედეგის მისაღწევაც ჯერ კიდევ ბევრია გასაკეთებელი. სტუდიაში მასპინძლობთ ივანა გოგლიძეს, კულას დამფუძნებელს, მოგესალმებით. ბოლო ძალიან ცოტა დრო გავიდა, ხო, მგონი ბოლო სტუმრობიდან, მაგრამ აი თქვენ უკვე ახალი წარმატებით აქ ხართ, თბილისის ბიზნეს დაჯილდოების გამარჯვებული ბრძანდებით და ამ თემით დავიწყოთ და მერე გადავიდეთ უშუალოდ კულას გეგმებზე და აწმყოზე და მომავალზე მოკლედ. რას ნიშნავს თქვენთვის თბილისის ბიზნეს დაჯილდოებაში გამარჯვება? მოგესალმებით. მოგილოცავთ დამდეგშობა ახალ წელს. ჩვენი კომპანიისთვის ეს არის ერთ-ერთი ყველაზე უდიდესი მიღწევა, რაც შეიძლება კომპანიას ჰქონდეს, ვინაიდან რომ ჩვენ პოზიციონირებთ როგორც ქართული ნედლეული დამზადებული საქართველოს წარმოებული და ადგილობრივი ხალხია დასაქმებული ამ სფეროში. ამიტომ
ეს გამარჯვება ჩვენი საუკეთესო ქართული პროდუქტი საქართველოს წარმოებული არის ჩვენი ერთ-ერთი ყველაზე დიდი გამარჯვება და ყველაზე დიდი სტიმულიც, რომ მომდევნო წლებშიც ეს ჩვენი ხაზი არ გავაჩეროთ და ახალი ქართული პროდუქცია გამოუშვათ. სანამ მომავლის გეგმებზე ვისაუბრებდეთ და ყოველ თქვენს ცვლილებას თქვენ გეგმაში ან ყოველ თქვენს ნაბიჯს ამ გეგმისკენ პრინციპში ჩემ მაცივარშიც კი ვხედავ ხოლმე. მაინტერესებს როგორ დაიწყო ყველაფერი 2008 წელს. საიდან დაიწყეთ დღეს როცა უკვე აქ ხართ 2017 წელს უკვე ესეთი ჩამოყალიბებული ბევრისთვის საყვარელი ბრენდი რომელიც უკვე ექსპორტზეც გადის. მანამდე რა იყო 2008-ში რო იწყებდით წარმოგედგინათ ესე მოკლედ დროში ესეთი დინამიკა განვითარების. 2008-ში პრაქტიკულად არაფერი არ იყო. იყო ახალი დამთავრებული ომი რუსეთთან, იყო ემბარგო, იყო უამრავი ხილი, რომელიც ხალხს ვერ გახონდა ვერსად, ბაღებში არც კრეფავდნენ და იყო იმის შეგრძნებას, რომ ხალხს შეიძლება აღარც მოევლოთ ამ ხილისთვის, იქიდან გამომდინარე ფასი არ ქონდა, ალღის და იმის არც მოკრეფა, არც შეწამლა. იქიდან გამომდინარე მივიღეთ გადაწყვეტილება. ეს შიდა ქართლში, პრაქტიკულად ახლა შიდა ქართლი უფრო ჩვენ იქიდანავაც წარმოშვებით და ეს კულაც იქ დავაარსეთ. იქიდან გამომდინარე, რომ ეს ყველაფერი გვაძლევდა საშუალებას, რომ და იყო რაც თავარია შიდა ქართლში იყო ის ბაზა და ის კვალიფიციური კადრები, რომლებიც წლების განმავლობაში მუშაობდნენ, იცოდნენ საკონსერვო მრეწველობა, იცოდნენ წარმოება. ჩვენ ეს ხალხი ყველა მოვაგროვეთ, ჩამოვაყალიბეთ კომპანია და ამის შემდეგ დავიწყეთ ეს ხილი შესყიდვა. პირველ რიგში რა თქმა უნდა დავიწყეთ წვენებით, იქიდან გამომდინარე, რომ მაშინ წვენებზე ქონდა გაკეთებული აქცენტი. გამოუშვით სულ რაღაც 6-7 სახეობის წვენი. და უკვე 2009 წელს შევედით პირველად ჩვენს ბაზარზე. ეს თქვენი გეგმის ნაწილი იყო, რომ წვენებით დაგეწყოთ და მერე გაგემრავალფეროვნებინათ პროდუქცია თუ უბრალოდ მოთხოვნამ დაგანახათ გზაში? არა, უბრალოდ მოთხოვნა ყველაფერზე იყო, მაგრამ ჩვენ რასაც შესაძლებლობაც ჰქონდა იმ პერიოდში, ხლა თავიდან ყველაფერი დაიწყო მურაბად, ჯემის, კამპოტის, ამის ვერც მოასწრებდი წელიწად. ჩვენ დავიწყეთ წვენებით, შევედით ბაზარში, ბაზარმა ეს წვენი მიიღო, შემდეგ დაემატა ტყემლები, მურაბები, კომპოტები, ჯემები, სამალხო სადილეები და ასე შემდეგ. და ახლა უკვე ხორცის კონსერვები, თევზის კონსერვები და ასე შემდეგ. რა საწარმოო საშუალებები დაგხვდათ? ან რამდენს ინვესტირება დაგჭირდათ, რომ საქართველოში ერთ-ერთი ძლიერი ბრენდის შექმნისთვის წინაპირობა გაჩენილიყო? რა ვიცი, მაშინ პრაქტიკულად არაფერი არ იყო, დავიწყეთ ცარიელა კედლებიდან და ნელა-ნელა ქარხანაში დანადგარები მსგავსი. ნაწილობრივ, ნუ ახლა წარმოგიდგენიათ ჯერ შევადნოდეს პერიოდში რა მოხდებოდა იმ ქარხანაში, მე უკვე ერთი თვე იმ ტერიტორიაზე, სადაც ჩვენ ქარხანა დავაარსეთ, რუსები იდგნენ და რას დატოვებდნენ საქართველოში ერთი თვის განმავლობაში მშიერი ჯარისკაცები რო იქნებოდნენ, ყველაფერი თითქმის გატანილი იყო და ყველაფერი. უბრალოდ კედლები ვიღა იყო, დავიწყეთ მაგის აღდგენა, იმიტომ შემოგდაგჭირდა ერთ წელიწადი 2008-ის თქვათ სექტემბრიდან 2009 წლამდე ეს ყველაფერი რაღაც მაშინ მოგვექცია და 2009 წელს დავიწყეთ უკვე ქსელში შესვლა ჩვენი პროდუქციით. ახლა რამდენი დასახელების პროდუქცია წარმოებთ? ეხლა 200 დასახელებაზე მეც ვწარმოებთ. ესენი არის წვენები, კომპოტები, ტყემლები, მურაბები, ჯემები, სამალხო სადილები, მწნილები, ეს არის ხორცის კონსერვები, თევზის კონსერვები. ასევე სხვადასხვა დასახელების უშაქრო პროდუქტი, რომელსაც ცალკე ხაზი აქვს ჩვენს წარმოებაში. და ყველაფერი ნატურალური. ყველაფერი კეთდება ადგილობრივი ნედლეულით, ყველაფერი ეს ნატურალური. ჩვენი პოზიცია რომ არ შევიდეთ ამ ჩვენ პროდუქტში არც კონსერვანტით, არც კონცენტრატით, არც არანაირი ქიმიური დანამატებით. ყველაფერი არის ქართული ხილით დამზადებული. ეს სირთულეებს არ ქმნის სიტუაცია შენახვის თვალსაზრისით. იძულებული ხართ რომ მალე გაყიდოთ. იმიტომ რომ ანუ კონცენტრატების გარეშე შესაძლებელია რომ დიდი ხანი შეინახოთ პროდუქცია. კი, ჩვენ შენახვის პრინციპი ჩვენ აღებული გვაქვს ის სახელმწიფო სტანდარტები, რაც არის კონსერვანტების გარეშე, ეს არის სტერილიზაციის მეთოდი. ხილი იწუდება ცივი გამოწვევით და უკეთდება მას სტერილიზაცია, რომელიც უკვე 2 წელიწადი გვაქვს გარანტია,
რომ ეს პროდუქცია გადის საზღვარგარეთაც გადის 2 წლის განმავლობაში, დღეიდან გამოშვებული პროდუქცია დაუშვათ და 2 წლის განმავლობაში ამ პროდუქციას აქვს ვალგისიანობის ვადა და ჩვენ 25 ქვეყანაზე მეტში გავდივართ და იქ ყველგან პოზიციონირებას ვაკეთებთ როგორც კონსერვანტო პროდუქცია. 25 ქვეყანა უკვე რა არის სამომავლო გეგმები ამ მიმართულებით ექსპორტი კიდევ რომელ ქვეყნებში იგეგმება შესვლა და რომელი ქვეყნებით დაიწყო ვინ იყო პირველი ვინც გამოავლინა ინტერესი ქართული პროდუქციისადმი ქართული სურსათსანავაგისადმი პირველი ქვეყანა იყო რა თქმა უნდა ჩვენი პარტნიორი კომპანია და ქვეყანაც ეს არის უკრაინით დავიწყეთ მაშინ იმ პერიოდში მე და აქცენტი გავაკეთეთ ევროპაზე გავედით გერმანიაზე, გავედით პოლონეთზე, ბალტიის ქვეყნებში, შემდეგ გაემატა ევროკავშირის ქვეყნებიც ათვისებულია. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ იქ ისეთი მკაცრი რეგულაციებია საჭმელთან, სასმელთან მიმართებაში, რომ იქ შესვლა ნიშნავს უმაღლეს ხარისხს. ევროკავშირის თითქმის ყველა ქვეყანაში ვართ, თუ ჩამოვთვალო, შეიძლება რამდენიმე ქვეყანა გამომრჩეს, ვართ ჰოლანდიაში, ვართ გერმანიაში, ვართ ირლანდიაში. პოლონეთში, საფრანგეთში, ესპანეთში, ბალტიის ქვეყნებში, ჩეხეთში, იტალიაში არა ვართ მარტო იტალიაში ასე. რა ხდება ლოჯისტიკის მიმართულებით? ან მე ხშირად მსმენია სოფლის მეურნეობაში ჩართული ქართველი ანტრეპრენიორებისგან, ან ისეთი პროდუქციის შემქმნელებისგან რომელთაც ანუ დიდი რაოდენობებით ექსპორტი ჭირდება, ან დიდ მოცულობას იკავებს ბაგაჟში, რომ აი საქართველოსთან ძალიან ძვირი ჯდება პროდუქციის ექსპორტი სხვადასხვა მიმართულებით და მე იქ ბაზარზე რო ხდება ძალიან კონკურენტულ გარემოში ხდება, იმიტომ რომ ფასები როგორც წესი დაბალი ხდება იქ უფრო ვიდრე თვითღირებულება აქ წარმოების და გადატანის. როგორ დაალაგეთ ეს? ჩვენი ყველაზე დიდი პრობლემა უფრო ხილის დეფიციტია საქართველოში. ჩვენ გვიწევს ყველა რეგიონი, რა თქმა უნდა, ყველა რეგიონიდან ხილის შესყიდვა. იწყება კახეთიდან, ქვემო ქართლი, შიდა ქართლი, იმერეთი და მომთავრებთ აჭარით და სამეგრელოთი ხილის მიღებას. უფრო დიდი პრობლემას ვაჩნია, რომ ეს კლიმატური პირობები, მაგალითად წელს დიდი ყინვები იყო ზაფხულის პერიოდში და ხილი პრაქტიკულად შიდა ქართლში გაიყინა, ამიტომ რაღაცა ეტაპზე ნაკლები ხილი მივიღეთ. ანუ ფასის თვალსაზრისით ახერხებთ რომ კონკურენცია გაუწევთ. ფასის თვალსაზრისით ჩვენ ვახერხებთ კონკურენცია გაუწევთ, იქიდან გამომდინარე რომ რაღაცა ეტაპზე ყოველთვის არის ჭარბი მოსავალი, შეიძლება მთლიან მთელ პერიოდში არა, იგი ავიღოთ ალუბალი. ალუბალი როცა შემოდის არის მაღალი ფასი, მე რაღაც პერიოდში მასიურად შემოდის და იმ პერიოდში ხდება ამის ფასის დაწევა და მე ისე მაღლაა. აი იმ პერიოდში ვიწევს ჩვენ მაქსიმალური მუშაობა 24 საათიანი, როგორც შესყიდვებზე, ასევე გადამუშავებაზე, ეს ყველაფერი გადამუშავოთ, დავაბინაოთ და მე უკვე სეზონის პერიოდში ეს ყველაფერი გავყიდოთ. იქიდან გამომდინარე ჩვენ გვაქვს იმის საშუალება, რომ ის ფასები შევინარჩუნოთ, მით უმეტეს ექსპორტმა მოგცხრა იმის შესაძლებლობა, რომ ვალუტა შემოვიდეს ჩვენ კომპანიაში და ამან დააკომპენსირა საქართველოში ვალუტა შემოვიდეს. და ამან დააკომპენსირა ის თქვათ არის ვარდნაც და ის კრიზისიც ჩვენი კომპანიისთვის, რაც გამოიწვია ამ ბოლო პერიოდში ამ ლარის დევალვაცია. და ბოლო კითხვა, აუცილებლად უნდა გკითხოთ სამომავლო გეგმებზე და ამასთანავე ძალიან მნიშვნელოვანი ესეც საინტერესო საკითხია ჩემთვის, როგორ ახერხებთ ანუ ხარისხის სტანდარტიზაციას იმდენ მომწოდებელთან გიწევთ ალბათ ურთიერთობა საქართველოს მასშტაბით ახსენეთ რომ დეფიციტია, რომ ეს ყოველთვის პრობლემაა ხოლმე სოფლის მეურნეობაში სტანდარტიზაცია, რომ შეძლონ მომწოდებლების ხარისხის. ეს ამაზე მე პასუხეთ და სამომავლო გეგმებით. ჩვენ კომპანიას ყავს თავის წარმომადგენლები ყველა რეგიონში ეს პირველი, რომელმაც იციან ის ხარისხი და ხარისხით უნდა მოიტანონ პროდუქცია. სხვა შემთხვევაში ჩვენ ამ პროდუქტს უკან გავაბრუნებთ, ეს პირველი ეტაპია, რომელსაც გაფრთხილებული ყო ყველა. ამის გარდა კომპანიაში ყავს ჩვენი მიკრობიოლოგები და ჩვენი ქიმიკოსები, რომლებიც მიღების დღიდან შემოდის სასწორზე აიწონა პროდუქტი ხილი ან ბოსტნეული, იმათმა უნდა შეამოწმონ და იმათმა უნდა აიღონ ეს ანალიზი. და თუ ვერ გაივლის ხარისხის ნიშანი თუ არ მიანიჭება, არის აღარ გადადის მე საწარმოში, ამ საწარმომ დაიწყოს და ყველა ეტაპზე მიღები და საწარმოო პროცესში რეცხვა, გამოშვებული პროდუქციის ანალიზიც კეთდება ამათი დაკვირვების ქვეშ.
და ეს ხალხი არავის არ ექვემდებარება არც სამხედრო სოფლიოს პირდაპირ აქ თავის მითხრა თუ არ მოეწონებათ შეუძლიათ უკან გააბრძონ ეს პროდუქცია და სამომავლო გეგმები ზუსტად ორი სიტყვით რა საერთოდ სამომავლო გეგმები ჩვენ 2018 წელს გვინდა რომ ახალციხეში უკვე დავიწყეთ მშენებლობა და ახალციხეში გვექნება ბიოპროდუქციის წარმოების საწარმო, რომელიც გამოუშვებს ბიოწვენებს, ისევ წვენებით ვიწყებთ ამ სფეროშიც ბიოწვენები და მე გადავალთ ბიოთხემლები, ბიოდანარჩენი პროდუქცია და 2019 წელს გვინდა გამოუშვათ პირველი ქართული ბავშვთა კვება. ამის გარდა ექსპორტზე რა თქმა უნდა მეც ახალბე და მამა გახლავართ და დიდი ინტერესით დავალოდებით. უღრმესი მადლობა სამწუხაროდ ჩვენი დრო ამოიწურა ამ მაყურებელს და მშვიდობები გისურვებთ სასიამოვნო უქმებს თქვენ კი კიდევ ერთხელ მოკლე პერიოდში გელოდებით ჩვენ ეთერში ყოველთვის საინტერესოა თქვენთან საუბარი ამ თემებზე. დიდი მადლობა ხოლმე. ბედნიერი ახალი წელი. გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი